დილა მშვიდობისა ყველას. აი ესეთი მაგრები ვართ. აი ესეთ დილა ადრიან დავით ხარკელიშვილის და ჩვენი ტექნიკური ჯგუფის გადაწყვეტილებით ვწმუნდებით, რომ თბილისის ცენტრალურ უბნებში არის ძალიან სერიოზული გადაადგილება უკვე. ასე რომ თადარიგი თავიდანვე დაიჭირეთ, საქმიანად ვიწყებთ ჩვენს გადაცემას ორშაბათს დილიდან და სუპერ საინტერესო კვირადღელი წინ. და მაშასე ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ლონდონის საფონდო ბირჟაზე, სადაც 4 ქართული კომპანიაა დალისტული, მეგობრებო, მათი ჯამოიღირებულება დაახლოებით 49 მილიონი გირვანქა სტერლინგით გაიზარდა. გასულ კვირას, როდესაც ქართული კომპანიების საბაზრო კაპიტალიზაცია 250 მილიონით შემცირდა, მათი ჯამოიღირებულება 2 მილიარდ 54 მილიონი იყო. ახლა კი 2 მილიარდ 103 მილიონამდეა გაზრდილი. ბარაკა და წარმატებები ქართულ კომპანიებს იბრუნებენ პოზიციებს. 2019 წლის ივლისში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ საქართველოში -2,1%, ხოლო წლიური ინფლაციის დონე კი 4,6%-ზე დაკორექტირდა. მთავრობამ კომერციული დესპანები შეარჩია, რაღა გვიჭირს. ამ ეტაპზე დესპანების კანდიდატთა ვინაობა ცნობილი არ არის, თუმცა ცნობილია რა შეიძლება იყოს მათი ანაზღაურება. კომერციული ატაშეების ყოველთვიური ანაზღაურება 4,000-დან 7,000 დოლარამდე იქნება. თუმცა თანამდებობრივი სარგოს ზუსტი ოდენობა, ასევე ხარჯები იმ ქვეყნების მიხედვით განისაზღვრება, სადაც ეკონომიკური ატაშეები იქნებიან მივლინებული. 4,800 რკინიგზელი გაფიცვისთვის ემზადება, მასშტაბური აქციების დაგეგმვა 10 აგვისტოს დაიწყო, ისინი ხელფასების 50%-ით მატებას მოითხოვენ. საქართველოს კონკურენციის სააგენტომ კი ავტოსატრანსპორტო საშუალებების სავალდებულო პერიოდული ტექნიკური ინსპექტირებით მომსახურების ბაზარზე განხორციელებული მოკვლევა დაასრულა და ადასტურა ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან კონკურენციის შესახებ კანონის მე-10 მუხლის გექვე პუნქტის დარღვევის ფაქტი. ერთი დაასრულა და იქვე ახალიც დაანონსა. კონკურენციის სააგენტო ეროვნული ვალუტის კურსის ცვლილებებთან დაკავშირებით სადისტრიბუციო და რიგი წარმოებელი კომპანიების და ასოციაციის წარმომადგენელთა მხრიდან საინფორმაციო საშუალებებში ფასის შესაძლო მატებასთან დაკავშირებით გავრცელებული განცხადებებით დაინტერესდა. არ ვიცი ხა ლარის ვოლოტილობა უნდა ისურვო კაცმა თუ ბიზნესის ხმაური, რომ ასეთი ანტიმონოპოლიური ესე პერიოდულად გააქტიურდეს ხოლმე. ოკეი, გამოჩნდება. ქართული ლუდის ბრენდი ანეტა გენაცვალეთ მე თქვენ, მიმდინარე წლის ოქტომბერში დანიისა და ავსტრალიის ბაზარზე შევა. კომპანიის დამფუძნებლის იაგო ბითარიშვილის განცხადებით თითო ქვეყანაში 240 ბოთლი ლუდი გაიყიდება და გასაღების ძირითადი სეგმენტი რესტორნები იქნება. წინა კვირაში იყო იაგო ბითარიშვილის დაბადების დღე და აგერ სარგებლობ შემთხვევით და აი ამ გამორჩეულ ადამიანს და ქართულ მეწარმეს ან რეალურად ნამდვილად ანტრეპრენერს ულოცავ დაბადების დღეს. იაგო, წარმატებები და ბარაკა. ორ კვირაში 30 კლინიკის შემოწმების შედეგად 20 ოქმი დაიწერა. 3 სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავსო. ჩვენ გავაგრძელებთ და დავინტერესდებით ამ თემითაც. საპენსიო ასაკის მასწავლებლები, რომლებიც სკოლას დატოვებენ, 2 წლის ხელფასს მიიღებენ. ძალიან საინტერესო ფორმით გრძელდება განათლების რეფორმა საქართველოში, განსაკუთრებით საუბარი არის მასწავლებლებთათვის ანაზღაურების თემები, აუცილებლად ამ თემასაც BMG დაუბრუნდება უახლოეს დღეებში. მშვიდობის ყველას. ეს საქმიანი დილა, რომელსაც ბიზნეს მედია საქართველოს წარმოგიდგენთ Pirveli-ზე. მე ყველას წარმატებას და ბედნიერებას, ბარაკას გისურვებთ. ჩვენ საქმიანებს, რომელებს ბარაკა, დაფასებული გარჯა და ჯანმრთელობა, BMG-ის გუნდი უთენია ვერ გელევით ჯერ კიდევ მიუხედავად იმისა, რომ უმრავლესობა თქვენთაგანისა უკვე ისვენებთ და მინდა გითხრათ, რომ
ძალიან მაგარ რაღაცასაც აკეთებს. მშვიდობისა, ბიემჯი დაასრულა თავის კიდევ ერთი პროექტი ხორცის კვირა რუსთავი 2-ის ეთერში, რომელიც 10 მარტიდან 4 აგვისტოს ჩასულთ. ანუ კონკრეტული კონტრაქტის საფუძველზე იყო ამარხსა და ჩვენ გადავწყვეტეთ გუშინ, რომ ფინალური ეთერი შედარებით მსუბუქი და როგორც გიორგი თავიდან თქვა, მუსიკალური და ჰარმონიული ყოფილიყო. გამოხმაურება სეზონის გათვალისწინებით იყო ნამდვილად არაჩვეულებრივი და ყოველს ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, ვინც გამოეხმაურეთ ჩვენ საქმიან თუ პირად გზავნილებს და არიშულებდით ბიემჯის პროექტების მხარდასაჭერად იმ კომენტარებს თუ შეფასებებს, რაც ამ დროის განმავლობაში თქვენგან მოდიოდა. გვერდებით, რომ შემდეგი კვირებიც არ მოგაწყენთ თავს 16 აგვისტომდე, ოღონდ ამჯერად საქმიანი დილის და საქმის კურსის ეთერებში ვიშრომებთ თქვენთვის, რომ Pirveli და პარტნიორ სხვა არხებზეც არაერთი პროექტი წარმოგიდგინოთ ბიზნესსა და ეკონომიკაზე. მანამდე კი 24 საათიან რეჟიმში წელიწადში 365 დღე მუშაობს ბიემჯის ვებ-პორტალი, როგორც ბაზისი ყველა და ნებისმიერი მედია პროდუქტისა, რაც ჩვენ წიაღში იქნება და სწორედ ბიემჯის ანალიტიკოსების გადამოწმებულია ყველა სტატისტიკა და მიგნება, რომელსაც შემდგომ გიზიარებთ, მათ შორის ლართან დაკავშირებითაც, რომელსაც ახლა ნახავთ უკვე ეთერში. და დღეს უკვე Pirvelis ეთერის ბიემჯის საავტორო საქმიან დილაში ანა ლაპიაშვილთან ერთად და სხვა ანალიტიკოსებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. მანამდე დატკბით არაჩვეულებრივი კომპოზიციით ნურმან ლემბანიძის და გოგი საბაძის არაჩვეულებრივი ტანდემის მიერ შექმნილი ჩემი საქართველო აქ არის. მალე დაგიბრუნდებით. სამკვირეშიც მივოდენოთ თვალს აუცილებლად. ლარი, რომელიც კვირის ბოლოს რამდენიმე ანტირეკორდის დამყარების შემდეგ აღშკარად გამყარების გზას დაადგა, ცდილობს იპოვოს გამყარების ახალი ნიშნული იმ სრულიად უსაფუძვლო გაუფასურების შემდეგ, რასაც ადგილი ჰქონდა გასულ კვირებში, თუმცა მიზეზებს შორის უმთავრესი მაინც ეროვნული ვალუტის მასის მოცულობა, რომელიც გასულ კვირაში ჩვენი ანალიტიკოსების დაკვირვების ერთ-ერთი მთავარი საგანი იყო და სურათი ასეთი მივიღეთ. დღეს ლარი დოლარის წყვილი 82.98 არის და წინასწარი მონაცემებით ლარმა შესაძლოა გაუფასურების ტრენდი სრულად შეაჩეროს და აი რამდენად წავა სრულფასოვანი გამყარებისაკენ, ეს უკვე მერე იმ მიზეზებზეა დამოკიდებული, რომელსაც ახლა წარმოგიდგენთ. საქართველოს ეროვნული ბანკის სტატისტიკა აჩვენებს, რომ დღეს ქვეყანაში არსებული ფულის მასა პიკურ ნიშნულზეა. ეს ალბათ ლარის გაუფასურების ერთ-ერთი ყველაზე გამოკვეთილი ინდიკატორია და ეს ნათლად ჩანს და თქვენ გრაფიკზეც დაინახავთ ამას, რომ ეგრეთ წოდებული M0, ანუ მიმოქცევაში არსებული ნაღდი ფული დღეს 3 მილიარდ 700 მილიონ ლარს აჭარბებს, როდესაც ის 12 თვის, ანუ 1 წლის წინ დაახლოებით 3 მილიარდ 100 მილიონი ლარი იყო. კორელაცია, ანუ თანხვედრა ფულის მასის ცვლილების ლარის გაცვლით კურსთან იყო 0.9. უფრო მარტივად ეს იმას ნიშნავს, რომ როდესაც დღეს ფულის მასა იზრდება, ლარს 10-დან 9 შემთხვევაში გაუფასურების ტენდენცია აქვს, ხოლო თუ ფულის მასა მცირდება, მაშინ 10-დან 9 შემთხვევაში გამყარების ტენდენცია. ლარის მასა, ანუ მიმოქცევაში არსებული ლარი არის 9 მილიარდიდან 600 მილიონამდე გაზრდილი და ეს არის რეალობა. ნახავთ თქვენ ამას გრაფიკზეც, აი მაგალითად ლურჯი ტეხილი წლების განმავლობაში და ამ წლების მიხედვით ფულის მასის მოცულობის ცვლილებას გაჩვენებთ, ხოლო შავი ტეხილი კი დოლართან მიმართებით თავად ლარი გახლავთ. მეორე ასევე თვალსაჩინო კავშირი არის ეგრეთ წოდებული სარეზერვო ფული, ანუ M1 და ლარის გაცვლით კურსს შორის კავშირი. M1 აერთიანებს როგორც მიმოქცევაში არსებულ ნაღდ ფულს, cash-ს, რომ ეძახით, ასევე კომერციული ბანკების დეპოზიტებს ეროვნულ ბანკში.
დღეს არეზერვო ფულის მოცულობა 7 მილიარდ 300 მილიონ ლარს უტოლდება. ფულის მასა ეკონომიკასთან შედარებით გაცილებით უფრო სწრაფად იზრდება. გასული 1 წლის განმავლობაში M1.29%-ით იყო გაზრდილი. ასევე გაზრდილია ეგრეთ წოდებული ფართო ფულიც, ანუ M2, რომელიც მიმოქცევაში არსებულ ეროვნულ ვალუტას და კომერციულ ბანკებში საბანკო და სამთავრობო სექტორების გარდა ლარის სრულ დეპოზიტებს მოიცავს. M2-ის მოცულობა ბოლო 1 წლის განმავლობაში 24%-ით გაიზარდა და ჯამში მან შეადგინა 10 მილიარდ 700 მილიონი ლარი. ფულის მოცულობა განსაკუთრებით მაღალი ტემპით 2017 წლიდან მოყოლებული აჩვენებდა ზრდას. მოკლედ ეს არის ის რეალობა, რაც გვაქვს და ძირითადი მიზეზები, ცხადია სხვა უამრავ მიზეზებთან ერთად, რამაც ლარის დრამატული ეპიზოდური გაუფასურება გამოიწვია. რიგშია უამრავი ფაქტორი, მათ შორის უმთავრესი მეწმუნედ ინვესტიციებია ფულის მასის შემდეგ და ყველაველი დღევანდელ ოფიციალურ სტატისტიკას, რომელსაც ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია წარმოადგენს, მარიამ ქრივიშვილი უახლოეს საათებში ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს და სხვადასხვა ანალიტიკოსებს ან მათი თანდასწრებით განაახლებს მიმდინარე სტატისტიკას. სხვათა შორის ამას წინ უძღოდა რამდენიმე კვლევარების, ასევე საინვესტიციო ბანკების ანალიტიკაც, სადაც სულაც არ არის სურათი დრამატულად წარმოდგენილი, მაგრამ დაველოდოთ ოფიციალურ სახელმწიფოს სტატისტიკას და პოზიციასაც, რომლის ასე ვთქვათ გამარჯვენებაში თუ გამარცხენებაში ეს ვთქვათ ვერ გავიგე, მაგრამ ხელისუფლების სხვადასხვა შტოები რო ცდილობენ სხვადასხვა სტატისტიკების შეცვლას, ეს ნამდვილად იკითხება. და მანამდე კიდევ ერთხელ ყველასთვის და ცხადად გასაგებად ეროვნულმა ბანკმა ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი განაახლა პარასკევს, რომელიც ძალაში უკვე 5 აგვისტოს 5 საათამდე იქნება. ანუ დღეს საღამომდე ლარის დოლარის მიმართ 4.3 თეთრით გამყარდა და 1 დოლარის ოფიციალური ფასი გახლავთ 2 ლარი და 887 მიათასები. 99-ით მდგავდება, მოდი ვიყოთ რეალისტები. ლარი ევროს მიმართ 2.9 თეთრით არის გამყარებული და 1 ევროს ფასი 2 ლარი და 20 თეთრი, აი ეს კი ზუსტია. თურქული ლირას მიმართ 1 თეთრით გამყარება დააფიქსირა ეროვნულმა ვალუტამ და აზერბაიჯანული მანათის მიმართ 2.8 თეთრით. 100 რუსული რუბლის ფასი კი თითქმის 15 თეთრით შემცირდა და 4 ლარი და 44 თეთრი ღირს. 1000 სომხური დრამის ფასი კი 10 თეთრით არის შემცირებული და 6 ლარი და 6 თეთრი უნდა გადაიხადოთ მის შესაძენად. ფაქტია, ლარი წონასწორობის სრულიად ახალ რეალობას ეძებს. 10%-იანი 10 პუნქტიანი მემოპატიეთ გამყარება არ ნიშნავს, რომ ეს გამყარება აუცილებლად გაგრძელდება გამყარების ან გაუფასურების დღესაც. ჩვენ უნდა დავალოდოთ ახალ კვირას და იმ რეალობას, რომელსაც ლარის სტარტს აიღებს ორშაბათი დღიდან მოყოლებული. როგორც ანამ გითხრათ, ეს ყველაფერი დღეს დაკორექტირებულია ოფიციალური კურსით. 1 ლარი დაახლოებით შეადგენს 2 ლარს და 88-99 თეთრს, კი ბატონო. და როგორც მოგახსენეთ, BMG TV პირველზე სატელევიზიო მაუწყებლობას 16 აგვისტომდე აგრძელებს. მანამდე ცხადია ველით ბევრ საინტერესო თემას, რომელსაც თქვენთვის ანალიტიკურად გავშლით. და სხვა ძველ თემებს შორის სეზონის და ამინდის კვალობაზე, რომელსაც მე პირადად ნამდვილად არ ურჩივი, ძალიან მომწონს ეს ამინდები. ანაკლიის სპორტის მშენებლობაც იქნება ძველ თემებს შორის, რომელთან დაკავშირებითაც ამ კვირაში იდეაში ვერით 2 თემას. პირველი, ვინ იქნებიან ბადრი ჯაფარიძის და მამუკა ხაზარაძის შემცვლელები კონსორციუმში და ასევე რა პასუხს გასცემს კონსორციუმი თავის პარტნიორს, თუმცა საკმაოდ რთულ ურთიერთობებში შემჩნეულს ერთმანეთში, ანუ გულისხმობს საქართველოს მთავრობას, შემდეგ განცხადებას. ეს განცხადება ასეთია, ჩვენ დავთანხმდით, რომ თუ სახელმწიფო დააგვიანებს ანაკლიის სპორტამდე გზის ან რკინიგზის მშენებლობას, სახელმწიფო გადაუხდის კონსორციუმს შესაბამის კომპენსაციას. ეს თქვა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ტელეიმედზე. მაია ცქეთიშვილი გამორიცხავს, რომ ვერ მოესწროს ინფრასტრუქტურის მშენებლობა და ამბობს, რომ შემოდგომაზე სახელმწიფოს უკვე კონტრაქტორები ეყოლება შერჩეული იმ გზის და რკინიგზის მშენებლობისათვის, რომლის პროექტირებაც ამჟამად აქტიურ ფაზაშია. მინისტრი იმასაც
მოსამართლებს, რომ სახელმწიფო პირნათლად ასრულებს აღებულ ვალდებულებებს, თუმცა ანაკლიის განვითარების კონსორციუმს ამ დრომდე არ წარუდგენია პროექტის დაფინანსების შეკრული პაკეტი, რაც ჯერ კიდევ 2017 წლის აგვისტომდე უნდა ყოფილიყო მობილიზებული. კონსორციუმს ვადა წლის ბოლომდე აქვს, ამაზე შეთანხმება მთავრობამ უკვე გააფორმა კონსორციუმთან და ველოდებით ჩვენს ყველა იმ ცვლილებას, რომელიც კონსორციუმის გეგმებს უკავშირდება, როგორც უკვე შიდა სტრუქტურულად, ასევე სწორედ იმ მთავარი ძირითადი თანხის საპოვნელად იმისათვის, რომ მათზე დაიწყონ აქტიურ ფაზაში პირველი ეტაპი. ახლა უკვე სხვა სიახლეებით უნდა გავაგზავნოთ ეთერი. ლარის კურსმა თუ კი რამეზე უარყოფითად იმოქმედა, ეს იყო ბენზინის ფასი და დრო არის, რომ მორშაბათის ტრადიცია არ დავარღვიოთ და გავიგოთ, რა ცვლილებებია ბოლო 1 კვირის განმავლობაში, როგორც საერთაშორისო ბაზარზე, ისე საქართველოში და ამაში ტრადიციულად ლევან თაღიაშვილი დაგვეხმარება, ნავთობის ბირჟების მიმოხილვით გვერდება ის ახლა პირდაპირ ეთერში ლევან დილაფშვიდობის. დილამშვიდობის მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ნავთობის ფასი გასულ კვირას ნიუ-იორკის ბირჟაზე ზიგზაგურად მოძრაობდა. ნახეთ აღმასვლაც და $5 ვარდნაც. ამჟამად რომ შევადაროთ ზუსტად 7 დღის წინანდელ ფასის $1 და 20 ცენტითაა შემცირებული და ბარელი ნავთობის ფასი ნიუ-იორკში $45 და 66 ცენტია. ტრადიციულად იგივე მდგომარეობა იყო ლონდონში, სადაც უკეთესი ხარისხის ნავთობი ივაჭრება. აქ ცვლილება $1 და 82 ცენტი იყო, როგორც გრაფიკზე ხედავთ, მისი ფასი ახლა $61 და 89 ცენტია. რაც შეეხება მიზეზებს, როგორც oilprice.com წერს, ხუთშაბათს ნავთობის ყველაზე ცუდი ერთდღიანი ვაჭრობა ჰქონდა 4 წლის განმავლობაში, რადგან 24 საათში მისი ფასი 7%-ით დაეცა. ეს ისევ და ისევ საავაჭრო ომს უკავშირდება ამერიკა-ჩინეთს შორის, რომელსაც ბოლო ნამდვილად არ უჩანს, უკვე მერამდენეთ ანახლებს ორი ქვეყანა ურთიერთობას და მერამდენეთ ირევა სიტუაცია და აცხადებს ტრამპი ახალი ტარიფების შესახებ. სათვალავ უკვე ჩვენც აგვერია, მორიგი მუქარა 300 მილიარდის პროდუქტზე ჩინეთიდან იმპორტირებულზე მოვისმინეთ, რომელსაც 10%-იანი ტარიფების დაწესებას დაჰყვირდა ტრამპი, იმ შემთხვევაში თუ ჩინეთი დათმობაზე არ წავა. სამწუხაროდ, ფაქტია, რომ სიტუაცია ნელ-ნელა კრიზისში შედის, რაც არა მხოლოდ ეკონომიკის, არამედ სხვა სფეროების საფრთხეც ხდება. ნავთობის ბაზარზე სხვა სიახლეებიც მოხდა, მაგალითად 100,000 ბარელით შემცირდა ირანიდან ნავთობის ექსპორტი, შემცირდა ასევე ლიბანის გადამუშავება დღეში 1 მილიონი ბარელით. ოპეკის ქვეყნების მხრიდან ნავთობის წარმოება კი 8 წლის მინიმუმზეა. საინტერესოა, როგორ აისახა ეს ყველაფერი ქართულ ბაზარზე, როგორც გრაფიკზე დაინახავთ, ჯერჯერობით თითქმის ყველა ნავთობ კომპანიამ შეინარჩუნა ფასი და არ გაუზრდიათ ბენზინის ღირებულება, მხოლოდ გავფში მოიმატა ევრორეგულარმა 5 თეთრით, ეს იყო და ეს. გასულ კვირას კი თითქმის ყველგან 5 და 10 თეთრიანი მატება გქონდა. გასულ კვირას ინტერვიუ ჩავწერეთ ვისოლის გენერალურ დირექტორთან ვასილ ხორავასთან და მას ვკითხეთ თუ რა გავლენას ახდენს ბენზინის ფასზე ლარის კურსის ეფექტი და ზოგადად როგორი იყო 2018-19 წელი ნავთობის ბაზრისთვის და ნახოთ მისი კომენტარი ამ საკითხზე. მრავალწლიანი გამოცდილებიდან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი მაღალი ნიშნულია დღეს ნავთობპროდუქტებზე, რომელიც მიზეზიც არის თუ შევადარებთ წინა წლების ალტერნატიულ ღირებულებებს, ფაქტობრივად ის გამომდინარე იქიდან, რომ ნავთობის ფასიც გარკვეულწილად წინა წლის სტატისტიკურ მონაცემთან შედარებით თუნდაც 10%-ით გაზრდილი არის. გაცვლითი კურსი თქვენ ნათლად ხედავთ და მომყურებელიც ხედავს, რომ გაზრდილი, ამავე დროს მოგეხსენებათ, რომ 2 წლის წინ მოხდა აქციზის მომატებაც, რომელმაც გარკვეულწილად იქონია გაძვირების თვალსაზრისითაც გარკვეული ნეგატიური ფაქტორი. საერთო ჯამში ამ შემაჯამებმა სურათმა მოგცა ის, რომ დღეს ფაქტობრივად საშუალო ფასი ნავთობპროდუქტებზე არის უფრო მაღალი, ვიდრე წინა წლებში ეს იყო. მოგეხსენებათ, ხშირად ხდება, როდესაც ნავთობის ფასი საერთაშორისო ბაზრებზე მცირდება, საქართველოში კი პირიქით ბენზინი ძვირდება. საინტერესოდ ჩავთვალეთ გაგვეგო, რა არის ამის მიზეზები და რას ფიქრობს ერთ-ერთი უმსხვილესი ქართული ნავთობ კომპანიის გენერალური დირექტორის საკითხზე. ჩვენ მარაგების თემაც არ გამოგჩვენია და ნახოთ მისი მოსაზრება. ყოველთვის არ ვაქვს, ყოველთვის ვართ თანმიმდევრულები ფასაბმოქმედთან დაკავშირებით. ანუ როცა იზრდება ნავთობის ფასი და შესაბამისად გაცვლითი კურსი იზრდება ფასი, როდესაც მცირდება, არასდროს არ არის ხოლმე ის, რომ რაღაცა დააყოვნება იმაზე მეტი ვადით. ფიზიკურად ვერ დააყოვნებ. დღეს არის თავისუფალი ბაზარი და ერთმა კომპანიამ დააყოვნოს, რეალურად ის დაკარგავს გაყიდვებს. მარაგების განხილვა ხდება ფაქტურად ყოველდღიურად კომპანიაში, თუმცა იმ ქვეყნებიდან, საიდან ჩვენ ძირითადად ვაკეთებთ იმპორტს და ეს არის საბერძნეთის პეტროლიუმი, ქვეყანაში ამ რეგიონში ერთ-ერთი წამყვანი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა, ეგრეთ წოდებული ეკოს ქარხანა, იქიდან ვაკეთებთ ჩვენ უმაღლესი ხარისხის პროდუქტების იმპორტს. რა თქმა უნდა, გემი გვაქვს თვეში ერთხელ, გამონაკლისის შემთხვევაში შეიძლება იყოს თვეში ორჯერ.
და ბოლოს გეტყვით, რომ მოველნიუსის ბოლო მონაცემებით ყველაზე იაფად პრემიუმისა და რეგულარის ტიპის ბენზინის შეძენა ლუკოილში შეგიძლიათ. პრემიუმის ფასი 2 ლარი და 61 თეთრია, რეგულარის კი 2 ლარი და 51 თეთრი. მადლობა ლევან მიმოხილვისათვის. ამასობაში ნავთობკომპანია ფრეგომ სოციალურ ქსელში განცხადება გაავრცელა და მოდი ესეც გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს. ამ განცხადებაში კი საუბარია, რომ კომპანიის სადგურებზე საწვავის გაცემა შეფერხებულია, ობიექტური მიზეზების გამო შეფერხებულია საწვავის გაცემა და ვერ ხერხდება საწვავის მიწოდება რეალიზაცია. კომპანია ფრეგო კი ბოდიშს გიხდით შექმნილი დისკომფორტისათვის და საკუთარი შესაძლებლობების მაქსიმუმს აკეთებს, რათა დროულად მოხდეს არსებულ სიტუაციაში გარკვევა და შეფერხებების აღმოფხვრა. არსებულ მდგომარეობაში გარკვევისთანავე მზად არის ფრეგო გააგრძელოს ჩვეულ რეჟიმში მუშაობა. ნათქვამი არის განცხადებაში და აქვე შეგახსენებთ, რომ ამ ყველაფრის მიზეზი, ანუ ის რაც გარემოებებში იყო ნათქვამი, არის ის, რომ თბილისის საქალაქო სასამართლო 29 ივლისს კომპანია ფრეგოს აქტივები და საბანკო ანგარიშები დააყადაღა. დაკავებულები არიან კომპანიის ხელმძღვანელი პირები, რომელთაც გამოიწვია დამატებითი ღირებულების ყალბი ანგარიშგებების საქმეში მონაწილეობას ედავება. მოკლედ, ვიდრე ეხლა სხვა დანარჩენ თემებზე გადავალთ და ცხადია, რომ არ არის ეს ყველაფერი, იმ საწვავით, რომელზეც ახლა ვსაუბრობდით და რომელიც შეიძლება რომ თქვენს ავტომობილებს დაჭირდეს, ალბათ რაღაც გზებზე უნდა ვიაროთ და გვჭირდება ამავე დროს კარგი ბუნება და გარემოც იმისთვის, რომ ცხოვრებაც გავაგრძელოთ. ხო და სტუმრიანობის დაწყებამდე და ვიდრე ბიზნეს სიახლეების ბლოგზე გადავალთ, დღის ერთი ძალიან მაგარი კოლაჟი უნდა გაჩვენოთ. ბოლოს და ბოლოს ნანას თქმის არ იყოს ნავთობპროდუქტების მომხმარებლებს ეს ბევრი რო დარჩნით და ჭარბათ ჯერ კიდევ გზად ჭირდებათ და სიმწვანე ჯებირებისგან თავისუფალი მდინარე, ნავები, ბალახზე წამოკოტრიალებული ადამიანები, სპორტული მოედნები, საფეხმავლო გზა, ბილიკები, ველობილიკები, აი ესე გამოიყურება ჯერჯერობით ჩემ დასამწუხაროდ პროექტი, მაგრამ პროექტიც კი არ არსებობდა აქამდე მტკვრის მიმდებარე ტერიტორიისა, რომელიც უახლოეს მომავალში უნდა განხორციელდეს. გამოცემა ავრცელებს ინფორმაციას აი ამ თემაზე, რომელთან დაკავშირებითაც თბილისის განვითარების ფონდმა კონკურსი ტერიტორიის რეაბილიტაციაზე მაისში გამოაცხადა. გამარჯვებული პროექტის ავტორი კომპანია ელისო სულაკაურია, რომელიც ქართველი და უცხოელი არქიტექტორების урბანისტებით დაკომპლექტებულ ჯგუფს პროექტი თბილისი წარმოადგენს. თბილისის დაარსების დღიდან მტკვარი ქალაქის განუყრელი ნაწილი იყო, როგორც მისი ბირთვი და გარდა პრაქტიკული სარგებლისა, მან ქალაქის სოციალური და კულტურული ცხოვრების ფორმირებას მოახდინა. თუმცა საბჭოთა პერიოდიდან მოყოლებული, როგორც გამოცემა აღნიშნავს, ნელა დაიწყო მისი მნიშვნელობის დაკარგვა, რაც მდინარე ბეტონის ატახებში მოექცა და შესაბამისად სრულად მოსწყდა ქალაქს. მის გასწვრივ საავტომობილო გზების მშენებლობამ კი საბოლოოდ ჩამოაშორა ადამიანებს. დღეს მტკვრის ნაპირები ადამიანებისთვის პრაქტიკულად მიუდგომელია და მდინარეს აღარ არის თბილისელების ყოველდღიურობის მნიშვნელოვანი ნაწილი და აი ამ სიტუაციის ფონზე ეს პროექტი პირველ რიგში არის მცდელობა, რომ მიუდგომელი და მივიწყებული მდინარე ქალაქს დაუბრუნდეს. როგორც ელისო სულაკაური ამბობს, პროექტი მტკვრის სანაპირო ებრუნებს ცენტრალურ ადგილს, როგორც ქალაქის სოციალური ელემენტი და გამოვიყენებთ მის სრულ უპირატესობას და პოტენციალს აღნიშნავენ ამ ყველაფრის ორგანიზატორები. მოკლედ, პროექტი გულისხმობს მტკვრის მარჯვენა სანაპიროს რეაბილიტაციას დედაენის ბაღიდან მოყოლებული პარკამდე. მისი მიზანი ამ მონაკვეთის საზოგადოებრივ ცენტრად ქცევა იქნება, რაც ევროპული ქალაქების ერთ-ერთ მთავარ ღირებულებად მიიჩნევა და ამის მისაღწევად პროექტის ავტორები პირველ რიგში მტკვრის ორივე სანაპიროს გარკვეული მონაკვეთების ჯებირებისაგან გათავისუფლებას აპირებენ. მათ ნაცვლად კი სპეციალური საფეხურები გაკეთდება, რომელთა საშუალებითაც წყლის ზედაპირთან წვდომის საშუალება გაუჩნდებათ ადამიანებს. ასევე ორივე სანაპიროზე მინდა გადახედოთ ჯერჯერობით არის ეს ყველაფერი რენდერი და დაწუნებული ვარ მალე იქნება რეალობა. ეს ასევე იუსტიციის სახლთან და რიყის პარკთან ეგრეთ წოდებული ნავსადგურების მოწყობა იგეგმება. დღევანდელი მდგომარეობიდან განსხვავებით ნავთსაყუდელი და ნავების ფუნქციონირების პრინციპები ერთიანი სისტემით უნდა დარეგულირდეს, როგორც გამოცემაში ვკითხულობ. ქაოტური მოძრაობის თავიდან ასაცილებლად უნდა განისაზღვროს სად და როგორ ჩერდება სხვადასხვა ტიპის წყლის ტრანსპორტი. შეიძლება იუსტიციის სახლის მიმდებარე ტერიტორიის დაგეგმარებაც, უკანასკნელ წლებში ის მთლიანად შენობის პარკინგს ჰქონდა დაკავებული და პროექტის მიხედვით ავტოსადგომი მოეწყობა ისე, რომ მის მიერ დაკავებული ადგილი განახევდება და შესაბამისად სანაპიროს ტერიტორია საზოგადოებრივ სივრცეს დაეთმობა და გამწვანებულ ზოლს შეუერთდება. გაკეთდება ასევე კალათბურთის და ჩოგბურთის მოედნები და მათ შორის
ასევე იგეგმება შუაში ეგრეთ წოდებული ბალახის მწვანე საფარი. პროექტით ასევე გათვალისწინებული არის, რომ ორ სანაპიროს შორის იყოს საქვეითო წვდომის შესაძლებლობაც და ბარათაშვილის ხიდზე ორივე მხრიდან კიბეები დამონტაჟდეს და იყოს ლიფტი იმისათვის, რომ ნებისმიერმა ადამიანმა ერთი სივრციდან მეორეში გადასვლა მოახერხოს. სანაპიროს გასწვრივ საფეხმავლო და ველობილიკები უნდა მოეწყოს. ამავე პროექტის ავტორები იმედოვნებენ, რომ ეს იქნება პირველი ეტაპი საერთოდ, რომ მომავალში მთელი ქალაქის სანაპირო ზოლი იქცეს საველოსიპედო ზონად, თუმცა ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელიც წყლის თემის დასმისთანავე ჩნდება, ეს მის დაბინძურებას ეხება და დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებელიც პირველი ახლა თავში ამ კითხვას დასვამდა. ხელშეკრულება მხარეებს შორის უკვე გაფორმებულია და პროექტის საბოლოო სახით იქნება მზად მხოლოდ დეკემბერში, რის შემდეგაც უკვე განხორციელება უნდა დაიწყოს და ამ კითხვაზე პასუხსაც მერისაგან აუცილებლად მოვიწიებთ. რა ეშველება მტკვარს და როდის გასუფთავდება ის იმისათვის, რომ ადამიანებს უბრალოდ სურვილი ჰქონდეს, რომ ეს ინფრასტრუქტურა გამოიყენონ და მტკვართან უფრო ახლო მივიდნენ. თბილისის მერიამ ამასობაში ის, რაც უკვე საბოლოოდ გადაწყვეტილი და დაგეგმილი იყო, მარშალ-გელოვანის გამზირსა და მუხრა-მაჭავარიანის ქუჩების დამაკავშირებელი ახალი გზის მშენებლობა დაიწყო. ეს არის 112-ის ოფისის მიმდებარე ტერიტორია, ჩამოსასვლელი გზა სუპერმარკეტ აგროჰაბსა და ყოფილ მათე მოტორს შორის. მარშალ-გელოვანს დაუკავშირდება სწორედ ეს მონაკვეთი. გამზირსა და მუხრა-მაჭავარიანის ქუჩის დამაკავშირებელი ახალი გზის მშენებლობა კი ჯამში 15 მილიონი ლარი დაჯდება და სამუშაოების განხორციელებისათვის და დასრულებისათვის 7 თვე იქნება საჭირო. მოკლედ, იქეთაც მშენებლობის ნაწილი იწყება. ახლა დანარჩენ ბიზნეს სიახლეების მიუხედავად, ევროკავშირის ქვეყნებმა საერთაშორისო სავალუტო ფონდის ახალი ხელმძღვანელი აირჩიეს. კრისტინ ლაგარდის შემცვლელი ბულგარეთის წარმომადგენელი კრისტიანა გეორგიევა იქნება. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციების პრეზიდენტის განცხადებით, იმ შემთხვევაში, თუ ეროვნული ვალუტა არ დასტაბილურდება და ლარის გაუფასურება გაგრძელდება, სექტემბრიდან მედიკამენტებზე შესაძლოა ფასებმა მოიმატოს. მსგავსი წინასწარი პროგნოზების და განცხადებების შემდეგ კი კონკურენციის ეროვნული სააგენტო ამბობს, რომ მოიკვლევენ მიზეზებს, რატომ შეიძლება მწარმოებლებმა, მიმწოდებლებმა, დისტრიბუტორებმა ან საცოლო გაყიდვების სექტორის წარმომადგენლებმა ფასები გაზარდონ. პრივატიზაციის პროგრამა ფართოვდება. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით, უახლოეს პერიოდში ინვესტორებისათვის შესათავაზებლად აუქციონზე რამდენიმე მსხვილი უძრავი ქონება უნდა გამოვიდეს. ნათია თურნავმა თქვა, რომ ამ წლის დასაწყისიდან მხოლოდ პროგრამით აწარმოეს საქართველოში პრივატიზებისას სხვადასხვა მონაწილე კომპანიებმა 87 მილიონ ლარზე მეტი საინვესტიციო ვალდებულება აიღეს. ჩვენ გამზადებთ საპრივატიზებოდ და უკვე სექტემბერ-ოქტომბერში გამოცხადდება რამოდენიმე ენერგეტიკულ ობიექტს, მათ შორის არის ხორის ქარის სადგური, რომელიც იქნება პრივატიზებული და შეთავაზებული ინვესტორებისთვის. ჩვენ გამზადებთ რამოდენიმე სრულიად ახალ ენერგეტიკულ ობიექტს საერთაშორისო ტენდერებისთვის, ეს არის მზის ენერგიის სადგურები და ეს არის ახალი ქარის სადგურები. თქვენ ადევნებთ პრივატიზებას თვალყურს და უახლოეს პერიოდში სულ მუდმივად ხდება, რა თქმა უნდა, პრივატიზება ელექტრონული აუქციონის გზით, მაგრამ უახლოეს პერიოდში რამოდენიმე მსხვილი უძრავი ქონება იქნება გამოტანილი აუქციონზე და შეთავაზებული ინვესტორებისთვის. სოფლის მეურნეობაში უცხოური ინვესტიციების კუთხით დიდ რიცხვებს უნდა ელოდებით. ეს უკვე სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა თქვა BMG-ის კითხვის საპასუხოდ მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ, რომელიც ეხებოდა იმას, თუ რა გეგმა აქვს მთავრობას, მაშინ როცა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შიმშილზეა ქვეყანაში საუბარი, რასაც სტატისტიკა ადასტურებს და მით უმეტეს იმ ფონზე, როცა უცხოელებისათვის საქართველოში მიწის ფლობა ბევრ პრობლემას უკავშირდება და ფაქტობრივად აკრძალულია. ეჯერ ვისაუბრია, რომ სოფლის მეურნეობაში პირველად წარმოებაში მსხვილი სასოფლო ინვესტიციებს არ ველოდებით, თუმცა თუ თქვენ სტატისტიკას ჩახედავთ, უცხოური ინვესტიციების ოფიციალურში არ შემცირებულა წლიდან წლამდე, მათ შორის 18-ში გაძვირდა, ბატონო, მაგრამ ეს არ არის მნიშვნელოვანი ნაწილი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების. ამიტომ ჩვენ ავხედებთ ძირითად საინვესტიციო სოფლის მეურნეობის განვითარების უცხოურ ინვესტიციებში, ეს არის ძირითადად შიდა ინვესტიციები და ზუსტად იმისკენ არის მიმართული სახელმწიფო მხარდაჭერის პროექტები, რომ შიდა ინვესტიციების მობილიზება შეიძლება. აზიის განვითარების ბანკმა ქვეშეთი კობის გზისა და გვირაბის მშენებლობაზე 415 მილიონი დოლარის ინვესტიცია დაამტკიცა. საკითხი გასული კვირის მიწურულს მთავრობის სხდომაზეც იყო განხილული და მამუკა ბაღდაძე ამბობს, რომ 9 კილომეტრიანი გვირაბი კეთდება, რომლის სიგანეც 15 მეტრი იქნება. პრემიერ-მინისტრის შეფასებით ეს პროექტი არა მხოლოდ რეგიონისთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის იქნება მნიშვნელოვანი.
ქუთაისის აეროპორტისათვის კი ახალ აღჭურვილობას შეიძენენ. აეროპორტების გაერთიანება 3,496,000 ევროს გამარტივებული შესყიდვას ითხოვს. ამ თანხით ბარგის დამუშავებისა და მართვის სისტემების მოწყობა, ასევე შესაბამისი რენტგენული დათვალიერების მოწყობილობების შეძენა მოხდება. დამატებითი აღჭურვილობის შესაძენად ახალი ტერმინალის მშენებლობას უკავშირდება. ახალი ტერმინალი კი მშენებლობის დასრულების შემდეგ არსებულ ტერმინალს შეუერთდება და ერთიანი შენობა შეიქმნება. იკაოში ადასტურებენ, რომ საქართველოს ორგანიზაცია სოხუმის აეროპორტს საქართველოს საჰაერო სივრცის ნაწილად განიხილავს. საქართველოს ელჩმა კანადაში ოფიციალურ პირებთან, იკაოსთან აკრედიტებული ქვეყნების მისიების ხელმძღვანელებთან გამართა რამდენიმე შეხვედრა, რომლის დროსაც განხილვის თემა იყო გავრცელებული ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც საოკუპაციო რეჟიმი ოკუპირებული აფხაზეთიდან, კერძოდ სოხუმის აეროპორტიდან საერთაშორისო ფრენების განხორციელებას ცდილობს. ელჩმა აღნიშნა, რომ რუსეთის მხრიდან ამგვარი ნაბიჯები საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტურ ნორმებს და პრინციპებს არღვევს, მათ შორის გაეროს ქარტიას და ხელყოფს საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიული მთლიანობის საერთაშორისო აღიარებულ ნორმებს. შეხვედრაზე იკაოს წარმომადგენლებმა თქვეს, რომ იკაოს როგორც გაეროს სტრუქტურა მხარს უჭერს გენერალური ასამბლეისა და საერთაშორისო თანამეგობრობის პოზიციას და ერთმნიშვნელოვნად აღიარებს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩიკაგოს კონვენციისა და იკაოს პრინციპების მიხედვით ქვეყნებს ეკრძალებათ საჰაერო ნავიგაციის სფეროში ისეთი მოქმედებები, რაც მეორე ქვეყნის სუვერენიტეტს არღვევს. შესაბამისად, ამ ჩარჩოში ხდება აფხაზეთიდან შესაძლო ფრენებიც. საუდის არაბეთი კი დაინტერესებულია საქართველოსთან აგროპროდუქტების ექსპორტის კუთხით თანამშრომლობით. საქართველოს სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავების დეტალებზე ეკონომიკის მინისტრმა საქართველოში საუდის არაბეთის ელჩთან ისაუბრა. ამ შეხვედრაზე განიხილებოდა თბილისში საუდის არაბეთის საელჩოს გახსნა და ის, რომ ის მნიშვნელოვანი იქნება ქვეყნებს შორის თანამშრომლობის გაღრმავებისათვის და ორი ქვეყნის ბიზნესებს მეტი კოოპერაციისაკენ ხელს შეუწყობს. ამერიკული სამოგზაურო და დიზაინის ჟურნალი Cool Hunting-ი საქართველოზე მორიგ სტატიას აქვეყნებს. გამოცემის რედაქტორმა დევიდ გრეივერმა თბილისში ერთი კვირა გაატარა და სტატიაში დეტალურად აღწერა საქართველოს დედაქალაქის ღირსშესანიშნაობები. თბილისი ტურისტებს მდიდარი ისტორიით და სტუმარ მოყვარეობით იზიდავს. საქართველოს დედაქალაქიდან კავკასიონის მთებამდე რამდენიმე საათის სავალია და აქედან შორს არ არის შავი და კასპიის ზღვა. ევროპასა და აზიას შორის მოქცეული თბილისი თავისი მდებარეობით აბრეშუმის გზაზე მნიშვნელოვან როლს თამაშობს, წერს ჟურნალი. ავტორს არის კულინარიული თავგადასავლები, გოგირდის აბანოები, ბოტანიკური ბაღი, ეთნოგრაფიული მუზეუმი და არც ღამის ცხოვრება გამორჩენია. სავაჭრო ცენტრი ბავშვთა სამყარო ინვესტიციების მოზიდვას გეგმავს. ამ საკითხზე კომპანიის აქციონერები 2 სექტემბერს აქციონერთა კრებაზე იმსჯელებენ. ამავე კრებაზე სამეთვალყურო საბჭოს წევრებს აერჩევენ და 2018 წლის ფინანსურ შედეგებსაც განიხილავენ. კომპანიის კუთვნილი სავაჭრო ცენტრი შეგახსენებთ, რომ 2017 წლის 30 იანვარს დაიწყო. Georgia Capital PLC-ის დირექტორთა საბჭო აქციონერებისაგან კი $20 მილიონ აქციებს გამოვისყიდის აღმასრულებელი მენეჯმენტის საკომპენსაციო ტრასტისათვის. ამ ტრასტის ანგარიშზე სულ $1,400 მილიონის აქცია. საბჭომ ასევე დაამტკიცა მიმდინარე $45 მილიონ პროგრამით გამოსყიდული $42.5 მილიონი აქციების ანულირება. მათ შორის არის 430,675 სახაზინო აქციის. ემიტენტის ასეთი ქცევა კი, როგორც აღნიშნავენ, მიანიშნებს იმას, რომ კომპანია თვლის, რომ აქციები იაფია და ჯობს, რომ ბაზრიდან ამოიღონ. Georgia Capital-ზე სხვა დანარჩენზე ახლა უკვე ლევან თაღიაშვილი საფონდო ბირჟის მიმოხილვით გვერდება, რომელმაც გასულ კვირას გალტენტაგერთან ერთად კაპიტალის ბაზრის 2018-2019 წლის ნაწილები შეაჯამა და მიმოხილვის გარდა ამ ინტერვიუს იმ ნაწილსაც გაგაცნობთ საქმიანი დილის მაყურებელს, რომელიც სხვა დანარჩენ დეტალებს უკავშირდება. ლევან, დილა მშვიდობისა, რა ხდებოდა ერთი კვირის განმავლობაში საქართველოსა და ლონდონის საფონდო ბირჟებზე? დიდი ხანი არ გვითქვამს, რომ საქართველოს საფონდო ბირჟაზე არც სავაჭრო სესიების და არც ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს არც ერთი გარიგება არ დადებულა და გასულ კვირას სამწუხაროდ სწორედ ეს შედეგი მივიღეთ. სამაგიეროდ 2018-19 წლის სეზონი შევაჯამეთ კაპიტალის ბაზრისთვის გალტენტაგერდის მმართველ დირექტორთან ოთარ შარიქაძესთან ერთად. მისი თქმით, ობლიგაციების კუთხით საკმაოდ წარმატებული წელი იყო და 2018 წლიდან დღემდე $850 მილიონ მეტი ობლიგაციაა დალისტული ბირჟაზე. თუმცა ამაზე ჩვენს მაყურებელს დეტალური ინფორმაცია უკვე მივაწოდეთ. არ გვითქვამს, რას ფიქრობს შარიქაძე ბირჟის ტექნიკურ შესაძლებლობებზე და სად გვაქვს აქ
მდგომარეობა გასაუმჯობესებელი. ამიტომ ნახოთ ინტერვიუს ეს ნაწილი და შემდეგ გადავიდეთ ლონდონის ბირჟის მიმოხილვაზე. ტექნიკურად დღესდღეობით ბირჟა მომზადებელია. ტექნიკურად არის გარკვეული პრობლემები. ჩვენ 2 წლის წინ შეიცვალა მთლიანად ვებგვერდი, რომ უფრო ინფორმატიული გამხდარიყო, თუმცა უფრო უნდა გაუმჯობესდეს ცალსახადეს გვერდი, მაგრამ ასევე მინეროს მუშაობა გადაიარაღებაზე. რომ ჩვენ ვარაუდებთ, რომ 20 წლიდან ჩავთოთ ახალ სისტემას, გადავალთ ახალ ანუ პროგრამულ უზრუნველყოფაზე, რაც საშუალებას მიცემს არა მარტო ქართულ ბროკერებს, არამედ უცხოელ ბროკერებს პირდაპირ ჩაერთონ და ივაჭრონ ქართულ ბაზარზე. ანუ რეალურად ძალიან რთულია, როცა ტექნიკურად არ ხარ აღჭურვილი რომ თქვათ იგივე მარკეტინგის კუთხით უკვე ილაპარაკო იმაზე, რომ საქართველოს კაპიტალის ბაზარი ვითარდება და გვაქვს დიდი პოტენციალი. ამიტომ ჩვენ ძალიან აქტიურად ვადევნებთ ამას თვალყურს, ჩვენ აქციონერებიც ვართ ნაწილობრივ ბანკებთან ერთად ამ ორგანიზაციის და იმედი გვაქვს, რომ ამ პროგრამის დანერგვა წარმატებით დასრულდება. გადავიდეთ ბირჟის მიმოხილვაზე. ლონდონში, სადაც 4 ქართული კომპანია დალისტული, სავაჭრო სესიების დროს საქართველოს ბანკის 217,000-ზე მეტი აქცია გასხვისდა 3 მილიონ ფუნტად, ჯორჯია კაპიტალის 139,000-ზე მეტი 1,3 მილიონად, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის აქციებზე დადებული გარიგების ღირებულება 58,000 ფუნტზე მეტი იყო, TBC ბანკის კი 378,000 აქცია გაიყიდა 5 მილიონ 100,000 ფუნტად. რაც შეეხება საბაზრო კაპიტალიზაციას, რაც ხაზარაძე ჯაფარიძის მოვლენების ფონზე განსაკუთრებით საინტერესოა ბოლო პერიოდში, ბოლო 7 დღის განმავლობაში ქართული კომპანიების ჯამური ღირებულება დაახლოებით 49 მილიონი გირვანქა სტერლინგით გაიზარდა. გასულ კვირას, როდესაც ქართული კომპანიების საბაზრო კაპიტალიზაცია 250 მილიონით შემცირდა, მათი ჯამური ღირებულება 2 მილიარდ 54 მილიონი იყო, ახლა კი 2 მილიარდ 103 მილიონამდეა გაზრდილი. ასე რომ მათ კიდევ 200 მილიონის ამოქაჩვა უწევთ, რათა დაუბრუნდნენ 22 ივლისის მდგომარეობას. ასეთია ზარალი, რომელიც პროკურატურის განცხადების შემდეგ მიადგა ქართულ კომპანიებს. საქართველოს ბანკი 664 მილიონი ღირს, თუმცა მისი საბაზრო კაპიტალიზაცია 7 დღის განმავლობაში 48 მილიონითაა შემცირებული. ჯორჯია კაპიტალის ღირებულება 324 მილიონი ფუნტია, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 325 მილიონათაა შეფასებული, TBC ბანკის საბაზრო კაპიტალიზაცია კი 51 მილიონითაა მომატებული და ამჟამად 740 მილიონი ღირს კომპანია. დაახლოებით იანვრიდან ბირჟის ინდექსი საქართველოში უკვე 138-დან 140 პუნქტამდე მერყეობდა და თითქმის არ იცვლებოდა. თუმცა ამ კვირას ვნახეთ, რომ J6-მა 20 პუნქტით მოიმატა და ერთდროულად ამჟამად ის 160 ერთეულისგან შედგება. ამის მიზეზი დიდი ალბათობით TBC ბანკის მიერ განხორციელებული ემისია იყო, რომელზეც რამდენიმე მილიონიანი გარიგება უკვე ვნახეთ, ასე რომ ცვლილება ამ კუთხითაც გვაქვს. სამაგეროთ არ შეცვლილა ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაცია, ისიც რამდენიმე თვეა ერთ ადგილზეა და როგორც ეკრანზე ხედავთ, ის 1 მილიარდ 951 მილიონი ლარია. მადლობა ლევან, ახლა კი ამის პროგნოზს უნდა გავეცნოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო ტრადიციულად განახლებულ ინფორმაციებს და მათი ცნობის მიხედვით ამით დაატრებებული იქნება შავი ზღვის ჭილო დასავლეთიდან შემომავალი ციები და ნოტიო ჰაერის და სამხრეთიდან გადმონაცვლებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. სოღუმში დღის განმავლობაში 25 გრადუსიან ნავარაუდები, ხანმოკლი წვიმის და ელჭექის ფონზე, ბათუმსა და ქოფულეთში 24 გრადუსი იქნება და აქაც მცირე წვიმას ელოდებიან. ქუთაისში ანალოგიურად და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 25 გრადუსი იქნება, ზუგდიდსა და ანაკლიაში ციწვიმებს ელჭექის ფონზე და 26 და 23 გრადუსიან ნავარაუდები შესაბამისად. ოზურგეთში 27 გრადუს მიაღწევს ტემპერატურა, ონში 24 გრადუსი იქნება, გორში 22, ცხინვალში 21 და მარნეულში 33. რუსთავში 32 გრადუსია ნავარაუდები, ახალციხეში 30, ბორჯომში 28, ბაკურიანში 24 და ახალქალაქში 26 გრადუსი დაფიქსირდება. სტეფანწმინდაში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 21 გრადუსი იქნება, თელავში 22, თბილისს რაც შეეხება დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. დედაქალაქში შესაძლებელია იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით, იქ როლებს ჭილო დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი და 31 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ქარი, თვლა და ვარი, ასეთი იქნება ჩვენი წინა სარეკლამო მელოდია და სულ რამდენიმე წუთში უკვე რეკლამის შემდეგ დაგეგმებით სტუმართან ერთად. Sakannelas mikleda ramive kanevi Tmebi gashli vada karshi priale Sakannela driale Rais vevdriale Ertiori sami chindevia Es chemi soplis gazebia Es chemi soplis mtevia
ორა კარგია ერთი ორი სამი ერთი ორი ისე ვიალებს და საქმე მადრიალებს ნიას თამაზიანს რომ დავედადები სათამაშოდ მიძვევენ ძვანე ჯალები ძვაროს დაღელეს რომ გადავევლები ზეშინაირ ფერები ჩანან ველები ერთი ორი სამი თურმე როგორ მომნატრებია ეს ჩემი სოფლის გზებია ეს ჩემი სოფლის მთებია ორა კარგია ერთი ორი სამი ერთი ორი სამი და საქმე მადრიალებს გასულყვირას დავიწყეთ ამ თემაზე საუბარი და ეს შეხვედრაც დავაანონსეთ. ლევან გიორგაძე, Workfromgeorgia პეტროლიუმის აღმასრულებელი დირექტორი შემოგვიერთდა სტუდიაში და ვსაუბრობთ იმ გადაწყვეტილებაზე მთავრობის მხრიდან, რომლის მიხედვითაც 2020 წლის 1 იანვრიდან Euro 4 სტანდარტის დიზელი საქართველოში ვეღარ შემოვა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ზოგიერთ კომპანიას შეძლო პრობლემები შეექმნათ. ამ თემაზე შეკრებაც იყო გამართული, რომელზეც მსჯელობა შედგა რამდენიმე მიმართულებით. მოკლედ ლევან გიორგაძესთან ვიწყებთ საუბარს. მოგესალმებით, ლევან. მადლობა, რომ ხართ ლევანი არ დავტოვეთ ტექნიკის გარეშე სტუდიაში ლევან თაღიაშვილი ჩვენთან ერთად არის რომელიც ორშაბათობით ტრადიციულად მიმოიხილავს ფასებს და ეს ის იშვიათი გამონაკლისია როცა უმსხვილესი კომპანიის გენერალური დირექტორი დაგვთანხმდა სტუდიაში ყოფნას თანმოშაბათ დღეს ისე დაემთხვა რომ მე შევეცდებით რომ ფასებზეც გავამგზავნოთ საუბარი. კარგი. დაუბრუნდეთ ერთ თემას, რომელზეც საუბარი დავიწყეთ ვასო ურუშაძესთან, Workfromgeorgia's გენერალურ აღმასრულებელ დირექტორთან. ძალიან საინტერესო საუბარი შედგა. ეს არის გადაწყვეტილება Euro 4-თან დაკავშირებით, რომელიც წლების განმავლობაში ავტომატურად იდებოდა. სხვადასხვა შეთანხმებით, დათქმებით, მაგრამ მაინც იდებოდა. ყოველ შემთხვევაში მასზე პოლიტიკური გადაწყვეტილება გაცილებით ადრე არის მიღებული. წელს მთავრობა ამას მეტი დაბეჯითებით გეგმავს, მოდი ესე ვთქვათ, რასაც მოყვა ამ ზაფხულის პერიოდში თქვენი და რამდენიმე სექტორის ასევე რამდენიმე წარმომადგენლის გულისხმობ Workfromgeorgia's, იქ იყო ასოციაციის ხელმძღვანელი, რომელიც ვეღარ მოვიდა სტუდიაში ჩვენამდე წარმომადგენელი. რას უკავშირდება ლევან ეს მიმართება წლებიდან გამომდინარე ვიდრე დღემდე? გამარჯობა კიდევ ერთხელ მოგესალმებით მაყურებელს ასევე. თვითონ წლების წინ იდებოდა ეს არ იყო Euro 5-ზე გადასვლის გადაწყვეტილება არ იყო მიღებული და იყო ასე ვთქვათ ღია ფანჯარა დატოვებული, მაგრამ ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა შარშან წელს უბრალოდ იქიდან გამომდინარე რომ ჩვენც ხა ვაკვირდებოდი თქვათ იგივე დათვალიერების თემა, ავტოპარკის თემა, ამიტომ ყველაფერი ერთმანეთში არის გადაჯაჭვული, ხო? ასევე ვაკვირდებოდით სხვა პრობლემებს და დღეს ჩავთვალეთ საჭიროდ რომ ალბათ უმჯობესია რომ გადავდოთ კიდევ ეს თემა, იმიტომ რომ ჩვენი საზრით საჭიროა ის რომ ეს ამ ნაწილში გაუმჯობესება საწვავის გაუმჯობესებს ეკოლოგიურ გარემოს, სხვა დანარჩენი ფაქტორი მაგ ორ სტანდარტში არის მნიშვნელოვანი და ისე ვთქვათ რაღაც სწორედ ღირებული, ხოლო ფასში კიდე საკმაოდ დიდი სხვაობა არის Euro 5-სა და Euro 4-ში. ამიტომ დაახლოებით რა ხელაა სხვაობა ფასში? ნუ ჩვენ ქსელში არ ყოფილა 10 თეთრი არის საშუალოდ 10-დან 15 თეთრია ჩვენ ქსელში, სხვა ქსელებთან და ჩვენ ქსელთან შედარებით კიდე შეიძლება დიდი სხვაობა იყოს, ანუ 20-25 შეიძლება დაფიქსირდეს. ხო, მე ინფორმაცია მქონდა 3 თეთრი შეიძლება იყოს სხვაობა და შეიძლება არ გამოდის ეს არანაირად არ დაждდება 3 თეთრი სხვაობა. ანუ შიგთავსი როგორც მე თქვენი ინტროდან გამომდინარე გავიგე, მაინც ძირითადი არის გარემოს დაცვითი პრობლემები, რომელშიც თქვენ ვერ ხედავთ იმ უპირატესობას როგორ ვერ ხედავთ, უპირატესობას რო ხედავთ, ამიტომ აყენებთ წინ, მაგრამ ჯაჭვის ერთიანობას. მოთ მე ჯაჭვის ერთიანობა არ არის. ნახე, აქ არის ის, რომ 2020-დან რეალურად შეიძლება ვერ მოხდეს იმ შედეგის მიღება Euro 5-ის შემოსვლით, ლევან თუ სწორად გავიგე, რაც გამოიწვევს გარემოზე ზემოქმედების
გაუმჯობესება. ორივე მიმართლები ხართ ან ხო, ჯამში საბოლოო ჯამში გარემოს აბინძურებს ავტომობილის გამონაბოლქვი. ხო, ანუ ცალკე აღებულად არც საწვავი არც ევრო 4 და არც ევრო 5 ცალკე აღებულად ესე მავნებელობას გარემოსთვის არ წარმოადგენს. ანუ და საუბარი ზუსტად იმაზე, რომ თუ 2020 იანვრიდან რო შევა ეს ძალაში, ეს ავტოპარკი დღეს არ არის იმ მდგომარეობაში, რომ ამის ეს უპირატესობები რაც აქ ევრო 5 რატომ 2020 წლისთვის ხო ყველა ავტომობილი, ჩვენ ხო ამ რეალობის წინაშე ვართ, რომ 2019 წლის დეკემბრის ბოლოს იდეაში საქართველოში არსებულმა ყველა ავტომობილმა ტექნიკური დათვალიერება უნდა გაიაროს. აი, მთავრობის წარმომადგენელი რო იყოს, გეტყოდათ, რომ სწორედ ანუ ტექნიკური დათვალიერების პირველი ეტაპი 2020 წლის იანვრისთვის ყველა ავტომობილს უნდა ქონდეს გავლილი. მაშინ რა რჩება საიმისოდ, რომ ეს იყოს თქვა ბოლო ნაბიჯი. ტექნიკური ინსპექტორების გავლა არ გულისხმობს იმას, რომ ევრო 5 სტანდარტის საწვავის ისთვის არის ეს მანქანა გამოსადოვილი გაკეთებული. ხო, გამონაბოლქვის სტანდარტებზე არის ლაპარაკი, ანუ რეალურად ევროპა რასაც აკეთებს გამონაბოლქვის სტანდარტებს აწესებს და შემდეგ გამონაბოლქვის სტანდარტებს მიყვება საწვავის სტანდარტები, იმიტომ რომ ორივე ერთმანეთის გარეშე არის რთული გასაკეთებელი. ხო, თქვა მანქანას წარმოებულს რო უთხარო, უნდა ქონდეს ესეთი და ესეთი გამონაბოლქვი, იმას შესაბამისი საწვავიც სჭირდება და მაგიტო ხდება ხოლმე ჯერ გამონაბოლქვის სტანდარტი იზრდება და მერე ხდება ხოლმე საწვავის სტანდარტის ახალი ასე თქვით ანუ ხო რაღაცა ხო ძველ მანქანაზე ახალი ჩვენთან დღეს ტექნათვალიერებას როცა გავდივართ არ არის იმ სტანდარტის გამონაბოლქვზე მოთხოვნილება რომ თქვათ რომ საჭირო იყოს ევრო 5 სტანდარტის საწვავი ხო სწორედ მეხდი ჩემი კითხვა ესეთია თქვათ და ევრო 4 ამ ეტაპზე ყოფნის მაყოლაფერს იმიტომ რომ თუ სწორედ მახსოვს შარშან საპარლამენტო მოკვლევა იყო ამ თემასთან დაკავშირებით და იქ იყო კვლევა მიტანილი ერთ-ერთი ორგანიზაციის იყო ხედვა ქვია მაგ ორგანიზაციას რომელსაც ქონდა კიდევაც ეგ ტესტი ჩატარებული ან ტექნათვალიერებას გაივლის თუ არა მანქანა თქვათ ევრო 4 დიზელი და ევრო 5 და სხვა 2020 წლიდან გამკაცრეს უკვე ამ გამონაბოლქვის ტესტი ამ დროს ავტომობილებსაც ხონდა გქონდეთ უკვე შესაბამისი საწვავი ანუ აი ამ დისკუსიაში თუ ყოფილხარ მთავრობის წარმომადგენელი როცა ეს გაწყვეტილება იყო მიღებული თქვენთვის ხო აი რა დისკუსია რა მსჯელობა ყოფილა მაგრამ საუბრები იყო და საერთოდ ყველა მხარეს აქვს თავისი თქვათ მომხრეები და მოწინააღმდეგეები და უპირატესობა შემდეგ მე არ შორს ვარ იმისგან რომ ეს რაღაცა ისეთი თემა იყოს რომელიც არ ესმოდეს ვინმეს ან გაუგებარი იყოს საუბრობთ ნუ ინდუსტრია რას ფიქრობს ლევან თვითონ იქ კომპანიები სხვები ბევრი არ იყვნენ ამ შეხვედრაზე რომელსაც თუ აი ვინესწრებოდა მაშინ აი ამ კომპანიებიდან ჩვენ ვიყავით მაგ შეხვედრაზე დანარჩენი თვითონ ინდუსტრიის ექსპერტები იყვნენ რაც შეეხება ამ თემას აქ ხა მე არაფერი დასმალი არ მახანკუთრით ესეც ჩვენი ბიზნეს ინტერესია ხო ეხა საბოლოო ჯამში ბიზნესია ჩვენ ვიძახით რომ 2021 წლის პირველი კვარტალიდან აზერბაიჯანის გადამამუშავებელი ქარხანა მოახერხებს ევრო 5 სტანდარტის დიზელის საქართველოსთვის გამოშვებას და შესაბამისად ავტოპარკიც არ მეიმედება მაგ დროს ხო მაგიტომ ჩვენი მიდგომა იქ არის რომ ავტოპარკის ის გარეშე განსაკუთრებულად ამ თემის განხილვა არ არის სწორი იმიტომ რომ შედეგს არ მივიღებთ იმას რაც გვინდა თორემ ისე ევრო 5 ევრო 4 ჯობია მაგაზე საუბარიც არ არის და არც ლევან კოლეგები თქვენი რომლებიც გულისხმობ კოლეგებს თვითონ სახელმწიფო კომპანია სოკარში რომელიც არ ვიცი ხა იმედია საქმიანმა მაყურებელმა იცის არ არის ჩვეულებრივი სახელმწიფო აზერბაიჯანული კომპანია საუბარია უმნიშვნელოვანეს საერთაშორისო მოთამაშეზე რომელიც სოფლიოს კი არა ამ პლანეტის თითქმის ყველა წერტილში არის წარმოდგენილი თქვენ გაქვთ ის საშუალებები სოკარს და მათ შორის იმ ქვეყნებში სადაც მილიონობით ინვესტირებას აკეთებთ ახალ ტექნოლოგიებში ეს არის ფაქტიურად 21 საუკუნის ნავთობგადამამუშავებელი ქარხნები და ზოგიერთი ახლოს არის საქართველოსთანაც თურქეთის გულისხმობ მათ შორის მე არ ვამბობ რომ ეს გინდა თუ არა დაჟინება არის ჩემი და ეს გარანტირებული ლოჯისტიკა არის ან გაყვანილი გზა თუ ბილიკი რომ თქვენ პირდაპირ შემოიტანოთ ეს ყველაფერი მაგრამ გადადებას რომელსაც ძალიან ბევრი პრობლემური თემა ახლავს თან განსაკუთრებით გარემოს დაცვიდან გამომდინარე სოკარს არ აქვს საშუალება რომ ევრო 5 შემოიტანოს ხვალვე პირობითად მე უბრალოდ კითხვის დონეზე ვსვავ და არა გარანტირებული შესაძლებლობის თუნდაც თურქეთიდან თუნდაც სხვა თავისი საშუალებებიდან ხო ანუ ეხლა კითხვაში ნორად გავყოფთ ანუ სოკარს აქვს თორე საშუალება რომ ევრო 5 დიზელი შემოიტანოს აქვს და შემოაქვს კიდევაც ანუ ჩვენ ეხლა ქსელში 2 დიზელი გვაქვს ეს არის ნანო ევრო დიზელი რომელიც ევრო 5 სტანდარტის არის და შემოდის ევროპული ქვეყნებიდან და არის ნანო დიზელი რომელიც ევრო 4 სტანდარტის არის და შემოდის
აზერბაიჯანიდან. რაც შეეხება საკუთარი საკუთარი გადამამუშავებელი ქარხნები და შეგვიძლია თუ არა რო შეგვეძლოს ხო რა თქმა უნდა შემოვიტანდით. თურქეთის გადამამუშავებელი ქარხნაზე მე არ მინდა რომ კომენტარი გავაკეთო, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი ის თურქეთის ბაზრისთვის არის და უფრო შავი ზღვის ეკვატორიისთვის არის და ბიზნეს დანიშნულებაზე არ მნიშვნელოვანი რომ სტევადობები ხო განსაზღვრული არის სხვადასხვა მოთხოვნას და სხვადასხვა მიმართულებებზე ესე გადამამუშავებელი ქარხნის ამხელას აშენება ისე რომ არ არსებობდეს კონკრეტული გზა სად უნდა წავიდეს რთულია ხოლმე. თან ჩვენ თურქეთთან ესე რკინიგზა არ ვაკავშირებს და ამიტომ არა ცხადია იქ ამიტომ აღნიშნე ლოჯისტიკის და სხვა ტიპის სირთულეები ისე სოკარის ასე ვთქვათ საერთაშორისო დანიშნულებაზე. ერთი კიდე ესეთი კითხვა ამ თემასთან დაკავშირებით. საქართველოს არის ლევან იმ ქვეყნების ჩამონათვალში ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ამ ნაწილში ევრო 5-თან მიმართებაში არის მაინც ჯანკ ქვეყნები, რომლებმაც ვერა და ვერ მიაღწიეს სხვადასხვა მიზეზების გამო ამ სტანდარტებზე გადასვლას. 2013 წელს ზე კორუმპირებულ უკრაინასაც კი იმ პერიოდში, რომელიც დღესაც უკაცრესად კონტროლდება, ევრო 5 სტანდარტებზე მიღწეული აქვს. ანუ ეს არგუმენტი რამდენად მნიშვნელოვანია სოკარისთვის. მე სრულად ვიზიარებ, რომ ეს არის ბიზნეს თემა. ამ გადალაგებამ შეიძლება თქვენი ბაზრის წილი დრამატულად თუ არა რაღაც დონეზე დააკორექტიროს და ეს აბსოლუტურად მესმის. და ამიტომ ვცდილობ კუდიანები ამ თემაში არ ვეძებო, მაგრამ მინდა თან კარგად გავერკვე, რითი შეიძლება ეს ყველაფერი დაკომპენსირდეს. ცოტა ვერ გავიგე. ჩემი კითხვა არის, სხვა ქვეყნებმა თუ მოახერხეს გადასვლა ჩვენსად ვართ. ანუ 2013 წელს უკრაინა გვახსოვს მაგ პერიოდში უკრაინის მმართველობა, მანაც კი მოახერხა ევრო 5 სტანდარტის დამკვიდრება. ჩვენ ამას ვერ ვახერხებთ. ვართ ყირგიზეთთან, ტაჯიკეთთან და რამდენიმე სხვა ქვეყანასთან ერთად დარჩენილები. არა, მოხერხებით მოვახერხებთ საქართველოს ამის გაკეთებას, ამე გაკეთებული გვაქვს ხოლმე ფაქტიურად მიღებულია დადგენილება და 2020-დან თუ არაფერი შეიძლება გადავალთ ევრო 5-ზე. უბრალოდ აქ თემა არის იმაზე, რომ ევრო 2021-დან რო გადავიდეთ ევრო 5-ზე რა დაშავდება. და თქვათ იგივე კითხვა შემიძლია დაუსვა უკრაინასაც, რომ ანუ 2013-ში რო გადავიდა ევრო 5-ზე, თქვათ რა ღირებული ბენეფიტი მიიღო რის საპირწონედ. ანუ ამ კითხვაზე არის აი იმ რეიტინგებში სადაც environment და გარდაცვითი მომენტებია აერი იზომება რა მანდ არ იზომება საწვავის სტანდარტი. მე შეიძლება მიზეზები გამოვიკვლევთ და ყველგან ჩავიხედოთ, მაგრამ ეს რეიტინგი იმითი არ დგება, რომ ანუ შენ თუ ევრო 5 სტანდარტი გაქვს, მაშინ აჰა +20 ქულა და იქ ევრო 20 სწორუპოვრად იზომება სტანდარტი, საწვავის სწორუპოვრად იზომება სტანდარტი საწვავის ჩვენთან საქართველოში. ანუ არის ეს დონე შემოწმებისა, რომელიც აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს. მე მინდა თქვენი კითხვა შემოვაბრუნო. რას ცვლის 20 და 21 ბაზრისთვის თვლიანად? თქვენი კომპანიისათვის გასაგები არის, მაგრამ აი ბაზრისთვის და საბოლოო ჯამში რას შეცვლის? ანუ არჩევანს აღარ დატოვებს ლევან? არჩევანი დარჩება, არჩევანს აგულისხმობ? არჩევანში გულისხმობს სხვადასხვა ნაირსახეობა, მათ შორის როგორც სოკარის გამანაწილებელ ქსელშია, სხვადასხვა საწვავებისა, სადაც ევრო 5 აქვს შესაბამისად თავისი ფასი, ვარდება ევრო 4, რომელზეც ბევრს შეიძლება იყო ხედვას არა მოვინიშნე თქვენ რაც მითხარით კვლევა, მაგრამ სხვებს ქონ რომ არც არის ევრო 4-ო, ევრო 4-ო შეიძლება არის ევრო 3-ო თუ რაღაცა. მე სიმართლე გითხრა, ეს უბრალოდ რაღაცებით манипуляცია მგონია, ამიტომ ჩაგიკითხეთ უკვე სტანდარტებთან დაკავშირებით შემოწმების. მან რა იცვლება, ლევან, ანუ ევრო 5 რო იქნება მარტო, რეალურად არჩევანის გარეშე რჩება მომხმარებელი? არჩევანის გარეშე არჩევანი საწვავი კომოდიტია რა, საწვავში თვითონ ამ სტანდარტში შიგნით განსხვავებები არის განსხვავებები, მაგრამ ეს რომ მომხმარებელმა იგრძნოს, ანუ ხელმოსაჭიდი განსხვავება რო იყოს, რთული სათქმელია. ხო, ევრო 5 მინიმალური სტანდარტია და იქ სხვა ქვეყნების არჩევანი როგორ არ იქნება, იქნება რუმინული დიზელი, იქნება ბულგარული დიზელი, რუსული დიზელი იქნება. კი, როგორ არის? ხო, კი, ანუ ეგ არჩევანი რჩება და ეხაც არის რა, ბევრი ქვეყანა არის ძალიან საიდანაც შემოვიდეს, ბერძნულიც არის. ბიზნესია და მიუყვეთ ამ სტანდარტის თემაზეა. ანუ იგივე შეიძლება ბენზინში გაკეთდეს. აბსოლუტურად ფასებზე გაქვს, მინდა რომ ფასებზე გაი კომპეტენტური ადამიანი აგეროს. კი ბატონო, აი წეგანად პროცესზე არ ვლაპარაკები. თუნდაც მაგაზინში ვლაპარაკობ, კაცო არ არის, მაგადაწყვეტა. ზოგადად აი წეგანად გადავამოწმე საერთაშორისო ფასები დაახლოებით 7-8 ივლისის მერე ზიგზაგურად, მაგრამ მაინც მოდის ქვემოთ. ძირითადად, როდესაც ბენზინის გაძვირებაზე მედის ლაპარაკი და ვეკითხებით ექსპერტებს, ძირითადად მიზეზებს ამას ცხადია უკავშირებენ საერთაშორისო ფასებს და
გასვლით კურსს. აი საერთაშორისო ფასები 7-8 ივლისის შემდეგ დაახლოებით 1 თვე არის გასული, მოდის ქვემოთ. ლარის კურსმა რა ზეგავლენა იქონია ისეთი, რომ ბოლო პერიოდში ყველაზე მაღალი ფასი მივიღეთ ბენზინზე, რაც კი გვახსოვს ფაქტობრივად აი ამ ისტორიის განმავლობაში. ეხლა ერთი მან თვითონ ფასის წამოსვლა ასვლასთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი არის ხოლმე რომ ცოტა უფრო გავშალოთ პერიოდი, როდის თუ ბოლო 1 თვის ესეც გვაინტერესებს აი რა პერიოდში აი ბოლო 1 თვის მონაკვეთს თუ ვიღებთ, წინა 1 თვეში უნდა შევხედოთ, რამდენად გაყვა ბაზარი ზრდას თქვათ, იმიტომ რომ თავის დროზე ჯერ წავიდა ზევით. კი, და მე ივნისში ზევით ადიოდა, ივლისისკენ მერე ზიგზაგურად დაიწყო ყველი წამოსვლა. და ივნისამდე ჯერ მაინც არ ჩამოსვლა, რომელიდაც ივნისში დაიწყო ასვლა. ანუ მაგ დროს ხდება ხოლმე როგორც წესი გასაშვალოება, ხო, უყურებ, თქვათ, ანუ იმიტომ რომ იმ დროს თუ ვერ მოასწარი ან ვერ აყვა ბაზარი ფასის მატებას კონკურენციიდან გამომდინარე შეიძლება მე შემდეგ უკვე ჩამოსვლისას ხდებოდეს ბაზრის მიერ ამის დაკომპენსება, მაგრამ ამ შემთხვევაში ხა ჩვენ ბაზარზე ბევრად უფრო მარტივია რა კუთხით რა რომ ძალიან ბევრი მოთამაშე არის დღეს და ბაზარი ძალიან ეფექტურად ახერხებს ამ ფასის ცვლილებას ასე ვთქვათ. აი 2 კვირის წინა ზუსტად 5 და 10 თეთრიანი მატება ვნახეთ თითქმის ყველა ნავთობ კომპანიაზე. მაშინ როდესაც ფასი ჩამოდიოდა ქვემოთ და ჩვენც ხშირად გვიწევს განმარტება და გაზრდის ნახე. კი ბატონო 24 წლიანი არსებობს, არა 23 წლიანი. გიორგი დამეხმარება. და ეს სამზერველი განსაზღვრელი. ალბათ მან ყველაზე მეტად ლევან რაზეც ბაზარი უბრალოდ ბაზრის მომხმარებლები რეაგირებენ არის რომ საოცარი სენსიტიურობა აქვს ნავთობ პროდუქტების ბაზრის მოთამაშეებს. გულისხმობ რას, რომ იქნება ეს მდგენელი მისი პლაცი, ცხადია მუდმივი გადასახადები, რომელიც მადლობა ღმერთს არ გეცვლებათ ისე როგორც მეთამბაქოებს და არ არის სიურპრიზული. უბრალოდ ყველაზე სწრაფად რეაგირებს ნავთობ პროდუქტების ბაზარი. ანუ ლამის ასწრებს ლარს გაუფასურებას, ლამის ასწრებს რაც გაძვირებას. ლარს როგორ გაასწრებს? არა, როგორ გაასწრებს? რა გინდა, კაი ენის იყავი, კვირა არის დასაწყისი. კი, ხტები და სენსიტიური ბაზარი არის და ანუ მაგაზე ბევრჯერ ვისაუბრიათ კიდევაც და არის ესეთი ეფექტი ქვია მაგას, ან rockets and feathers ეძახიან ეკონომიკურ თეორიაში რა. ანუ ზევით ადის უფრო ჩხარა, ვიდრე ქვევით ჩამოდის რა. feathers ანუ ბუმბულივით ქვევით მოდის. ეს არის ძალიან ლოგიკური გაწმენდა. ეხ ჩვენ 4 დავждეთ და თუ გინდათ გავაკეთოთ სიმულაცია რა. დაიწყო წამოსვლა საერთაშორისო ბაზარზე ფასებმა ქვევით. ვინ იქნებით პირველი? ხო, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ 4 გვიგულისხმობ მოთამაშეები. ხო, ჩვენ ვართ რა ბაზრის მოთამაშეები ვთქვათ, აი თუ გიდათ ხმეხუთე. და ის პირველი ვინც დაიწყებს, ის არის თუ ყველა გულებაშია. ვინც პირველი დაიწყებს, მაგრამ დანარჩენები არ უნდა გაყვენ, არ უნდა დაგარგონ ბაზრის წილი, რა ეგ არჩევანი აქვს, მაგრამ პირველი ვინ ანუ ყველა იყურება რა და იმიტომ რომ ხო და რა ამბავ. ხო. გასი, კაი, 2018-19 წელს შევაჯამოთ, მაგრამ ჩვენ ვისოვის გენერალურ დირექტორთანაც ჰქონდა ინტერვიუ და მანაც შეაჯამა ბოლო 18-19 წლის პერიოდი და ამაზეც გითხარით, ცხადია საერთაშორისო ფასებიც და ლარის კურსიც, აი როგორ იყო ჯამური ეფექტი საწვავის ფასზე. 2018 წელი იყო, მე რაც მახსოვს, ყველაზე დაბალმარჟიანი წელი, თქვათ, გაგიჭირდათ ალბათ იმ დონეზე აწევა ფასები ის თუ რატო? 2018 წელს ფასები იზრდებოდა, ბაზარზე გართულდა, გაყოლა მაგ ნაწილში საკმაოდ და პატარა მარჟები იყო, ბოლოსკენ ცოტა ამოვისურვეთ დეკემბერი და ამ წლის პირველი კვარტალი იყო მაგ კუთხით შედარებით უკეთესი, რაც მოხდა რაღაც დონეზე დაკომპენსირება თქვა წინა წლის დაბალმარჟიანობის რა. 2019 წელი ჯერჯერობით ნორმალურად მიდის, თუმცა ისევ და ისევ მეორებ იმას, რომ კონკურენციის კუთხით ძალიან გამძაფრებული არის და ბაზრის წილს მომატებაზე საუბარიც არ არის. წელს კიდევ შემჩნდით. ახალი მოთამაშეები გამოჩნდა, ხო და მაგრამ ვერ მსხვილდები. ხო, ვერ მსხვილდებიან, ერთი გამსხვილდა მხოლოდ და დანარჩენი ვერ მსხვილდებიან ესე აქტიურად. სადაც გამეკარგა აზრი. აი, არ აქვს მარაგებზეც კითხავთ, მაგრამ რა ინტერვალით ივსებთ მარაგებს? 2019 წლის გეგმების დასრულებაზე საუბრობთ. თან საიმისად ნორმალურად მიდის ჯამში. კი, ჯამში ან მე თქვენ მონგებიანობის კუთხით მარჯინალობის კუთხით ნორმალურად მიდის, თუმცა ბაზრის წილი წელს დავკარგეთ, ანუ უფრო ნაკლებ რეალიზაცია გვაქვს, ვიდრე შაშა მქონდა, თუმცა ესეც ლოგიკური არის რა, როცა მარჟა იწევს, როგორც ეს რეალიზაციები იმატებს ხოლმე და როდესაც მარჟა იწევს, რეალიზაციები
იკლებს ხოლმე. ლევან, უგაცავ ჩაკითხვა მინდა. ანუ ეს შენი აზრით მოიკლო მაინც აი ამ ელექტროების მომატება თუ აი რამ გადაანა ბევრი ფაქტორის ერთობლიობა მათ შორის ავტოპარკის სტრუქტურის ცვლილებაც კი ჰიბრიდების და მათ შორის ეგეც არის. თუმცა უფრო მეტად გონია რომ კონკურენციის ნაწილში გადააწევდა. რამდენად გიქნით პრობლემას აი ეს არაბრენდული გასამართი სადგურები? რამდენად არის ეს ზოგადად ბაზრისთვის პრობლემა და მსხვილი ბრენდირებული მოთამაშეებისათვის? ხარისხობრივ ნაწილში იქნება ეს თუ ფასის ნაწილში, იმიტომ რომ აი ხა ვინც მით უმეტეს საწვავის მომხმარებლები ვართ, ყველა ვიცით ეს გავრცელებული ინფორმაცია, რომ თუ ჩაასხამ არაბრენდირებულ გასამართ სადგურზე, უფრო იაფად ჩაასხამ, მაგრამ ვერ მიიღებ ისეთ ხარისხს. ხო, ეგ მანდარი ჩვენი ძირითადი პრობლემა არის არაბრენდირებულ ავტოგასამართ სადგურების თამაშის წესებთან მიმართებაში, ანუ ზოგადად რა ავტოგასამართ სადგურების რაოდენობა არა ჩვენთვის ყველა მოთამაშის რაც ნაკლებია მით უკეთესია და იგი ჩვეულებრივი მომენტია, მაგრამ მაგაზე ვერ გავამახვილებ ხოლმე ყურადღებას თუ ბიზნესი არის აკეთონ და ეკეთება კიდევაც, მაგრამ აქ ლაპარაკია უკვე ჩვენ ყველანი ერთი და იგივე თამაშის წესებში ვართ თუ არა, თუ ერთი და იგივე თამაშის წესებში არ ვართ, მაშინ არასამართლიანი კონკურენცია, რომელზეც წინის ასე ვთქვა და სამართლიან კონკურენციაში არ არის. სამართლიან კონკურენციაში არ არის პრობლემა, მზად ვართ. მადლობა დიდი ლევან გიორგაძე, სოკარ ჯორჯია პეტროლეუმის აღმასრულებელი დირექტორი გწმობ და მადლობა ლევან თაღიაშვილს, რომ არის ჩვენთან ერთად და გადავდივართ კიდევ ერთ თემაზე, რომელსაც მე თვითონვე წარმოგიდგენ და შემდეგ ანა ლაპიაშვილი გააგრძელებს მარიამ ადამიანთან ერთად. უნივერსიტეტების უმრავლესობა, მოკლედ სადაც უმდიდრესი ადამიანები შვილები სწავლობენ, ზოგადად და ამერიკის შეერთებულ შტატებში მდებარეობს. თუმცა მის ფარგლებს გარეთაც მოიძებნება სასწავლო დაწესებულებები, რომელთა კურსდამთავრებულები პლანეტის ყველაზე მდიდარ ადამიანებს შორის ხვდებიან. CNBC-ის ექსპერტებმა World-6 2019-ის ანგარიში შეისწავლეს, გამოიკლიეს თუ სასწავლობენ აზიის და წყნარი ოკეანეის რეგიონის უმდიდრესი ადამიანები, რეიტინგი არ დატოვა World-6-ის ამარა მარიამ ადამიანს, არ მიკვირს ეს ამბავი. და იმდენი წაიკითხა, რომ აგერ არაჩვეულებრივი ახალი ამუნიცია აქვს და მას ეს ძალიან უხდება. მარიამ ფილმში ანა გიორგი, ვიდრე უშუალოდ უნივერსიტეტების რეიტინგს გაგაცნობთ, თუ სასწავლობენ მდიდარი ადამიანების შვილები, მანამდე გეტყვით, რომ მდიდრებში იგულისხმება ის ადამიანები, რომელთა ქონება $30 მილიონ აჭარბებთ. მათი შვილები კი ძირითადად სინგაპურის სახელმწიფო უნივერსიტეტს ირჩევენ ხარისხიანი განათლების მისაღებად. უნდა აღინიშნოს, რომ ის ერთ-ერთი უძველესი და უმსხვილესი დაწესებულებაა სტუდენტთა რაოდენობის კუთხითაც და სასწავლო პროგრამებითაც. შედგება 2 კამპუსისგან და მსოფლიო რეიტინგში 21 ადგილს იკავებს. აქ დაახლოებით 1890 სტუდენტი სწავლობს მდიდარი ოჯახებიდან, რომელთა ქონება ჯამში $88 მილიარდ აჭარბებს. რეიტინგში მეორე ადგილზე დასახელდა ცინხუას უნივერსიტეტი, რომელიც 1911 წელს დაარსდა და ელიტარულ სასწავლებლებს შორის ათეულშია. ამიტომაც ბევრი ცნობილი ადამიანია კურსდამთავრებულებს შორის ეს სასწავლებელი დაამთავრა ასევე ძიმპაომ და ასევე ძალიან ბევრმა ცნობილმა ადამიანმა. მაგრამ დღევანდელი მონაცემებით რამდენი იმ კურსდამთავრებულთა რაოდენობა, რომლებიც მდიდარი და ცნობილი ოჯახებიდან არიან და რამდენია მათი საერთო ჯამური ქონება თუ დაითვალა ეს CNBC? ანა, უშუალოდ კურსდამთავრებულთა თქმა ალბათ გამიჭირდება, რადგან ეს მონაცემი არ არის დათვლილი, თუმცა ცინხუას უნივერსიტეტში დღეს შეძლებული ოჯახის 1190 წევრი სწავლობს მთლიანობაში, რომელთა ქონება $491 მილიარდ აჭარბებს. მას კი რეიტინგში პეკინის უნივერსიტეტი მოსდევს. ეს არის ჩინეთის უმსხვილესი და უძველესი სასწავლო დაწესებულება, რომელიც 30 კოლეჯს, 12 უნივერსიტეტს, 52 საბაკალავრო, 186 სამაგისტრო და 173 სადოქტორო პროგრამებს აერთიანებს. გარდა ამისა, დაწესებულებაში 216 კვლევითი ინსტიტუტი ფუნქციონირებს, ხოლო ადგილობრივ ბიბლიოთეკებში წიგნების რაოდენობა 8 მილიონს უტოლდება. შედეგად უნივერსიტეტი მსოფლიო რეიტინგში 35 ადგილს იკავებს და დაწესებულებაში 905 მდიდარი სტუდენტი სწავლობს, რომელთა საშუალო ქონება 555 მილიარდია. ყველაზე პრესტიჟულებს შორის სიაში სახელდება
სწავლდება ასევე მუმბაის უნივერსიტეტიც, რომელიც ქალაქის ისტორიულ ნაწილში მდებარეობს და პრაქტიკულად ყველა ფაკულტეტი დაკავშირებულია სამეცნიერო კვლევით. სამუშაოებთან, რაც შეეხება უმდიდრეს სტუდენტთა რაოდენობას, ის 790-ს უტოლდება, ხოლო მათი ქონება $1 ტრილიონი ჯამში. აქვე გეტყვით, რომ ელიტარულ უნივერსიტეტებს შორის კიდევ ერთი ინდური სასწავლო დაწესებულება დასახელდა დელი, რომელიც 785 დიდარ სტუდენტს აერთიანებს დაწესებულებაში. მარიამ, აზიისა და წყნარი ოკეანის რეგიონის უმდიდრესი ადამიანების უმრავლესობა მხოლოდ აზიაში მდებარე უნივერსიტეტში სწავლობს, თუ ნაწილდებიან სხვადასხვა კონტინენტებზე, აქ ამონაცემებში რა რეალობა გვაქვს? ან რეიტინგის თანახმად უდიდესი წილი ამერიკის შეერთებულ შტატებზე მოდის, რა თქმა უნდა. შემდეგი არის აზია და არის კიდევ გარკვეული რაოდენობა სტუდენტების, რომლებიც ავსტრალიას ირჩევენ უმაღლესი განათლების მისაღებად, მათი რაოდენობა კი 850-ს უტოლდება. სიდნეის უნივერსიტეტი უძველესი და უმსხვილესი სახელმწიფო სასწავლო დაწესებულებაა, რომელიც 1850 წელს დაარსდა, ასევე ნაწილდება მდიდარი სტუდენტების რაოდენობა მელბურნის უნივერსიტეტშიც და მათი რაოდენობა 365-ია, ხოლო ქონების ჯამური მოცულობა $174 მილიარდი. გარდა ამისა, ელიტარულ უნივერსიტეტებს შორის სიაშია ტაივანის ეროვნული უნივერსიტეტიც, რომლის კურსდამთავრებულთა შორის ხშირია ნობელის პრემიის ლაურეატები, რომ გადავხედოთ ისტორიას უნივერსიტეტის სასწავლო დაწესებულება 1825 წელს დაფუძნდა და 11 კოლეჯისგან და 4 კვლევითი ცენტრისგან შედგება, რაც შეეხება თავად სტუდენტებს 410-ია უმდიდრესი ოჯახიდან იმ სტუდენტების რაოდენობა, რომელთა ჯამური ქონება 207 მილიარდს უტოლდება. ასეთია იმ უნივერსიტეტების და სტუდენტების გადანაწილება, რომლებსაც დიდარი აზიელები ირჩევენ. მადლობა მარიამ საინტერესო მიმოხილვისათვის. ეს მარიამ ადამიანი იყო, ჩვენ წინ რეკლამა გველოდება და რამდენიმე წუთში ბიზნეს სიახლეებით გიბრუნდებით. ეკონომიკის მინისტრის შინაგანი რწმენით გაზზე ტარიფების ზრდა არ მოხდება. ნათია თურნავა ამბობს, რომ ამ თვალსაზრისით მოსახლეობა შეუძლია მთავრობას ენდოს. ამასობაში მთავრობა კაპიტალის ბაზრის განვითარებასთან დაკავშირებულ კანონპროექტს განიხილავს. ამის შესახებ მთავრობის ხდომის დაწყებამდე გამართულ პრესკონფერენციაზე პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა, მომკა ბახტაძის თქმით, კაპიტალის ბაზრის განვითარებას ალტერნატივა არ აქვს. მიმდინარე წლის მაისში საქართველოსთან შენგენის ზონის 29 ქვეყნის მიმართულებით 34518 მოქალაქე გაემგზავრა. ამავე პერიოდში ყველაზე მეტი 6503 საქართველოს მოქალაქე გერმანიაში იმყოფებოდა. მას შემდეგ რეიტინგულად რომ დავთვალოთ, იტალია მოსდევს მესამე ადგილზე კი პოპულარობით საბერძნეთია. 2019 წლის ივლისში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონე ქვეყანაში -2,1% შეადგინა, ხოლო წლიური ინფლაციის დონე 4,6%-ია. ამავე პერიოდში თამბაქოს გარეშე ინფლაციის მაჩვენებელმა წინა თვესთან შედარებით 4,1% დააფიქსირა, ხოლო წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით საახმარებლო ფასების ზრდა იყო 3,9%-იანი. რაც შეეხება საბაზო ინფლაციას, ამ მაჩვენებელმა 2019 წლის ივლისში გასული წლის ივლისთან შედარებით 3,4% შეადგინა, ხოლო თამბაქოს გარეშე წლიური საბაზო ინფლაციის მაჩვენებელი 1,9%-ით განისაზღვრა. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით ინფლაციის დონეს თამბაქოს გარეშე დაითვლიან, უწყობამ ამასთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა და მათივე ცნობით ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში თამბაქოს პროდუქციაზე აქციზის განაკვეთის ზრდამ შესაბამისი პროდუქციის ფასების მკვეთრი მატება გამოიწვია, რამაც თამბაქოს პროდუქციის მოხმარებაში მნიშვნელოვანი ცვლილებები შეიტანა და გარკვეული ზეგავლენა იქონია ინფლაციის მაჩვენებელზე. სწორედ აქედან გამომდინარე, საქსტატი უახლოეს პერიოდში ამ მონაცემებს სწორედ თამბაქოს ფასის გარეშე დაითვლის. ფაოს სურსათის ფასების ინდექსი კი, რომელიც სამომხმარებლო კალათის 5 ძირითად პროდუქტს საერთაშორისო ფასების ცვლილების მიხედვით ითვლის, ივლისში ასეთ სურათს გვაჩვენებს მარცვლეულის რძის პროდუქტებისა და შაქრის ფასების ცვლილების ხარჯზე ფაოს ინდექსი შემცირდა და 170.9 ერთეული ფულა შეადგინა, რაც გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით არის 1,1%-ით კლება. ივნისის თვესთან შედარებით 2,7%-ით არის შემცირებული ფაოს მარცვლეულის ფასები, რაც
უმეტესად ხორბლისა და სიმინდის უხვი საექსპორტო მარაგებით იყო განპირობებული. 19%-ით გაიზარდა მცენარეული ზეთის ფასის ინდექსი და მცირედი ზრდა არის ერთის მხრივ ძესუბზირის ზეთისა და სოიოს ფასების სტაბილურობით და პალმის ზეთის ფასების ვარდნით ნაკარნახევი და უწყლოდ უკვე მე-6 თვე არის, რაც იზრდება ფაოს ხორცის ფასების ინდექსი ივლისის თვეში მაგალითად მატებამ 6% დააფიქსირა. წყვილფეხა და წვრილფეხა საქონლის ხორცზე ფასების ზრდის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი კი აზიაში ამ პროდუქტებზე გაზრდილი მოთხოვნა და ოკეანიის ქვეყნებიდან არასაკმარისი მიწოდება გახდა. ოდნავ არის შემცირებული ღორის ხორცის ფასების ინდექსი, რაც შეერთებული შტატებიდან და ბრაზილიიდან გაზრდილმა საექსპორტო შესაძლებლობამ განაპირობა. ივლისში წინა თვესთან შედარებით ამავე დროს 2.9%-ით შემცირდა რძისა და რძის პროდუქტების ფასების ინდექსი, რაც მეტწილად კარგზე ყველისა და რძის ფხნილზე მოთხოვნის ნაკლებობამ განაპირობა. ამ პროდუქტებზე ფასები უკვე მეორე თვეა რაც მცირდება. ინდოეთში მაღალი შაქრის მოსავლის მოლოდინმა კი პროდუქტებზე ფასის კლება განაპირობა, რის გამოც ივლისის თვეში ფაოს შაქრის ფასების ინდექსი 9%-ით არის შემცირებული. ფასის შემცირების კიდევ ერთი მიზეზი იყო ბრაზილიული რეალის დოლართან გამყარება, რაც ექსპორტზე დადებითად აისახა. ტურიზმი, როგორც იყო საქართველოს ეკონომიკის განვითარების ერთ-ერთი მთავარი ლოკომოტივი, მომდევნო პერიოდის განმავლობაშიც ის ასეთად დარჩება, ეს თქვა პრემიერ-მინისტრმა პარასკევის მთავრობის ხდომის დაწყებამდე ტურიზმის სექტორზე საუბრისას. ბახტაძე აღნიშნავს, რომ ტურიზმის სექტორში კვლავ მზარდი დინამიკაა. მინაიდან ტურიზმის სექტორი ასეთი სწრაფი ტემპით ვითარდებოდა, ძალიან ბევრი მოქალაქეს ისე როგორც არსებულ მეწარმეს ქონდა იმისი სურვილი, რომ გაეფართოვებინა თავის ბიზნესი ან დაეწყო ბიზნესი ტურიზმის სექტორში. მათ ჰქონდათ მოლაპარაკებები ბანკებთან, ინვესტორებთან და ასე შემდეგ. დღეს ამ სიტუაციის გამო ინვესტიციები ბუნებრივია შეიძლება შეჩერდეს ამ სექტორში, ამიტომ ეს არის დაუშვებელი და მეორე რასაც გავაკეთებთ, ეს არის რომ რაც ჩვენ შევიმუშავეთ ჩვენს ევროპელ კოლეგებთან ერთად, ეს არის საკრედიტო საგარანტიო სქემა, სახელმწიფო დაუდგება გარანტად ასეთ მეწარმეებს, რომ არ შეჩერდეს არც ერთი პროექტი, რომლის მშენებლობას და განვითარებაც იგეგმებოდა. რატომ დაასუბსიდირა მთავრობამ ფრენები 3 ქალაქის მიმართულებით? განმარტება ამასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრმა გააკეთა, ესეც მთავრობის ხდომის დაწყებამდე. მამუკა ბახტაძე ამბობს, რომ მიიღო გადაწყვეტილება რუსეთიდან პირდაპირ ავიამიმოსვლის შეწყვეტის შემდეგ ერევნის გავლით ფრენების სუბსიდირების იმის გამო, რომ რუსეთში ბევრი ქართველი ცხოვრობს, რომლებიც აპირებდნენ საქართველოში ჩამოსვლას და ამ ზაფხულს მათთან დამოუკიდებელი მიზეზების გამო ამის გაკეთება აღარ შეუძლიათ, ამიტომ ფრენები რუსეთის ფედერაციიდან სწორედ ამიტომ დაფინანსდა. მე შეგახსენებ, რომ ამ განკარგულების შემდეგ პირველი კომენტარის ეს მთავრობა აღნიშნავდა, რომ ეს არ იყო სუბსიდირება, ეს იყო დახმარება ტურისტული სექტორისათვის მარკეტინგული მიმართულებით, თუმცა პარასკევს განსხვავებული იყო შეფასებები მთავრობის ხდომის დაწყებამდე და დასრულებამდე უკვე ეკონომიკის მინისტრისგან. ეს იყო ძალიან მარტივი გადაწყვეტილება და ტურიზმის სექტორის დახმარება მაშინ ნამდვილად არ იყო ნომერ პირველი პრიორიტეტი. 600,000-იანი დახმარებით, როგორ ფიქრობთ, ის პრობლემა რაც შეიქმნა ქართულ ტურიზმში დაძლევად იქნებოდა? ეს ძალიან ელემენტარულია და მარტივი. ამ ბოლო დროს ეს გადაწყვეტილება იყო მიღებული დიდი ბრიტანეთის მიმართულებით პირდაპირ ფრენების შემთხვევაში, ბრიუსელთან მიმართებაში და ამას უკვე ბოლოს დაემატა ერევანიც, იმიტომ რომ ერთი რომ თვითონ ერევანთან კომუნიკაციაც ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, საკმაოდ დიდი ცენტრი არის ასევე ტურისტების ვიზიტის რეგიონიდან და მეორე რაც ითქვა და რაც პრემიერმა ბრძანა, იმ პირობებში, როდესაც შეწყდა ფრენები რუსეთიდან, რა თქმა უნდა ძალიან დიდი სიხულე შეეცდა ჩვენს თანამემამულეებს. მთავრობა რთველის მხარდაჭერას წელს 20 მილიონით გეგმავს. ეს თანხა დაიხარჯება როგორც კახეთის, ასევე რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში კერძო კომპანიების შესყიდვის შემდეგ ბაზარზე დარჩენილი ყურძნის შესაძენად გადამუშავებისთვის, დასაწყობებისა და შენახვისათვის. პირდაპირ შესყიდვის თანხმობა სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს მმართველობაში მყოფ აკურას მთავრობამ უკვე მისცა. რატომ გამოყო რთველის მხარდაჭერისათვის 20 მილიონი მთავრობამ? ეს კითხვა BMG სოფლის მეურნეობის მინისტრს დაუსვა. ლევან დავითაშვილი ამბობს, რომ ეს არ ნიშნავს სახელმწიფოს მიერ რთველის სუბსიდირებას, რაზეც ხელისუფლებამ უკვე მეორე წელია, რაც უარი თქვა. აკურასათვის გამოყოფილი თანხით მთავრობა გარკვეულად იზღვის თავს, რომ ბაზარზე გაუსაღებელი ყურძენი არ დარჩეს. იმისთვის რომ მოსავალი არ დარჩეს ჩაუბარებელი, ჩვენ ვაძლევთ საშუალებას სახელმწიფო კომპანია აკურას, რომ ის იყოს მზად
იმ შემთხვევაში თუ იქნება ჭარბი მოსავალი, რომ ზუსტად ეს ჭარბი მოსავალი დაბინავდეს, თუმცა კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვიმეორებ, რომ არ ჩარშან და არ წელს სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფული სახელმწიფო კომპანიისთვის არ ყოფილა გამოყოფილი, ეს არის კერძო სამართლის იურიდიული პირი, მას აქვს კერძო კომერციული ოპერაციები. ის შემთხვევაში არის მომგებიანი ოპერაციებიც, გარკვეულწილად ის სტაბილურობის რაღაცა როლს თამაშობს და ვფიქრობ, რომ წელსაც კომპანიას უბრალოდ ეძლევა უფლება, რომ საჭიროების შემთხვევაში მან განახორციელოს შესყიდვები და არა ის, რომ სახელმწიფო ბიუჯეტიდან ჩვენ რაიმე თანხას ვუყურებთ კომპანიას. iSpace-ის მომსახურება, რომელიც Apple-ის ერთ-ერთი პრემიუმ რისელერია საქართველოში, უკვე 2 ადგილზე შეგიძლიათ რომ მიიღოთ. კომპანია გალერეა თბილისის შემდეგ მეორე ფილიალს თბილისი მოლში ხსნის. ლევან თაღიაშვილს რა თქმა უნდა არ გამორჩენია ეს ამბავი, ესტუმრა მათ და სიუჟეტი მოამზადა საქმიანი დილის მაყურებლისათვის. მათ ვისთვისაც Apple-ის პროდუქცია შეუცვლელია და ბრენდის ერთგულება მნიშვნელოვანი, 26 ივლისიდან შესაძლებლობა აქვს iSpace-ის მომსახურებით გალერეა თბილისის შემდეგ თბილისი მოლში ისარგებლოს. ერთადერთი პრემიუმ რისელერი, რომელიც საქართველოში უკვე 2 წელია ოპერირებს, თავს უმაღლესი ხარისხის პროდუქციით იწონებს. Smartphone-ები, MacBook-ები, iPad-ები, უკაბელო ყურსასმენები, ნებისმიერი სახის პროდუქტს iSpace-ის მომხმარებლები უკვე თბილისის 2 განსხვავებულ ადგილას მიიღებენ. მოგესალმებით iSpace-ის ახალი მაღაზიიდან, რომელიც ხანს გაიხსნა სავაჭრო ცენტრ თბილისი მოლში. მომხმარებლებისთვის, რომლებიც არიან Apple-ის მოყვარულები, მათ შეუძლიათ უფრო მარტივად შეიძინონ ჩვენი პროდუქცია ჩვენს ახალ ფილიალში. Apple Premium Reseller არის გარანტი იმისა, რომ ჩვენს მაღაზიაში წარმოდგენილი პროდუქცია არის ოფიციალური და ჩვენს ბაზარზე გათვლილი. უპირველეს ყოვლისა, მინდა მოგახსენოთ ახალი სიახლის შესახებ. დღეიდან საქართველოში შესაძლებელია eSIM-ის გამოყენება და მათ ვისაც აქვს iPhone 10R, 10S და 10S Max-ი შეუძლიათ ჩვეულებრივ ფიზიკურ სიმბარათთან ერთად გამოიყენონ ელექტრონულ სიმბარათს. როგორც iSpace-ის წარმომადგენლები გვიყვებიან, ყველაზე მოთხოვნადი smartphone დღეს iPhone XR-ია, რომელიც ბიუჯეტური ფასით და თითქმის XS-ის მსგავსი შესაძლებლობებით გამოირჩევა. მეტ კომფორტს კი განვადების შესაძლებლობაც გაძლევთ. ნიკ აუხსნათ მაყურებელს, რა შესაძლებლობები აქვს iPhone XR-ს და რატომ არის ის საუკეთესო შეთავაზება მომხმარებლებისთვის? iPhone 10R არის ყველაზე პოპულარული smartphone iPhone-ებს შორის და აგიხსნით თუ რატომ. პირველ რიგში არის მისი корпуსი არის ერთ-ერთი ყველაზე ძლავრი სხვა iPhone-ებს შორის. ასევე აქვს ფერი 6 არჩევანი, ლურჯი, თეთრი, წითელი, ქორალი, შავი და ყვითელი. რაც შეეხება მის ეკრანს, მას აქვს 6.1 ინჩიანი liquid retina ეკრანი და რაც გულისხმობს ეს, მას შეუძლია ფერების რეალურად აღქმა და მაქსიმალურად მიახლოებულია ის. რაც შეეხება მის კამერას, კამერა არის 12 მეგაპიქსელიანი, 4K ვიდეო შეუძლია გადაიღოს, ასევე აქვს portrait რეჟიმი, როგორც ძირითად კამერაზე, ასევე selfie-ზე. რაც შეეხება მის პროცესორს, აქვს A12 პროცესორი, ეს მსგავსი არის 10S და 10S Max-ზე, არის ყველაზე სწრაფი, არის ასევე ენერგოეფექტური და ამ ენერგოეფექტურობის ხარჯზე 10R-ის ბატარეა არის ყველაზე საუკეთესო სხვა iPhone-ებს შორის. შესაბამისად, დიდი განსხვავება მე მგონი არ არის, ხო? 10S-სა და 10S შორის, მაგრამ ფასი ერთ-ერთი ყველაზე ბიუჯეტური არის და მის წომი არის მომხმარებლებისთვის ხერხმავთ. ასევე გვაქვს არჩევანი როგორც 64 გიგაბაიტიანი, 128-იანი, ასევე 256-იანი. iSpace-ში შეძენილ პროდუქციას მომსახურებას უწევს Apple-ის ერთადერთი ავტორიზებული სერვის ცენტრი iSupport-ი. ასე რომ თუ თქვენთვის Steve Jobs-ის მიერ დატოვებული მემკვიდრეობა უალტერნატივოა, არჩევანის გაკეთება ნამდვილად არ გაგიჭირდებათ. 26 მაისის აღსანიშნავ ღონისძიებებზე 6 მილიონ ლარზე მეტი ტენდერის გარეშე დაიხარჯა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საბიუჯეტო ხარჯების და სახელმწიფო შესყიდვების მონიტორინგის ფარგლებში საქართველოს დამოუკიდებლობის დღის ღონისძიებებთან დაკავშირებული სახელმწიფო შესყიდვების შეისწავლა. რა ტენდენციებია გამოკვეთილი ამ შესწავლის შედეგად, თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთდება ახლა თემაზე სასაუბროდ. მიმოვიხილავთ ამ ანგარიშს და შემდეგ უკვე ბესენ ამჩაუძესთან გავაგრძელებთ საკითხს ამსჯელობას. თათია, დილამშვიდობისა. დილამშვიდობის. საერთაშორისო გამჭვირვალობა
საქართველოს 18 სახელმწიფო უწყებისგან მიღებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით გაარკვია, რომ 26 მაისის ღონისძიებებზე ჯამში 6.800.000 ლარზე მეტი დაიხარჯა, რომლის 97% უტენდეროდ, ანუ გამარტივებული შესყიდვების გზით იქნა ათვისებული. მიუხედავად იმისა, რომ ამ დღესასწაულის თარიღი დიდი ხნით ადრე ყველა უწყებისთვის იყო ცნობილი, შესყიდვების დროს ტენდერით მხოლოდ რუსთავისა და თბილისის მერიებმა ისარგებლეს. დანარჩენმა 16 უწყებამ კი მხოლოდ გამარტივებული შესყიდვის გზით შეიძინეს საჭირო საქონელი და მომსახურება. ეს კი კვლევის ავტორის შეფასებით ტენდერების დაგეგმვის პროცესში სერიოზულ ჩავარდნაზე მიანიშნებს. 26 მაისისადმი მიძღვნილი ღონისძიებების ორგანიზების სამოქმედო გეგმა ჯერ კიდევ 3 მაისს დამტკიц და 15-17 მაისის პერიოდში კი მთავრობამ დამატებით რამდენიმე განკარგულება გამოსცა, რომელთა მიზანი კონკრეტული უწყებებისათვის შესყიდვების გამარტივებული საშუალებით განხორციელების უფლების დართვა იყო. უფლების დართვის მიზეზად კი ღონისძიების შეზღუდულ ვადებში შეუფერხებლად ჩატარება დასახელდა. ამ არგუმენტით გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს 200.000 ლარის ღირებულების გამარტივებული შესყიდვის განხორციელების ნება დაერთო, გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრს 150.000 ლარის, თავდაცვის სამინისტროს 754.000 ლარის, რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს კი 393.000 ლარის. ყველაზე მეტი 2.700.000 ლარი განათლების, მეცნიერებისა და კულტურისა და სპორტის სამინისტროს სიფ შემოქმედებით საქართველოს გამოიყო. აღსანიშნავია, რომ 26 მაისის შესყიდვებთან დაკავშირებით საჯარო ინფორმაცია საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ, საგარეო საქმეთა სამინისტრომ და ასევე ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ არ მიაწოდეს. თუმცა ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის და საგარეო საქმეთა სამინისტროს შესყიდვებზე ინფორმაცია სახელმწიფო შესყიდვების სისტემაში იქნა მოპოვებული, რაც შეეხება ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაცია ხელმისაწვდომი არ აღმოჩნდა. უწყებებიდან მიღებული და მოძიებული ინფორმაციიდან გაიგო ასევე ისიც, რომ 26 მაისის ღონისძიებაზე სულ როგორც უკვე გითხარით 6.800.000 ლარზე მეტი დაიხარჯა, საიდანაც 6.500.000 ლარზე მეტი, ანუ მთლიანი ხარჯის 97% პირდაპირ შესყიდვის გზით დაიხარჯა. შესყიდვების 95% ტენდერით განახორციელა რუსთავის მერიამ, თბილისის მერიამ ტენდერის გამოყოფით დახარჯა თანხის 36%. ფოთის მერიას დამოუკიდებლობის დღის ღონისძიებებზე თანხა არ დაუხარჯავს, ყველა სხვა უწყების შემთხვევაში კი თანხის 100% პირდაპირ შესყიდვების გზით დაიხარჯა. პირდაპირ შესყიდვებისთვის 277.268 ლარი დაიხარჯა მუსიკალური ნომრების შესრულების ანაზღაურებაზე, აქედან 221.200 ლარი შემოქმედებით მას საქართველოს დახარჯა, 36.500 ლარი ბათუმის მერიამ და 9.568 ლარი ქუთაისის მერიამ. დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნასთან დაკავშირებული ღონისძიებებისთვის ერთიან რამდენიმე პირდაპირ შესყიდვით 100.000 ლარზე მეტი თანხა 17 კომპანიამ მიიღო. ჯამში ამ 17 კომპანიამ 4.800.000 ლარზე მეტი მიიღო, რაც პირდაპირ შესყიდვებით დახარჯული თანხის 74%-ია. მადლობა თეთრიეს მიმოხილვისათვის. რიცხვებს მიღმა რა ტენდენციებია უკვე დაანონსებული ბესონამჩაოზე საქმიანობის ეთერში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანალიტიკოსთან ვაგრძელებთ საუბარს. ბესო, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. არც უტენდეროთ კონკრეტული მომსახურების თუ სხვა საკითხების შესყიდვა არის ამ თავრობისაგან და ზოგადად თავრობებისაგან უცხო, იმიტომ რომ ეს პრაქტიკა კაიხანია და ნერგილია და არც 26 მაისთან დაკავშირებული, როგორც ახალ წელთან და ასე შემდეგ, რომ მაინც და მაინც მაშინ ახსენდებათ ხოლმე ერთი-ორი ადრე რაღაც შესყიდვები ჭირდებათ, მაგრამ წელს რითი იყო გამორჩეული 26 მაისთან დაკავშირებული შესყიდვები? ტენდენცია პრინციპში ნახეთ, რომ ყველაზე მეტი შემოქმედებით საქართველოს აქვს დახარჯული, თავდაცვის სამინისტროს, მერიების შემთხვევაში იყო ორმაგი ხარჯი სხვა მიმართულებით. რა სურათი მივიღეთ 26 მაისისათვის? ხო, პირველ რიგში გამორჩეული იყო იმით, რომ ზოგადად ბევრი ფული დაიხარჯა, 7 მილიონ ლარამდე დავთვალეთ და ჩვენ მოვიცავით ცენტრალური ხელისუფლების უწყებები, სამინისტროები და ისე შემდეგ, მოვიცავით 5 თვითმმართველი ქალაქი, თბილისი, ბათუმი, ფოთი, რუსთავი და ქუთაისი. ამის გარდა კიდე პატარა მუნიციპალიტეტებში რამდენი დაიხარჯეთ, კიდე არც შეიძლება დიდი თანხები არ ყოს, მაგრამ იდეა 7 მილიონზე მეტიც იქნებოდა, ხო? ძირითადი ხარჯავები შევისწავლეთ. პირველ რიგში ეს არ არის მისაღები ღარიბ ქვეყანაში, როდესაც 7 მილიონი იხარჯება ერთი დღისთვის, ფაქტობრივად, საკმაოდ დიდი ხარჯი საქართველოს ბიუჯეტისთვის და მე როგორ გადავდივართ, როგორ დაიხარჯა, ხო? 97% ამ თანხის დაიხარჯა. ანუ ზოგადად ხარჯი შეიძლება სუბიექტური იყოს შეფასებები ვისთვის ხო რაღაც ღირს არ, მაგრამ როგორ დაიხარჯა, ნებისმიერ შემთხვევაში კანონის ჩარჩოში უნდა იყოს და ნებისმიერ შემთხვევაში უნდა იყოს გამჭვირვალე. აი ამ ნაწილში წლევანდელი 26 მაისი მინდა რომ
ტენდენციურად სხვა დანარჩენ შევადაროთ. წელს იყო უფრო მეტი ბუნდოვანება, ვიდრე თქვა წინა ჩვენ წინა წლების არ შეგვესწავლია ამ კვლევაში, ის ზოგადად პრაქტიკა ესეთი იყო, რომ პირდაპირ შესყიდვები წიდით იყო, რა პროცენტებს და რიცხვებს ვერ შევადარებთ თქვა წინა წელთან და ხო და მიზეზი რასაც თქვენ გაიმეორეთ იყო მითითებული შეზღუდულ დროში შეუფერხებლად ჩატარება ერთი წელია 26 მაისიდან 26 მაისამდე შუალედ ხო რატომ უნდა ჩაატაროს შეზღუდულ დროში ხო უკვე დარჩენილია თითქოს 9 თვეზე მეტი და შეგიძლია რაღაცებს კეთებას თქვას დაიწყო ჯერ ძალიან ადრეა მაგრამ 2-3 თვით ადრე ხო და პირველი ბრძანება პრემიერ-მინისტრმა გამოცა 3 მაისს და დაავალა სხვადასხვა იქ არის ბრძანებაში ჩამოწერილია რომ მიუწევა რა უნდა გააკეთოს და უკვე აღა 3 კვირა მეტი იყო ხო შემდეგ რაღაც ზოგი ბრძანება 17 მაისს არის საერთოდ გამოცემული და ესე შემდეგ და მე რეალურად მართლა აღარ იყო დრო რომ გამოეცხადებინათ ტენდერები და ესე შეესყიდათ პროდუქცია და ნუ მივდივართ ეს თითქოს რაღაც ჩვეულებრივი პრაქტიკაა ხო ჩვენ ახალ წელზეც ქონდა მგზავსი კვლევა ესეთი იყო დღესასწაულები რომლებიც ფიქსირებულ თარიღშია და არ იცვლებოდა ყოველთვის ვიცით როდის იქნება მარტივია მოემზადო წინასწარ და ჩაატარა ხო რატო გვაქვს ხა აჩემებული რომ ტენდერები გაკეთდეს ერთი ის რომ ეს მიიღო ფასდაკლება თქვა გამოაცხადება 2 თვით ადრე და მიცემ 2-3 კვირას კომპანიებს კონკურენციისთვის დიდი ალბათობით ეს მოგცემს უფრო დაბალ ფასს ამ 7 მილიონი და შეიძლება დაგეზოგა ნუ რას პრაქტიკა შეიძლება 9 მილიონი ლარი მაინც დაზოგილიყო შემდეგ ეს პროცესი არის გამჭვირვალე ხედავთ ვინ შევიდა ვის რა ფასი ქონდა ვის რა წინადადება ქონდა და ასე შემდეგ და მესამე ის არის რომ გამორიცხავს ესე კარგად ჩატარებული ტენდერი რაიმე გარიგება იდგეს კორუფციული რისკი ან რაღაცა ამის უკან ხო და როდესაც ეს ხდება უბრალოდ დაუძახებ ერთ კომპანიას და 100,000 და 200,000 და უფრო დიდი კონტრაქტებიც იყო გაუფორმებ ჩვენ გვიჩდება ეჭვი რომ რა ვიცი შეიძლება გაწყობდა რაღაცაში ამ კომპანიისთვის აკლის ფარგლებში არ იყო კონკრეტული თქვათ მიმართებები იყო მაგრამ განგება არ გავახვილეთ ყურადღება რაღაც გვინდოდა რომ აქცენტი გაკეთებულიყო იმაზე რომ არ შეიძლება დღესასწაულებზე 97% თანხის დაიხარჯოს თორე იყო იქ შემომწირველებიც იყო რაღაც დაკავშირებული კომპანიები ერთი ოფშორული კომპანიაც იყო მაგრამ არ გავაკეთეთ განგებ მაგაზე აქცენტი მით უმეტეს რომ მთავრობაც ძალიან აქტიურად და სიამაყით გვიანოსებდა რომ კერძო სექტორი აქტიურობს და კერძო სექტორიც კარგი იყო რომ ჩაერთო რაღაც ნაწილში და ჩვენ ვიზუალურადაც ნახეთ აქტიურობები მათი მხრიდან აი ამ ხარჯებში გაწერილი არის თუ არა მათ შორის ის ხარჯები რომელიც კერძო სექტორმა თუნდაც იმ პატარ-პატარა ლოკაციებით შეავსო ამ საერთო სახალხოზე იმისათვის ღონისძიებები როცა იყო რაღაცა სტენდები მოწყობილი არ საკუთარ პროდუქტს თავაზობდნენ ხალხთან ცალსახად ბიუჯეტიდან არის ეს 7-9 დახარჯეს ეს კიდე იმის ზემოთ იქნებოდა ეს ცალსახად ბიუჯეტის ფული ხო ერთად თქვა რა შეიძლება გახსენები გამართლება ქონდეს მომღერლებთან იყოს ხო იქ არის თქვა 1500 ლარი 1000 ლარი 1500 ლარი რაღაც მომღერლებს გადაუხადეს ნუ გასაგები ხე შეიძლება არ გამოაცხადო ყოველ სიმღერაზე ტენდერი მაგრამ ნუ ამის ეს იყო სულ 233,000 ლარი 6,9 მილიონი და ხო დანარჩენი ძირითადად იყო ღონისძიების ორგანიზება და იქ რაღაცების მოწყობა და ასე შემდეგ სადაც რა ვიცი უამრავი სხვადასხვა კომპანია შეიძლება ყოფილიყო იგივე კომპანიებიც ყოფილიყო ოღონდ სხვა ფასში გააკეთებდა კითხების არსებობას მოხსნი და უბრალოდ რამდენიმე თვის წინ იყო რომელიღაც მუნიციპალიტეტმა გამოაცხადა ნაძვისხის შეძენაზე ტენდერი და სოციალურ ქსელში გავაზია ახალციხის გავაზია და სხვათა შორის აღქმა მოსახლეობის მხრიდან ყოველ შემთხვევაში ჩემს წრეში სოციალურ ქსელში ვინც თქვათ მეგობრებში არიან არ იყო ერთგვაროვანი ბორცვის ასეცილო იყო ეს ამბავი მაგრამ რეალურად რა ვიცი ახალი წელი მოდის ახლა შეგახსენებ საქმიანი დილიდან 31 დეკემბერს ღამე ყოველ სახელი წელი იქნება მაგრამ ამდენი წელია ბესო თქვენ აკეთებთ კვლევებს ამდენი წელია რაც ჩვენ ვართ ამ თემაზე ვლაპარაკობ და იქამდე არაერთ მედიას მიუქცევა ყურადღება და არაერთი თქვათ საერთაშორისო ორგანიზაცია თუ არასამთავრობო ორგანიზაცია გამოხმაურებია ამ ყველაფერს პრაქტიკაში ვერ გაჯდა გაუმჯობესება არ გვაქვს იგივე ეს ფიქსირებულ დღესასწაულებისთვის მზადება და ასე შემდეგ ხო არანაირი გაუმჯობესება არის 97%-ია ნუ წარმომიდგენია უფრო მეტი ყოფილიყო ხო ხარჯის ის ხო ანუ ყველაზე დიდი პრობლემა არის ცუდად დაგეგმა ანუ ეხლა დარწმუნებული ვარ მე არც ერთ მუნიციპალიტეტმა არის რაც აკეთებენ ახალ წელს აი რაღაცა ძველს იმას გადმოიღებენ რაღაცას გააკეთებენ ხო ალბათ დაიწყებენ ოქტომბერში ნოემბერში ამაზე ფიქსს და ესე შემდეგ და ნუ მარტო დღესასწაულებზე არ არის ეს პრობლემა აი ჩვენ ცალკე კვლევა გვაქვს დაგეგმაზე ხო
ფიქტიური გეგმებია, იმდენი ცვლილება შედის წლის განმავლობაში, ამ გეგმაში წლიური გეგმა წინასწარ დგება ნოემბერ-დეკემბერში მომავალი წლის, მაგრამ მე ამ გეგმას არ მიყვებიან, შედის უამრავი ის და ეს პრობლემა მე იწვევს, ხუბუნებრივ როცა ორი კვირით ერთი თვით ადრეგებული უფრო რაღაცა გასაკეთების შესაძლებელი რთულია. ტენდერით მოაწვა, ან შეიძლება ჩაატარო ტენდერი ვერ მოემზადები ამ ტენდერისთვის კარგად, ხო, რა დოკუმენტაცია კომპანიები ვერ მოასწრებენ კომპანიები ვერ მოასწრებენ, ხო? და ეგ არის მოკლედ ძალიან დიდი პრობლემა და ამ ჩვენ რეკომენდაციებში მითითებული გვაქვს, რომ გამოსავალი არის ვერ უნდა მიიღოს შემსყიდველმა თანხმობა პირდაპირ შესყიდვის გამოყენებას, ხო? ძირითადად ხდება მთავრობის, თქვა ეს 26 მაისის იყოს მთავრობის განკარგულებით მიცემული უფლებები, მაგრამ ამის შემდეგ კიდე არის ერთი ფილტრი, ეს არის შესყიდვების სააგენტო, რომლის თანხმობაც ასევე ჭირდება, სხვათა შორის ეს შემოვიდა უკვე 2 წელია და კარგად მუშაობს, იმიტომ რომ თუ იყო სადღაც 35%-მდე პირდაპირ შესყიდვების წილი, შარშად ჩამოვიდა 19%-მდე. ამ ჯამში მაინც დიდი შემცირება არის, ხო და ჩვენ რამე მიმართეთ შესყიდვების სააგენტოსაც ასეთ სადღესასწაულო შესყიდვებს როცა მოთხოვენ თანხმობას, არ გაიზიაროს ის არგუმენტები, რომ ვერ ვასწრებთ და დროში შეუზღუდავთ, ხო? ერთხელ ჩვენ რო გაგვიჩნდეს პრაქტიკა, რომ თუნდაც ვიღაცებს რაღაც ჩაეშალა, იმიტომ რომ მოინდომეს ბოლო ერთ კვირაში, მოაწეს ეს პრობლემა გამოსწორებული იქნება დარწმუნებული ვარ. იმედია მაშინ სააგენტო უნდა გააქტიურდეს კიდევ უფრო მეტად, იმიტომ რომ ფაქტია რაღაც ეფექტი იქონია პროცესულად. მათ უფრო ადრე უნდა დაიწყოს ამაზე ფიქრი და მე ეგ ვნახეთ რომ ჯერჯერობით მესამე შედეგიანი არ გამოდის. მადლობა ბესმე მოხდით, საინტერესო ანალიტიკა იყო და კიდევ უფრო ჩაშლილად რამდენზე რა და რომელ რეგიონებში რა მოცულობის თანხები დაიხარჯა 26 მაისისათვის. ამას თქვენ საერთაშორისო გამჭვირვალობას ვებგვერდზე ნახავთ და რა თქმა უნდა ანალიტიკა შემოგთავაზებთ bm.gr-ის ჩვენს ვებგვერდზე. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის. ესენამ ჩავდეთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანალიტიკოს მესმისლობით საქმიანი ეთერში ხომართლა 31 დეკემბერს მართლა ახალი წელია და 1 წელს 1 იანვარს 2020 წელი დგება და ამისთვის მომზადება აუცილებელია. ჩვენ მომზადებით ახლა შემდეგი სტუმრობისათვის მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ. ჩვენი შემდეგი თემა და სტუმარი ცნობილ წამოძახილს ხომ გეუბნელოდით ერთიანად იტევს. ბექა გორნაშვილს ამ ეთერშიც არაერთხელ უთქვამს წინსწრებად, რატომ და რა მიზეზით შეიძლებოდა ხორცი გაძვირებულიყო, რომელიც დღევანდელ ფასებს თუ შევხვედავთ, პროგნოზს სრულად დაექვემდებარა. უпростоოდ პროგნოზი იყო ლოგიკური და პროცესი ისეთი, რომელმაც ამ შედეგამდე მიგვიყვანა. საქართველოს საქონლის ხორცი 2 ლარით გაძვირდა თბილისის აგრარულ ბაზრებში, თუ ერთი თვის წინ 1 კილოგრამი საქონლის ხორცის ყიდვა 18 ლარად იყო შესაძლებელი, ახლა 20 ლარი ღირს, უფრო ძვირი ღირს ხორცი უბნის მაღაზიებში და ახლობით 21 ლარი. ფერმერები ამბობენ, რომ ფასი ზრდა საქონლის ხორცის დეფიციტმა გამოიწვია, დეფიციტის მიზეზად კი ცოცხალი საქონლის ქვეყნიდან გაყვანას ასახელებენ, რა სქემაზე და რა დეფიციტზეა საუბარი ბექა გონაშვილთან ვაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს ბექა დილამშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრად. ამ თემასთან დაკავშირებით სხვა პროდუქტებზე იყო ლარის კურსის გამო ცვლილება დასახელებული მიზეზი რამდენად არის ის სქემა დღეს რეალობაში მოყვანა რომელზეც ჩვენ საუბრობდით და აქ ლარის კურსი ყოველ შემთხვევაში ამ ნაწილში არაფერ შუაში რამ გააძვირა ხორცი
მოგესალმებით თქვენს მაყურებლებს. ზოგადად უნდა ვთქვათ, რომ საქონლის ხორცის გაძვირების ტენდენცია ეს რამდენიმე წლის წინაც შეიძლება რომ გამოკვეცნა. იმიტომ რომ ქვეყანაში გვაქვს ძალიან კარგი ექსპორტი, ამაზე არავინ არ დაოთ პირიქით. უბრალოდ არსებობს ასე ვთქვათ რაღაცა სოფლიოში არც ჩვენს ახლომახლო ქვეყნიდან თქვენ ვერ წამოიყვანთ იმპორტით ვერ შემოიყვანთ რაღაც 250-300 კილოზე ნაკლებ საქონელს. ამას თვითონ არც ფერმერები ყიდიან და ზოგადად უბრალოდ ვერც ვერავინ აცნობია რადგან შეიძლება ამ თემას ზოგადად გესაუბროს. ჩვენ შემთხვევაში დაახლოებით 4 წლის განმავლობაში ძალიან აქტიურად ერაყის ბაზარზე გადის ექსპორტით, ასევე აზერბაიჯანშიც პატარა წონის საქონელს. დაახლოებით საუბარია 100-დან 150 კილოგრამის ფარგლებში, რაც ჩემი აზრით იყო ზუსტად ამის ერთ-ერთი გამომწვევი. მეორე მიზეზი აქ არის ის, რომ თვითონ საქართველოში ძალიან გაზრდილი არის, არ ვიცი, ყველასთვის ვეკითხები ადრე ასე არ იყო, ბოჩოლის, ხბოს ხორცის რეალიზაცია. ერთ-ერთ ქსელს უბრალოდ არ დავასახელებ და ამ ქსელს აზრი არ აქვს. უბრალოდ ერთ-ერთმა ქსელმა დამირეკა და მთხოვა, რომ დღეში 10 სული ბოჩოლა მიგოწოდებინა და 5 სული დასული დაახლოებით 200 კილოგრამი ხორცი. ელემენტარული კალკულაცია რომ გავაკეთოთ ძალიან მარტივი რა, ეს 10 სული ბოჩოლა, ეს არის დაახლოებით წელიწადში 3500 სული, უხეშად რო ვთქვათ, რაც საბოლოო ჯამში გამოდის რაღაც 25-30 კილოიან იმაზეა საუბარი ბოჩოლა ხორცზე, ამ ტან ხორცზე, გამოდის დაახლოებით 100 ტონა ხორცი. მაშინ როდესაც ის ზრდასრული დაახლოებით 200 კილოს როცა მიაღწევდა ეს ბოჩოლა, ეს უნდა ყოფილიყო დაახლოებით 700 ტონა. ანუ ჩვენ 600 ტონა ჰაერშივე მოვსპეთ. აღარ არის. ასევე მიზეზი არის ის, რომ ჩვენთან საქართველოში საკმაოდ ისე ვთქვათ ძალიან ცუდი ჯიშები ყავს სახორცე მიმართულებით რომ ავიღოთ. ანუ გენეტიკური პოტენციალი უნდა დაბალი აქვს ჩვენს ძროხას, ჯერ არც იწოლიან, მაგრამ ადგილობრივ ჯიშებზე მაქვს საუბარი. უნდა დაბალი გენეტიკური პოტენციალის მქონია ჩვენი საქონელი, რომ ძალიან ნელა იზრდება. და ის რომ 200 კილო გახდეს ჩვენი ხორცი, ასე ვთქვათ, ჩვენი საქონელი დაახლოებით 3 წლისები არიან. ყველაზე კაი შემთხვევაში 2 წლისები. ესეც შემოფერხებელია, იმიტომ რომ თანამედროვე ჯიშებით ეს ყველაფერი შესაძლებელია სადღაც წლისა უკვე. მოდი ნაწილ-ნაწილ მოყვეთ და პირველ პუნქტზე, ანუ თუ ბაზარზე მოთხოვნა არის ბოჩოლის ხორცი, ანუ იმ ხორცზე, რომელიც პოტენციალურად შეიძლება კიდევ უფრო მეტი გახდეს. ხომ არ არის პრობლემა? ანუ ამას ვერაფერი ვერ აკრძალავს, ხო? ანუ რა შეიძლება რომ სხვა მთავრობამ გაგდეს ვერაფერს ვერ უზავ. ხომ არ არის პრობლემა იგივე ფერმერების მხრიდან რომ ვერ ეწევა მოთხოვნას და იმ რაოდენობის საქონელი არ ყავს, რაც საჭირო არის. და მეორე, როცა ვსაუბრობთ, რომ არ არის გენეტიკურად ისეთი, თქვათ, ცხოველი, რომელიც იმ რაოდენობის ხორცს მოგცემს, რაც შეიძლება სხვა ჯიშის ცხოველმა შეიძლება მოგცეს. აქაც ისე ფერმერების პრობლემა ხომ არ არის, რომ არ არის ისეთი ცხოველი გამრავლებული, რომელიც მათ მეტ შემოსავალს მისცემდა. კი ბატონო, 100% გეთანხმებით, ანუ აქ საუბარი არ არის, რომ არც იმაზე, რომ ჩვენ რაღაცას ვიღაცას ნიშნის მოგებით ველაპარაკებთ, ანუ მე კონკრეტულად ამ შემთხვევაში მეც ფერმერი ვარ. უბრალოდ ძალიან ბევრი შეიწევს ხოლმე ამ ჩემი პოზიციის, თუნდაც იმ 150 კილოზე რო იყო აკრძალვა, თქვათ იმას რომ ხარს უჭერდი. 150 კილოც ძალიან ცოტა, ანუ მეჩნია დღევანდელ შემთხვევაში და ეს დაახლოებით 250 კილოს ფარგლებში უნდა იყოს. უბრალოდ ძალიან პატარა მინდა 1-2 წუთი რომ არც კი მინდა დამითხროთ, უბრალოდ ვახსნი მე ამ შემთხვევაში პირიქით მაწყობს რაც შეიძლება ძვირი იყოს და დეფიციტი იყოს. რატო? მე ჩემ ოჯახს ჩვენ საკუთარი გვაქვს საძოვარი. საკუთარი გვაქვს, არავისგან არ ვქირავებ, არავისგან იჯარა არ მაქვს, საკუთარი საძოვარი გვაქვს, საკუთარი საქონელი გვაქვს, ხილფეხარქოსანი პირდაპირ ცხვარის თავისთავად, საძოვრები ჩვენი გვაქვს, საკვები ბაზას, საქონელსათესი ჩვენი გვაქვს, საკვები ბაზას ჩვენ თვითონ ვაწარმოებთ, კომბინირებული საკვების წარმოება მე თვითონ მაქვს და ამას სხვა ფერმერებზე ვყიდი და ასე ვთქვათ, ჩემთვის უკეთესად მოვიხმარ ამ ყველაფერს, ხელოვნური განაყოფიერებისთვის სპერმა მე თვითონ შემოაქვს და ამას ჯიშების გაუმჯობესებას მე თვითონ უკვე 2013 წლიდან ვცდილობ ამას ნერგავ და ვაკეთებ.
და ეხლა უკვე მაქვს მაღაზიას თბილისში, სადაც რეალიზაციას ვახდენ ჩემი საკუთარი ხორცის. აქედან გამომდინარე 20 ლარი რო ეღირდეს ხორცი ვიდრე 15 მე მაწყობს. აი ძალიან მარტივია, ხო? ანუ ვერავინ ანუ არ შეიძლება უბრალოდ ვიღაცამ თქვას რომ ბექას აქვს კონკრეტულად თავისი ინტერესი რომ ფასი არ გაიზარდოს ხორცზე. ბიზნესურად გაწყობს. მე მაწყობს, მაგრამ მეორე მომენტი არის მსყიდველობით უნარიანობა ჩვენთან ხალხისა როგორი იქნება. და ხალხს რამდენად შეუძლია შეიძლება 20-25 ლარიანი ხორცი იყიდოს. დღეს ჩვენ ქვეყანაში ამის საშუალება და რესურსი რომ უცებ გაზარდოთ არ არის. ეს აისახა კიდეც ბაზრებზე თქვენ შეგიძლიათ ნახოთ და გამოკითხოთ თვითონ ეს ასე ვთქვათ გამყიდველი ხალხი, რომელსაც ფიზიკურად იმდენს მაინც ვეღარ ყიდის, იმიტომ რომ ფასი მარ ვაიწია ხალხმა გადავიდა უფრო შედარებით იაფიანზე. ის შეიძლება იყოს უკვე ღორი ამ დროს კიდევ უფრო გაძვირდა, ანუ ისე ხორიც მატულობს, მე გადავა ქათამზე, მე ეს ქათამიც გაძვირდება, ახლა მე გადავა ოსპზე, სოიოზე და ასე შემდეგ. ცხოველურ ცილეს მიღება ადამიანებს გაუჭირდება. ამაზე არის ხოლმე აქ საუბარი. ეს უბრალოდ რომ ავხსნათ, მე რატო ვიცავ იმას, რომ ხელი ამ შემთხვევაში შეზღუდვა არ შეიძლება იყოს მუდმივად. მე ვფიქრობ, ჩემი მოსაზრება ეს არის, რომ დაახლოებით 2 წლის და ვინ უნდა შეზღუდოს და რა უნდა შეზღუდოს? არაფერი, დღეს წეღანას თქვი, ვერცეთი მსოფლიოს ვერცეთი ქვეყნიდან თქვენ ვერ შემოიყვანთ 100 კილოგრამიან ცხოველს. იქ შეზღუდვა კოტირება ხდება თუ რაღაცა? კი, მაგრამ ევროკავშირის ქვეყანაში მიბრძანდით რომელიმე ევროკავშირის ქვეყანა და მოიკითხეთ. იქ ხოლმე დაშვებული არის ევროკავშირის ქვეყნებს შორის ეს. მაგრამ არასდროს შემთხვევაში გარეთ არ ხდება ამის გაყვანა. იგივე ჩაბრძანეთ უკრაინაში ანიკეთ და უბრალოდ დაელაპარაკეთ და რაფას გეტყვიან საერთოდ. ან საერთოდ მოგცემით თუ არა ამის გამო. იმიტომ რომ ეს არის უკვე ძალიან მარტივია. ნავთობი აქვს ყატარს მაგალითად. დაკრავენ ბარს და ამოვა ნავთობი. აზერბაიჯანს აქვს ნავთობი. ანუ ფულის წყარო მოდის მიწიდან. ჩვენთვის ფულის წყარო ამ შემთხვევაში არის ის საძოვარი და ის რესურსი, რომელიც ჩვენ გვაქვს. ბალახი გაიზარდა და მოგცა იგივე ნავთობია ჩვენთვის ამ შემთხვევაში. ჩვენ ის უნდა გამოვიხენოთ. უბრალოდ აქ რა არის, იცით რა არის მთავარი პრობლემა, რომ დღეს ეხლა ამასაც გეტყვით, აი წინასწარ გეუბნებით, ძალიან დიდი დეფიციტი დადგება ცოტა ხანში, აი რამდენიმე თვეზე მაქვს საუბარი ყველის. ისედაც უკვე ყველის დეფიციტია, კახეთში შეგიძლიათ თუ შეიძლება ვერ იშოვოთ, რა ეს ახლა ვიღაცა მეტყვის რომ მე ყველი ვერ გამეკიდიო, მაგრამ არ არის ასე. მე გეუბნები რომ სუბთა ყველი, რასაც ქვია არა, იმით რა ქვია, პარაშუტით ფხვნილი და იმით დამზადებული ყველს თქვენ ვეღარ იშოვით. იცით რატო? უბრალოდ სოფლებში რომელიც ნახირი იყო და ამ ყველს ვიღაცა ბებო აკეთებდა, ეს ნახირი აღარ არის. იცით რატომ მოხდა ეს ყველაფერი? რომ ღირდა ადრე 8 ლარი დასაკლავი საქონელი, აი ესე თუ ბებერის ძროხას ვიძახი არა დიდზე არა, ეხლა 13 ლარი ღირს. 14 ლარი. თქვენ თბილისში რასაც დღეს ყიდულობთ ხორცს, ის ძირითადად ის საქონელი მოდის, არაფერი ახალგაზრდა კი არ იკვლება. და ეს მე ხდება ამის დაკლა, ჩამოგიტანოთ, იმიტომ იმ დროს იმ ადამიანს რო უჭირდა ეს უცებ გაკიდა, რახან ფასმა აიწია, ასე მოხდა ცხვარზე ადრეც. და მე ცხვრის გამრავლება ახლენ დაიწყეს. უბრალოდ ცხვარში გამრავლება ისევ არის უფრო ადვილი, ღორში უფრო ადვილია, იმიტომ რომ ბევრს ბადებს ძროხაში ეს ნელა ხდება. და ჩვენ თუ ამ პროცესს რაღაცნაირად ეხა ფერმერებს ამას რატო ლაპარაკობ, კაცო, სულ დავждდებოდი, სახში ხმას არ ამოვიღებ. კიდევ ერთხელ ვხსნი ამ ყველაფერს. ამას იმიტომ ლაპარაკობ, რომ ფერმერებიც უნდა გაიგონ, ეს თავრობის გასაკეთებელი კი არ არის ამ ყველაფერი. ან ვიღაცის ოპოზიციის, ამ პოზიციის, არის ხალხის გასაკეთებელიც, რომ ამას პერსპექტივა გვაქვს. ხორცზე მუშაობა შეგვიძლია, საქართველოს არის ჩათვალეთ ჰაბი არის. ამაში შეგვიძლია გამოვიყენოთ. ის კი არა რომ აქედან რაღაც ამოვწუროთ ჩვენი რესურსი. პირიქით, არაბულ სამყაროსთან, ირანთან, იმათ ვისთანაც ირანს წყლის პრობლემა აქვს. ფიზიკურად მოსმენილი გექნებათ ირანის ელჩი რო ითხოვდა რომ საქართველოს რიონი უნდა გადავაკაჩავოთ ირანში ვიღაცა მე ამაზე იცინოდა მაგრამ არის სასაცილო იცით რატო იმიტომ რომ იქ ფიზიკურად წყლის პრობლემა აქვს იმ ხალხს და ვეღარ სოფლის პროდუქციას ვეღარ აწარმოებენ შენ გაქვს რაღაც გაკეთების საშუალება და რატო არ ვაკეთებთ ამას ვერ ხვდები ამას ბექა რაც შეიძლება აი ერთად ჯიშებს რომლებიც ჩქარა იზრდება არის ახორცის ჯიშები არის სოფლიოში მეწველი ძროხები რომლებიც სხვადასხვა მოკლედ ამ შემთხვევაში აქ როგორ შეიძლება მოხდეს მათ შორის სახელმწიფო პოლიტიკის განსაზღვრაც და ფერმერების ასე ვთქვათ ერთ აზრზე ჩამოყალიბება რომ სხვადასხვა ჯიშები იქნეს შემოყვანილი მათი სელექცია მოხდეს და ცხადიეს გაზრდის პოტენციალსაც და ადგილობრივ ბაზარზე ასე ვთქვათ დეფიციტსაც ნაკლებად შექმნის და ექსპორტის მიმართულებითაც უფრო მოგვაძლიერებს. ძალიან დიდი მადლობა მაგ შეკითხვისთვის, იმიტომ რომ ჩემს ზუსტად მანდუნებაზებოდ გასაღები. ზოგადად მერძეული მიმართულების საქონელის საქართველოში ესე უბრალოდ ჩვენ საქონლის გამოყენება მერძეული მიმართულებისთვის არის ყოველად უაზრობა.
ყველა ნებისმიერ ფერმერს შემიძლია დაუჯდეთ ახლა და ვიკამათოთ, ჩამოუწეროთ და დაუნტკიცოთ, რომ არანაირი ეკონომიკური სარგებელი იმ ერთ და ორ ძროხას, რომელიც აქ გადენის და მე მოვაქ იმას თავისით რძე, იმას არ აქვს არანაირი ეკონომიკური ეფექტი. ანუ კარგი ეკონომისტი რო დათვალოს, ეს ფულს კი არ გიწერს აქეთ მიგაქვს ის ფული, რატო? ჩვენ საქონელს რძეს ლაქტაცია უგრძელდება სულ რაღაცა 5-6 თვე, ეს ყველაზე კაი შემთხვევას გეუბნებით რა. ისიც ყველაზე აქტიურად როცა ძროხა იწვევება, ეს არის დაახლოებით მაისი, ივნისი. ივნისიდან გვალვები რო დაიწყება, რძე აღარ აქვს. ანუ ეს იმ პერიოდში რო წველიან და აბარებენ და ამ დროს ყველა სინდროსა აქვს რძე და საბოლოო ჯამში გამოდის, რომ 40 კაპიკად აბარებენ და 50 თეთრად აბარებენ ამ რძეს. ამ შემთხვევაში ეს ადამიანები რეალურად თვლიან იმ დროს ვიღაცამ ფული შეიძლება მისცა ის ამ ვიღაცა ლარი იმ ფულის უკან მიტანა მოუწევს მე ზამთარში რომ ნამჯა უნდა იყიდოს ან ჩალა უნდა იყიდოს ან კორმა რაღაცა უნდა მიუყაროს ქატო უნდა მიუყაროს და ეს პატარ-პატარა ფულები რო დათვალოს ის ფული ისე უკან აქვს მიტანილი ანუ არანაირი ეკონომიკური ეფექტი არ აქვს ამ დროს პირიქით საქართველოში უნდა გამსხვილდეს დიდი ფერმები უნდა შეიქმნას რომელიც იქნება რძის წარმოებაზე ორიენტირებული რომელსაც იქნება სილოსის წარმოება იქნება სხვანაირი გენეტიკაც და სხვა იქნება ჰოლშტეინები რო შავჭრელები და შემდეგ ის მეტად ზუსტად ჭირდება. ნახე, ეხლა ჩვენ ეცავნა ველაპარაკობთ, ანუ კარგია რომ მაყურებელი ხან ყველაფერს იგებდეთ, თქო, შეიძლება ცალკეული ფერმერისათვის ეს იყოს კარგი გაიდლაინი, თქო, რა ჭირდება მას ან რეალურად შეხედოს იმ სურათს, მაგრამ ამ ყველაფერს ჭირდება დირიჟორი იგივე საიმისოდ რომ უკეთესი თქო ჯიში გამოიყვანოს, გათვალოს, დათვალოს, გაყიდვასთან დაკავშირებით დაფიქრდეს ანას შემდეგ, იმიტომ რომ შედეგი ხოლმე იყოს. ამაზე შეგვიძლია როგორც გამოიყენოს სოფლიოში საერთაშორისო პრაქტიკა. ისე მეორე არის უკვე საქართველოს შექმნით რაღაცა, ასე ვთქვათ, ცდები, რითაც შეგვიძლია ამ ყველაფერს ახსნა, რატო ფიქრობთ ასე. ანუ თუ თქვენ ამ მერძეულ ფერმერებს და თანამედროვე ძროხას, რომელიც იწვევს წელიწადში 7, 8, 9 ტონა, 10 ტონას, იმას სპეციალური, ასე ვთქვათ, კვებაც ჭირდება. ის კი არა რაღაცა ქიმიკატებზე კი არა აქ საუბარი, უბრალოდ სწორად დაბალანსებული კვება ჭირდება. ამას დიდი ფერმერი შეძლებს, პატარა ფერმერი ვერ შეძლებს. ძროხა რამდენი ტყუილად დღეში გადის ზედმეტ 3 კილომეტრს, რაზეც მეტი არ უნდა იაროს, იმდენი 1 ლიტრი ნაკლებს იწვევება, იმიტომ ის ამაში ხარჯავს. ეს ძალიან მარტივი სტატისტიკებია, რომელთაც დამტკიცდება, რომ ის სოფელში ძროხა გამოუსაყენებელი არ არის. მაგრამ ამ დროს ის სოფელში არსებული დღეს დარჩენილი ჩვენი ძროხები ძალიან კარგად შეიძლება რომ სახორცე მიმართულების დედად მიმართოთ. ანუ იმაზე სწორად მეხორცული მიმართულების ესე ვთქვათ ხელოვნური განაყოფიერება იქნება, ეს თუ ცოტა უკეთესი ბუღის ბუღამწარმოებელის მიწოდება იქნება. ამით შესაძლებელი ჩდება ის, რომ ეს ჩვენი არსებული ძროხები იმ გამოვიყენოთ იმის რომ ამან ფული მოიტანოს. უბრალოდ აღარ უნდა მოწვევას ის 23 ლიტრა ამ ესე ვთქვათ ფერმერმა, ეს ფერმერმა ეს რძე უნდა მისცეს ბოჩოლოს, რომელიც გაიზრდება უფრო სწრაფად და 100% შემიძლია გითხრათ, ძალიან ბევრ ჯიშზე ჩამეტარებია, ძალიან ბევრ ადგილას ჩამეტარებია ეს ექსპერიმენტი. თქვენ ახლა აუგურებთ ჩემ სოციალურ აქტივობასაც და მასაც ძალიან ბევრი სურათის დამიდოთ, ძალიან ბევრ მასალას ვდებ ამ ყველაფრისას. 6 და 7 თვის ბოჩოლა არის უკვე დაახლოებით 200-დან 300 კილომდე ხოლმე. 200 კილო ავიღოთ, 200 კილო დღევანდელი ციფრები რო ავიღოთ, ეს თითქმის 1300-1400 ლარი არის, ასე ვთქვათ, ცოცხალ წონად რო დაპიროთ. ანუ თქვენ ამაში ფულს არ ხარჯავთ, არ წვალობთ იმაში ჩამოწველაში და და ბოჩოლას შეუძლია რომ ფული მოგიტანოთ. ის კი არა თქვენ ზამთარში იმის დედის შენახვაზე კიდე ფული უნდა გეხარჯოთ. ანუ ეს ციკლი ასეთი. ეს გასაკეთებელია. ამას რასაც მე ხარ საუბრობ, ხო შეიძლება ვიღაცას თქვას რომ აი იცი რა ეს მოგცლიაო, მაგრამ ესე არ არის. ძალიან ბევრ სოფელში აქ საჭიროებაზე არის, აი იმისთვის შეიძლება ის 2-3 თვე იმ წუთას ის შემოსავალი სხვა არის რა. არა, იცით რა არის? სხვა არის, კი ბატონო, აი მაგაშიც გეთანხმებით რომ სხვა არის, მაგრამ რეალურად იმ 2-3 თვეში რასაც შოულობთ, თქვენ უკან მიგაქვთ ის ფული. აი ეს უნდა დაინახოს ხალხმა, იმიტომ რომ ეს ძალიან მარტივია. არც მე ვარ ციდან ჩამოფრენილი, არც არავინ არა ვარ აქედან და ძალიან მარტივად იმ სოფლის ცხოვრებას ვიცი და ამდენი ხანი ამას ლაპარაკობ ზუსტად რომ ჩვენს მოსახლეობას, ფერმერებს, პატარა ფერმერებსაც და დიდ ფერმერებსაც უნდა აუხსნათ ხოლმე ძალიან მარტივი ჭეშმარიტება. საითკენ მიმართო მათ თავიანთი საქმიანობა. დღეს საქართველოში გვაქვს არათუ ხორცის დეფიციტი, გვაქვს რძის დეფიციტიც. და კიდევ ერთხელ ვთქვით, თუ რეგულაციები აუცილებლად უნდა შევიდეს ევროკავშირი, რასაც ითხოვს ამ ეს თქო ბებოს ყველის იმას რეგლამენტირებასთან დაკავშირებით, ჩავთვალეთ რომ ეს ძროხები ვერ გამოდგება. და მე მეცაც გეტყვით, ბრუცელოზე უფასო აცრები არის და ხალხს არ უნდა რომ აცრას საქონელი და რა ვიცი, ზოგისგან ისეთი რაღაც არგუმენტები მაქვს მოსმენილი, თქვენ ყარზე მიდგება ხოლმე, მაგრამ ეს ძალიან დიდი საფრთხის შემცველი არის. აი უბრალოდ ჭკინტი ყველს ადამიანი მოიხმარს, ეს არის ძალიან დიდი საფრთხის შემცველი.
და ამაზე საუბარი თუ არ დავიწყე, თუ არ ვისაუბრე, თუ რა ვიცი, გინათ ამას ემოცია დავარქვათ, გინათ რაც გინათ ის დავარქვათ, ეს თუ არ დავიწყეთ ამისი, ასე ვთქვათ, ხარდაჭერა თქვენი მხრიდანაც, რავი, ჩემი მხრიდანაც, იქ ვიღაცა სამინისტროები იქნება თუ სახელმწიფო იქნება, სხვანაირად ვერ შევცვლით სიტუაციას თორე. კიდევ ერთხელ ვთქვი, ჩვენ ამ შემთხვევაში ფერმერს კონკრეტულად მე და ბევრ ფერმერს ხო უკეთესი მომავალი დაგვიდი გახარეთ ჩვენ. იმიტომ ჩვენ ხორცზე მეტი ფასი მოითხოვეთ, ესა მეტი ფასს დავადებთ, თქვენ აუცილებლად იმას იყიდით და ჩვენ ამ იმაში, რა ქვია, ღირებულებათა ჯაჭვი პრაქტიკულად დიდა, რო გითხეთ, რაღაც განსაკუთრებულად არ შეცვლილა ჩვენც არაფერი, მით უმეტეს საუბარია 2 კვირაში 2 ლარით ფასის გაზრდაზე. რამ გამოიწვია? მაშინ არც კურსის ცვლილება არ მოხდა, როცა ეს ტენდენცია დაიწყო, არც არაფერი. უბრალოდ ფიზიკურად ხორცი არ აქვს ქვეყანაში. მეტი არაფერი. მე იმედია ყოველთან დაკავშირებით არ მოგვიწევს უახლოეს პერიოდში ამაზე შეხვედრა, სხვა უფრო კაი თემები ხოლმე საქმიანი დილის ეთერში ბექასთან ერთად. ერთი ვარიანტია რომ რიონი გადავაკაჩავოთ და ნავთობი გადმოვაკაჩავოთ იქიდან. ეგეც შეიძლება. ბექა გონაშვილს ფერმერს მასწავლებლად საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მას დავით რემას გავაცნოთ, დანუკა ჩოხაძე და შემოგვიერთდეს. CNBC-ის ბოლო ანგარიშის მიხედვით ფასების აწოლზე გამოეხმაურეთ. წელს იმაზე მეტად იზრდება, ვიდრე მას ანალიტიკოსები ვარაუდობენ. ეს ტენდენცია ბოლო პერიოდში საქართველოში შეემჩნევა, რასაც ჩვენი ეთერების საშუალებით ბევრჯერ გაგვიმახვილებია ყურადღება ადგილობრივ ბაზარზე საწვავის ფასის მომატების მიზეზად ძირითადად ეროვნული ვალუტის გაუფასურებას ასახელებენ. დღეს იმ ქვეყნების შესახებ მოგიყვებით, სადაც საწვავი ყველაზე ძვირი ღირს. რა ღირს 1 ლიტრი საწვავი სხვა ქვეყნებში. ამაზე ანუკა ჯოხაძე ისაუბრებს, ანუკა დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა ანა ბექა. ონლაინ პორტალმა Global Petrol Price-მა იმ ქვეყნებს ათეული შეადგინა, სადაც საწვავი ყველაზე ძვირი ღირს. საქართველოში საშუალოდ 1 ლიტრი ევრო რეგულარი 88 ცენტი ღირს, რაც 2 ლარი და 56 თეთრია. ახლა კი რაც შეეხება იმ ქვეყნებს, სადაც საწვავი ყველაზე ძვირია. ყველაზე ძვირი 1 ლიტრი ბენზინი ჰონკონგშია. ჰონკონგის ეკონომიკა ებრძნება თავისუფალ ბაზარს და დაბალ დაბეჭდვას. ხოლო სახელმწიფო ეკონომიკაში ნაკლებად ერევა. ჰონკონგი ოფშორული ტერიტორია, აქვს თავისუფალი პორტი, სადაც არ ფუნქციონირებს დამატებითი ღირებულების გადასახადი. ანუ რა ღირს ჰონკონგში 1 ლიტრი ბენზინი და ეს ფასი დაახლოებით საქართველოს რო შევადაროთ, რამდენჯერ აღემატება საქართველოში ლიტრი ბენზინის ფასს? ანა ზუსტად ამაზე უნდა გამახვილებინა ყურადღება და ჰონკონგში 1 ლიტრი ბენზინის ფასი $1 და 85 ცენტია, რაც საქართველოს ბენზინის ფასზე დაახლოებით 2-ჯერ მეტია. $1 და 72 ცენტი ღირს ისლანდიაში 1 ლიტრი საწვავი, ამ ფასით ისლანდია რეიტინგში მეორე ადგილზეა. ისლანდიის ეკონომიკა სკანდინავიურ მოდელზე აგებული და მსოფლიოში ერთ-ერთ განვითარებად ეკონომიკებს შორისაა. საწვავის ფასით კი მესამე ადგილზე ნორვეგია, რომელიც ჩრდილოეთ ევროპაში ნავთობისა და გაზის უმსხვილესი მწარმოებელია. ქვეყნის ტერიტორიაზე შეხვდებით მინერალურ მარაგებსაც. რაც შეეხება ეკონომიკურ მაჩვენებლებს, ნორვეგიაში ინფლაცია და უმუშევრობის დონე 3-3%-ია. აქ 1 ლიტრი ბენზინის ფასი ისლანდიის მსგავსად $1 და 72 ცენტია. 2 ცენტით იაფი ღირს 1 ლიტრი საწვავი მონაკოში. მონაკოში მოქმედებს საჰაერო, საავტომობილო, საზღვაო და სარკინიგზო ტრანსპორტი. ავტომაგისტრალების საერთო სიგრძე 50 კილომეტრია, ქვეყანაში 7 საავტობუსო მარშრუტი და 153 ავტობუსის გაჩერება. ხოლო რეიტინგში მე-6 ადგილზე ბარბადოსია, სადაც 1 ლიტრი საწვავის ფასი მონაკოს მსგავსად $1 და 60 ცენტი ღირს. ბარბადოსი გამოირჩევა ცხოვრების მაღალი დონით, ხოლო ეკონომიკა ძირითადად დაფუძნებულია მომსახურების სფეროსა და ტურიზმზე. მომსახურების სფეროსა და ტურიზმთან ერთად კიდევ ერთი გამოიმუშავებს ბარბადოსის მოსახლეობა ფულს. რა არის მათი წყარო და რა არის ის უმთავრესი დარგები, რაც ამ ქვეყანაშია განვითარებული? ანა, ბარბადოსში მცირე რაოდენობით, მაგრამ მაინც მოიპოვება ნავთობი და გაზი. ასევე მოსახლეობა აქტიურად აწარმოებს საპონსა და ავერს. ხუთეულს კი ნიდერლანდები ხსნის, სადაც 1 ლიტრი ბენზინი $1 და 56 ცენტი ღირს. ქვეყანაში ენერგეტიკა ერთ-ერთი წამყვანი დარგია. საერთო რეიტინგში კი ბოლო ადგილებს ინაწილებენ ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკა, სადაც 1 ლიტრი საწვავის შეძენას $1 და 55 ცენტად შეძლებთ. შემდეგი არის ისრაელი, აქ 1 ლიტრი ბენზინის ფასი $1 და 52 ცენტია. ხოლო რაც შეეხება საბერძნეთსა და იტალიას, საბერძნეთში 1 ლიტრის საწვავის ფასი $1 და 52 ცენტია, ხოლო ეს ფასი იტალიის შემთხვევაში $1 და 58 ცენტია. მადლობა ანუკას ჩართვისთვის და ამ მიმოხილვისათვის. ჩვენ კი კიდევ ერთი თემა გვაქვს ჩვენი საქმიანი მაყურებელისთვის. მადლობა ანუკას. Vamos Green Spectors. აი სწორედ ასე ქვია Greenways ახალ პროექტს, რომლის ფარგლებშიც კომპანია თანამშრომლების კვალიფიკაციის ამაღლების მიზნით Greenways 10 საუკეთესო Green Spectors ბარსელონაში გაუშვებს. თანამშრომლების შეირჩევა 31 დეკემბრამდე მოხდება და სადგაიულიან გადამზადებას Greenways საუკეთესო თანამშრომლები. ამის შესახებ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტიდან შევიტყობთ.
შექმნას უკეთესი გარემო და მისცეს თანაბარი შესაძლებლობები ყველას. სწორედ ეს იყო კომპანია Greenway-ის შექმნის მთავარი იდეა. Greenway-ის მენეჯმენტის განმარტებით სწორედ მათი თანამშრომლები განაპირობებენ კომპანიის წარმატებას. ამ იდეის გარშემო Greenway ახალ პროექტს, ვამოს გრინსპექტორს იწყებს. Greenway საქართველოს სუპერ გრინსპექტორები, ყველაზე მაგარი თანამშრომლები, გაივლიან სტაჟირებას ბარსელონაში. Გრინსპექტორები ტრენინგებს სოფლიო ბრენდ აპ+ში გაევლიან, რომელიც ტექნიკურ მომსახურებას მსოფლიოს 70 ქვეყანაში ახორციელებს. ბარსელონაში გამგზავრების შესაძლებლობა კი Greenway-ის ნებისმიერ ინსპექტორს აქვს. 2019 წლის ბოლოს მონაცემებით კომპანიის საუკეთესო 10 თანამშრომელი გაემგზავრება სტაჟირების მიღების მიზნით ესპანეთში, ქალაქ ბარსელონაში, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორ A+-ის სათაო ოფისში სტაჟირების გასავლელად. სტაჟირება მოიცავს როგორც თეორიულ კურსს, აგრეთვე პრაქტიკულ კურსს. ეს პროგრამა განგრძობადი არის და ბუნებრივია მომავალ წელსაც გაგრძელდება და ჩვენ ყოველთვის როგორც პასუხისმგებლიანი დამსაქმებელი ვზრუნავთ ჩვენი თანამშრომლების мотиваციასა და მათი კვალიფიკაციის ამაღლებას. საუკეთესო თანამშრომლების შერჩევა უკვე დაიწყო. როგორც Greenway-ში ამბობენ, ბარსელონაში გასამგზავრებლად შეირჩევა თბილისის საუკეთესო სერვის ცენტრის 7 თანამშრომელი, აღმოსავლეთ საქართველოს საუკეთესო სერვის ცენტრის მენეჯერი, დასავლეთ საქართველოს სერვის ცენტრის საუკეთესო მენეჯერი და დასავლეთ ან აღმოსავლეთ საქართველოს რეგიონული მენეჯერი. ყველა თანამშრომელს აქვს შანსი, რომ გაემგზავროს 10 დღიან სტაჟირებაზე ესპანეთში. ეს იქნება ყველა თანამშრომლისთვის ძალიან დიდი мотиваცია, მათ შორის ჩემთვის, როგორც მონაწილესთვის. და უსურვებ ყველა მონაწილეს წარმატებას, რადგან ეს არის კომპანია A+, რომელიც არის ყველაზე ძლიერი მოთამაშე, შეიძლება ითქვას ამ სფეროში. სავალდებულო ტექნიკური ინსპექტირება გატარებული ავტომობილების რაოდენობა და მომსახურების მაღალი ხარისხი. ეს ის უმთავრესი კრიტერიუმებია, რომლითაც 2019 წლის 1 აგვისტოდან 31 დეკემბრის ჩათვლით საუკეთესო თანამშრომლები შეირჩევიან. გრინსპექტორები კი ბარსელონაში 2020 წლის მარტში გაემგზავრებიან. ვარმა გასული კვირების მანძილზე რეკორდი რამდენჯერმე მოხსნა. მეტიც იყო შემთხვევები, როცა მთელი კვირის განმავლობაში ეროვნულ ვალუტას დღეც კი არ ჩაუგდია რეკორდი რომ არ შემოეთავაზებინა. 263-ზე დაგეგმილი ბიუჯეტის ქვეყანაში ბიზნესებმა როგორც თავად ამბობენ, საკუთარი გრძელვადიანი გეგმა რამდენჯერმე გადაწერეს. ჯერ 270-ზე, შემდეგ 280-ზე, მალე 285-ზე და 295-ზე აწდენილი კურსის ფონზე ბოლოს ისიც თქვეს, რომ პროდუქცია თუ სხვა სახის საქონელზე ფასები გაიზრდებოდა. ვიღაც იტყვის ფასების გაზრდა რა საჭირო, როცა ეროვნული ბანკის მხრიდან განხორციელებული ინტერვენციის შედეგად დოლარის ფასმა შედარებით იკლო და აქ თავარი სწორედ ეს სიტყვა შედარებით არის, თანაც არ ვიცით რამდენი ხნით. მოკლედ ამაზე მსჯელობა ბევრი შეიძლება, ბიზნეს კი თავისი გათვლები აქვს, წაგებაზე მომუშავე ბიზნესი თუ გინახავთ სადმე არ ვიცი, მაგრამ როგორც ჩანს, რიგ შემთხვევებში წაგება მოგების თუ ფას წარმოქმნის თავისებური აღქმა არსებობს. კონკურენციის სააგენტოს განცხადებით, უწყებაში მედიაში სადისტრიბუციო მწარმოებელი კომპანიების ასოციაციების წარმომადგენელთა მხრიდან საინფორმაციო საშუალებებში ფასების შესაძლო მატებასთან დაკავშირებით გავრცელებული განცხადებები ინტერესდება კონკურენციის სააგენტო და ამ თემაზე შესწავლასაც იწყებს. ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენს დღევანდელ საქმიანი დილის ეთერში. ვაჭყონია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე შემოგვიერთდა სტუდიაში. ჩვენთან ერთად არის ლევან სულაგავაც, ხორბლისა და ფქვილის წარმოებათა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და ზურაბ ბუჩუმპეგაშვილი, საქართველოს მეფრინველების ასოციაციის ხელმძღვანელი. ამ ეთერში უნდა ყოფილიყო კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელიც ნოდარ ხადური სტუდიაში არ მოსულა, თუმცა შეგვიძლია შემოგთავაზოთ მოკლე კომენტარი, რომელიც თავად უწყობამ გამოგვიგზავნა და მოით მოусმინოთ ნოდარ ხადურს, როგორ ხსნის იმ განცხადებას ის, რომელიც გასული კვირის მიწურულს აკეთდა. უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ სადისტრიბუციო კომპანიებს, ასოციაციებს და ზოგიერთ ბიზნეს სუბიექტს მოვთხოვეთ ინფორმაცია არა მათი შესაძლო კომერციული საქმიანობის შესახებ ან მათი საფასო სტრატეგიის შესახებ, არამედ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ადგილი ხომ არ აქვს შეთანხმებულ ქმედებას ბაზარზე, ვინაიდან გასულ კვირაში გავრცელდა რამდენიმე ინფორმაცია, როდესაც ბიზნეს სუბიექტები, ასოციაციები აკეთებდნენ განცხადებას არა მხოლოდ საკუთარი სახელით, არამედ ზოგადად დარგის სახელით. რაშიც საქართველოს კონკურენციის სააგენტოს გაუჩნდა ეჭვი, რომ ხომ არ აქვს ადგილი შეთანხმებულ ქმედებას, რაც პირდაპირ არის აკრძალული საქართველოს კონკურენციის შესახებ კანონით. ჩვენ მხოლოდ ამ თემას შევისწავლით და შესაბამის ინფორმაციას მივაწვდით საზოგადოებას.
ეს ნებართვადური იყო კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი და კითხვის ადრესატები არიან საქმიანი დილის ეთერში როგორც გითხარით მოგესალმებით მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და მოდი დავიწყოთ და დავემეორებ კითხვას ასოციაციის სახელით ის განცხადებები რაც შორის BMG-ს მკითხველებმა ჩვენი სატელევიზიო გადაცემების მაყურებლებმა მოისმინეს ხომ არ არის წინასწარ შეთანხმებული და რა იწვევს ფასების მატებას არ ვიცი. ის დავიყოლე ცოტა ფასები აგეცია. ცოტა შოკი არის. შოკია ცოტა რა ისე ვარ ახლა. ხო, ესე იგი ასოციაციები საუბრობენ ანუ დარგი სახელით, აბა ვის სახელით უნდა ვისაუბრო. თავრობის სახელით ვისაუბრო, მედიცინის ჟურნალისტების სახელით უნდა ვისაუბრო. დარგში რა პრობლემაც არის, საუბრობ. აი ეს არის ზუსტად ჩვენი ქვეყნის სერიოზული პრობლემა, რომ ჩვენ აგვიქვავენ რაღაც კონკურენტებად თუ არ ვიცი რა დავარქვა მოწინააღმდეგეებად. ეს არ არის ჩემო კარგად მომისმინეთ რა. რასაც ვლაპარაკობთ ჩვენ, განსაკუთრებით დარგობრივი ასოციაციები, არის სერიოზული პრობლემა, რომელიც ქვეყანას თავს დაატყდება. და გახსოვდეთ, ჩვენ მიერ გადახდილი გადასახადებით თითოეული ჩინოვნიკი და სახელმწიფო მოხელე იღებთ ხელფას. ხვალდაზე ბიუჯეტს რომ რამე არ დააკლდეს, პრობლემა რო არ იყოს და ზოგადად ქვეყანაში პრობლემა არ შეიქმნას, ამიტომ არის რომ ჩვენ შევქმნით ასოციაციები და ჩვენი დარგის სახელით ვლაპარაკობთ. კეთილი ინებეთ მობძანდით და ჩვენთან ერთად იზრუნეთ იმაზე, როგორ გადავწყვიტოთ ერთობლივად პრობლემები ქვეყანაში, რომ მეტი პრობლემა არ კონდეს ისედაც გაღარიბებულ მოსახლეობას და რა მდგომარეობაშიც ვართ ხედავთ. ეხლა ეს განცხადება თუ არა რაღაცა პოლიტიკური კონტექსტი მე ესე ვიტყვი, სხვა არაფერს არ ემსახურება, იმიტომ საერთოდ რა საჭირო იყო ამ განცხადების გაკეთება, ამასაც ვერ ვიგებ. რა კონკურენციასთან საკმაოდ კარგი ურთიერთობა მაქვს ყველა თითოეულ თანამშრომელთანაც და თანამშრომლთ უკვე რამდენი ხანია მით უმეტეს ბაზარზე არსებულ სერიოზულ პრობლემებზე არაერთხელ თქვენი ეთერით დამეანონსებია და მითქვია რომ კონკურენციის სააგენტოს მიმართეთ წერილობით რათა ბაზრის კვლევა დაიწყოს, რომ კაბალურ პირობებში გვიწევს როგორც სადისტრიბუციო კომპანიებს, აგრეთვე მწარმოებელ კომპანიებს და მცირე და საშუალო კომპანიებს საერთოდ საუბარი წარმოგდგა დახლებზე ვერც ათავსებენ პროდუქციას, განსაკუთრებით აწარმოებს საქართველოს მე დაფინანსებული მოიკითხეთ რამდენი კომპანია საერთოდ არც მიასწონინებენ ასე ჟარგონულად რო თქვა მაღაზიამდე. არის რიგი პრობლემები, რომელიც გააძვირებს პროდუქციას პირდაპირ. აი ეს პრობლემები მე რითიც მივმართე. კიდევ უფრო გააძვირებს, მოდი ვარის კურსი რო გადავწიოთ, საწვავის ფასები, ანუ მაინც რო იცოდეთ, საწვავზე კატასტროფულად რო იზრდება ფასები, ზურგით არ დაგვაქვს პროდუქცია და დადის მანქანებით. ასე რომ საწვავი ჭირდება, საფუხი მასალები ჭირდება, რომელიც არ არის ქართული, რომელიც შემოდის და პირდაპირ ისიც დამოკიდებულია უცხოურ ვალუტაზე. აღარ ვსაუბრობ იმაზე, კაი, იმპორტიორები გასაგებია. მოდით რომ წარმოებლებთან მიდით და ისაუბრეთ. არაერთმა წარმოებელმა გააკეთა მათ შორის და საკმაოდ ცხრილმა წარმოებელმა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს კურსი არის ძალიან მძიმე და მძიმე დაწვევად მათ ბეჭებს. ეხლა კიდევ ერთი საკითხი. როგორ ფიქრობთ, ეხლა ფასების გაძვირება გვიხარია? ხო, ყველანაირ ლოგიკას არის მოკლებული არა? ფასის გაძვირება რამდენჯერაც ბოლო წლების განმავლობაში კომპანიებმა ფასები გააძვირეს ნეგატიურად აისახა. მყიდველობით უნარიანობა დავარგნილე მოსახლეობას არა აქვს იმის საშუალება, რომ შეიძინოს თქვა ისეთი ფუფუნების საგნების დავარქვენ, მოდით ანუ საკვებზე მაქვს საუბარი თქვა, როგორიც არის რაღაც შოკოლადი, კარამელი ორცხობი, ანუ მეორად მოხმარება, ხა პირველადზე იძულებული არიან რომ შეიძინონ, ხო თქვა ზეთი, შაქარი, ბურღულეული, თქვა ასე შემდეგ. პროდუქციაც ფასის გაზრდა ყველაფერზე გაძვირდება ფასი, ლოგიკური არის. მომისმინეთ ახსნათ 2.63-ზე დათვლილი ბიუჯეტი რამდენჯერ უნდა ვილაპარაკო ხა უკვე საზე პიროსავით მაგ 2.65-ზე ზევით თქვა, აი შაქრის იმპორტიორი იქნება, ხორბლის იმპორტიორი რაც შემდეგ. ვერ დაადებს დიდია კონკურენცია, არ არსებული რა გარიგებაზე ვლაპარაკობთ ვაფშე. 2.70 მაქსიმალური ზღვარი ეჭირათ იმ კომპანიებს, რომლებიც ანუ ცოტა უფრო გრძელვადაში იყიდება მათი პროდუქცია, რაღაცა დაებალანსებინათ, ზღვარი დაეჭირათ. როგორ ფიქრობთ, ხა 3-ზე რო ადის კურსი? რო იძახიან რომ აი ხა გამოტანთ, გააკეთა თურმე გამოიტანა 40 მილიონი გასაკეთდა 32 მილიონი გაიყიდა დღეს რა კურსი გვაქვს 2.91 ხო ჩამოვიდა 2.88-ზე შაბათ-კვირას ისე ვაიწე 2.91 მომისმინეთ რა ხა როცა გინდათ რომ მესმის ანუ თქვენი ამ განცხადებით გინდათ რომ მოსახლეობას გააგებინოთ რომ ხართ კარგები თითქოს ჩვენ მოწყვეტილები ვართ ეს ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები ჩვენ ვართ ძალიან ცუდები ჩვენ გვინდა რომ მოსახლეობას რაცა ფუშინგი გაუკეთოთ ისედაც გაღარიბებულს ფასები გავზარდოთ რომ ვერ ყიდოთ ეს ესე არ არის
აი ეს არის ზუსტად მცდარი აზრი, თქვენ რაში შეგყავთ მოსახლეობა და აი ეს არის უბედურება. ეს განცხადება საერთოდ რო არ გაგეკეთებინათ, რო ვერ გავიქეთ ჩემთან გიჭირთ ბატონ ზურაბთან, ლევან სილაგავასთან, რომელიმე ასოციაციასთან გიჭირთ ურთიერთობა. შევხვდეთ, მოდი და ისე ვისაუბროთ, რომ ამხელა აჟიოტაჟი ამას არ მოყოს, უბრალოდ მართლა სამართლიანი არის. ეს ქვეყანა ჩვენი ასაშენებელი არის ერთად და ვაი იმას, ვინც ამ კურსს გადაუხვევს რა. ვაი იმას. მოდით ზუსტად იმ სალაპარაკო თემაზე ამ სტუდიაში დავიწყოთ ლაპარაკი, რომელიც თქვენ ახლა ახსენეთ. ბატონ ზურაბ, თქვენც ამბობთ, რომ ფასები გაიზრდება კვერცხზე ქათამზე და ამაზე იმოქმედა კურსმა. რა ნაწილში მოქმედებს, სად არის ზედაზღვარი, რამდენად შეიძლება იყოს შეღავათი თუნდაც 2 და 90 კურსის მდგომარეობა, ანუ სადამდე შეიძლება რომ ფასებზე არ იმოქმედოს კურსის ცვლილება? ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ზედაზღვარს ვერ მოგახსენებთ და საერთოდ ევას დავეთანხმები კი არა ვიცი ჭკუაზე დღეს მოვედი ძვლის როგორ შეიძლება საღათ მოაზროვნე ადამიანმა ჩათვალოს ქვეყანაში სადაც 80% იმპორტია ანუ ჩემი პროდუქციის თვითღირებულებაში 80% დევს იმპორტირებული ხა არ ჩამოვთვლი რომელი და რა თუ გინდა ჩამოვთვლი და ლარის კურსის ცვალებადობა არ იმოქმედოს იმაზე ნუ ჭკუად ყოფილი ადამიანი ხო უნდა იყო ელემენტარული არითმეტიკა ხო არის 100 ლარი შაშან 2.53-ზე იყოფოდა და გამოდიოდა რაღაც დოლარი ხო სადღაც მიახლოებით 240 დოლარი ხო დღეს უნდა გავყოთ რაზე 2.91-ზე 2.92-ზე როგორ შეიძლება ეს იმპორტირებული საქონელი პრემიქსები ვაქცინები სანაშენეფრინველი თუ დანადგარი და ხო აი ზუსტად ესე იგი არ ვიცი რა ესე იგი და ყველა სასაცილო რა არის იცი აი როგორ შეიძლება ვიღაცა მომიხსნას ეს განცხადებები ხო გაკეთდა ეს არის დანაშაული ქვეყნის წინაშე ეს განცხადება რაც გაკეთდა და იმის მაგალითად რომ ივამ ხა თავის საქმეს მიხედოს მე ჩემი ტექნოლოგიები დავხვეწო და ჩემს საქმეს მიხედო უნდა დავდგე და თავის გამართლების რეჟიმში ვიღაცასთან ვიმართლო თავი და უფრო კურიოზულ და ანეკდოტურს გეტყვით რა ის ასოციაცია რომელსაც კონკურენციის სააგენტო ადანაშაულებს აღარ არსებობს 2 წელიწადზე მეტია მეფრინველების განვითარების ასოციაცია არ არსებობს უბრალოდ ჟურნალისტების დარეკვილზე ძალიან დიდ პატივს გცემთ ყველა ჟურნალისტს იცით ქონია ერთმანეთთან კომუნიკაცია ვპასუხობ რომელი ჩემი განცხადების საფუძველზე დაიწყო მოკვლევა იქნება მითხრან იქნება დამისახელო რა ვთქვი არ ვთქვი წელიწადზე მეტია პირდაპირ ეთერში არ ყოფილვარ არ ვიცი ალბათ რაღაც სასიყვარულო გზნობები ჩამოგეყალებდა მე და სააგენტოს ხელმძღვანელს როცა ფინანსთა მინისტრი იყო დეგეგეზე ვჩხუბობდი ძალიან ხშირად და ვერ მივიწყებს თორე საიდან რომელ ჩემ განცხადებაზე გაკეთდა ესეთი რომ წავე რეაგირება რა ძალიან მაინტერესებს ახლა რაც შეეხება თქვენ შეკითხვას მეორე ნაწილს რა რამდენჯერ ამ სტუდიიდანაც მაქვს სასაუბრო ეს რო არ მოხდეს ქვეყანამ უნდა ეკონომიკური პოლიტიკა და სტრატეგია შეიმუშაოს ისე რომ არ იყოს იმპორტზე ჩამოკიდებული მე არ უნდა ვყიდულობდე იმპორტირებულ სიმინდს არ უნდა ვყიდულობდე იმპორტირებულ ხორცს არ უნდა გავრბოდები არ უნდა ვეძებდე ზეთს და მსგავს პროდუქციას უცხოეთში ეს აქ უნდა იწარმოებოდეს ქვეყანაზე გული უნდა შეტკიოდეს რა იმ ჩინოვნიკს რომელსაც ეს ეხება და ერთ სიტყვი კიდე შეიძლება ძალიან ცუდად გამომივიდეს არ ვიცი მაგრამ დღეს ბიზნესმა გაასწრო ჩინოვნიკებს რა ბიზნესი გაცილებით უკეთესად ობიექტურად აზროვნებს ვიდრე ჩინოვნიკები მუდმივ გამართლების თავის გამართლების რეჟიმში ვართ ბოლო წლებში მუდმივ გამართლების მუდმივად სასამართლოები გვაქვს მუდმივად დავები გვაქვს ივა იტყვის ალბათ ივდო ჩემზე მწვავად ამათთან არის ეს პრობლემა რიტეილი სავაჭრო ქსელი გახდა საერთოდ აუღებელი ციხესიმაგრე შესვლა პრობლემაა თანხის გამოტანა პრობლემაა გამოგაგდა გაუფასებებული განახევრებული გამოგაქ იმ თანხისა ფაქტიურად აღარ გინდება ბიზნესის კეთება რა უყო იმ 200-ზე მეტ ადამიანს რომელიც დასაქმებული ყავს საწარმოებში თორე აი აღარ ბოლოს თვლი და არაფერი არ რჩება რა როგორია რომ ბენდიერი ხარ და ბევრი გაყიდე იმ ბევრი გაყიდას მე ბევრი გაუფასებებული ლარი მოყვება ბევრი გაქცეული ობიექტები მოყვება ბევრი აუღებელი ფული მოყვება და თავთან უგასწორდა უკვე ბედნიერი ხარ და აი რა იყო ახლა დღეს აქ არ მოსვლა ფაქტურად ისეთ რაღაცებში დაგვადანაშაულოს ნორმალურ ქვეყანაში ამაზეც იხილება და ამაზე ეჭარდა ელემენტარულად თვითონ თუ ვერ მოახერხებდა რომელიმე ხელმძღვანელი გამოსვლას ელემენტარული დეპარტამენტი კი იქნება იქ 1-9 და რომელიმე ხელმძღვანელი გამოიშვათ რომ ჩვენთვის კონკრეტულად პასუხი ამ ნაწილზეც გვექნება ნოდა ხადურის ზურაბ ძალიან მარტივ ენაზე მინდა მოსახლეობას ან ისთვისაც იყო მიზანმიმართულად გაკეთებული ეს განცხადება ანუ გარიგება რას ნიშნავს აი ხა რომ სწორად გაიგოთ შემოკარგებოდა რომ არაფერ შუაში არ არის ასოციაციების საერთოდ რამოდენიმე კომპანია თქვა ავიღოთ რძის წარმოებელი ან კვერცხის შემონტანი ან შაქრის შემონტანი არის ან ვინც ლუდს აწარმოებს რომ ადგნენ მაგარ ქვეყანაში ცხოვრობდეთ აი ზეღარ ვაჭო მონაკო და ასე შემდეგ აი მაგარ ქვეყანაში და სადაც შეგიძლია რომ ფასი თქვა რომ მოდი დავადგინოთ მოვიგოთ ამაში დიდი ფული დავადოთ 100% გავრიგდეთ და აწიოთ ეხლა სად ვართ აცდენილი ხდებით ეხლა საქართველოში გვაქვს იმის ფუფუნება და ხალხს იმის საშუალება აქვს რომ აქ
ბიზნესები გარიგდნენ ფასი როგორ აწევენ. ბიზნესები იმაზე ფიქრობენ, კომპანიები სწორად აღნიშნა ბატონმა ზურაბმა, რომ შეინარჩუნონ, შენარჩუნებაზე არის. წლის ბოლოს როგორც კი კურს შეუცვლია და გადაფასებას აკეთებენ, ფაქტურად ყველაზე იდეალურ შემთხვევაში შეიძლება გავიდნენ სთეიზე, თორე არის შემთხვევები, როდესაც საერთოდ ზარალზეც გადიან. კურსის გამო, კურსზე არის ლაპარაკი. ხა იმას არ ვიტყვი, რომ მომგებიანი კომპანიები არ არიან, მაგრამ კურსის გამო მეორე ყველაზე მთავარი და ჩვენს პრობლემატური საკითხი ისევ რაც დავიწყეთ და აგერ ზურამას ახსენა, რომ რიტეილთან ურთიერთობა, ანუ რა განცხადებითაც მივმართეთ. მანდაც ეხლა მარტივ მაგალითს მოვიყვან, ისევ რა პრობლემას წინაშე სადისტრიბუციო კომპანიები. ბანკში რომ მიხვიდე, დაგიმტკიცა პირობითად იპოთეკური სესხი 5 წლით 7%-ში და გამოიტანა. ხო? ნუ რაღაცა სახლი გაქვს ჩადებული. მეორე წელს რომ მიხვიდე, ბანკმა დაგიბაროს, მოდი და ეხლა მინდა 20% გადამიხადო თუ არა სახლს წაგართმა. აი მარტივად რო აქვს. პირობების შეთანხმების ხო, ანუ რაღაც არის, როდესაც რიტეილთან ურთიერთობას იწყებს და არ არის პრობლემა, მე ის შესწავლა ეს ამიტომ გვიწევს კიდე, გარდა იმისა, კურს კიდე თავი რო დავანებოთ და საერთაშორისო ბაზარზე ფასის ცვლილებას, ამიტომ არის რომ შეიძლება პროდუქციის გაძვირება მოგვიწევს, იმიტომ რომ არის ჰიპოთეტური სქემა ბანკებში. ლევან სილაგავა ჩვენთან ერთად არც ხორბალია ამ შემთხვევაში გამონაკლისი თუ იმპორტირებულ პროდუქტებს საუბრობს. ახსენეთ რომ ის აუცილებლად მოსახმარ პროდუქტებში არის და კურის ფასზე ყველაზე მეტად რეაგირებს მოსახლეობა. ბატონ ლევან, თუ გესმით ჩვენი ხმა, მოგესალმებით, მადლობა ხარ ჩვენთან ერთად. თქვენ შემთხვევაში როგორ იყო აღქმული კონკურენციის სააგენტოს განცხადება და რამდენად შეგიძლიათ ისაუბროთ დარგის სახელით ამ გაძვირებაზე და თქვენი კომენტარებიც ნახე მედიაში. კი ბატონო, მოგესალმებით, ბიზნესამბების სტუდიის სტუმრებს. მე ვიტყოდი რომ ჩვენ უკვე მონიტორინგის ქვეშ ვართ უკვე დაახლოებით 8 თვე. ანუ ვიცით 2019 დეკემბრის შემდეგ, როდესაც მაშინ დაწყდა ხორბალი, თუ შემდეგ ტური, კონკურენციის სააგენტოსთან მონიტორინგი გავყარებული ჩვენს და შესაბამისად მათ სრულად იციან ყოველი დღე, ყოველი ვთქვათ შეიძლება საათიც თუ როგორ ვითარდება ამ ბაზარზე ურთიერთობები და ფასის დინამიკა. შესაბამისად ჩვენ თვითონ ვიქნოთ უკვე დიდი ხანია და არაერთხელ გამოვხდით ეს აზრი, რომ იქნებ დაიდოს შუალედური დასკვნა მაინც ამ მიმართებაში. ჩვენ ეს განცხადებები, რომლებიც გავაკეთეთ ახლა, ხო, უბრალოდ გავიწევთ, მოკლე სავარჯიშოდ შეიძლება გავაკეთოთ, აი ბაღების ზურაბის და აქ არის საფურაჟი ფორმის თემას და ისეთი თემას შეიძლება $200 რო ავიღოთ საშუალოდ, თუმცა მეტია ეს ფასი, ხო, იმპორტირებულის. იმ კურზე, რომელიც იყო 275, $200 ეს არის 550 ლარი. იმ კურზე, რომელიც დღეს არის, ხო, 2.50 შეიძლება 3 უერთდება, ეს არის უკვე 50 ლარიანი სხვაობა. ნუ ეს ზედაპირზე დებს უკვე ყველაფერი, რომ ამ შემთხვევაში არის პირდაპირ მიმართულება იმისა, რომ ხორბალი გაძვირებულია იმპორტირებული. შესაბამისად ის ჩვენი ანალიზი, რომელიც გაკეთებული იყო და დაახლოებით 1-2 ბარი შეიძლება გაძვირდეს, შესაბამისად იმიტომ რომ კურსი იყო 2.75-ზე, შემდეგ გავიდა 3-ზე, დღეს კიდევ დაკურებდა 2.92-ზე, ნუ არის ის, რაც არ ჭირდება ამას უმაღლესი მათემატიკა. ამ ლოგიკით, რომელიც კონკურენციის სააგენტო ლაპარაკობს დღეს, ჩვენთან უბრალოდ იყო ეხა ბეკა გონაშვილი, მართლა რომ ყველი სავარაუდოდ ალბათ გაძვირდება, ხო, იმიტომ რომ დაასახელა თავის პროდუქციები, რომ და შესაბამისად მასაც ალბათ უნდა კონდეს ხვალმელოდინი იმისი, რომ კონკურენციის სააგენტო მასთან ეკნება კითხვები ამ მიმართულებით. აქ თემა არ არის ის, რომ კონკურენციის სააგენტო შეეკითხებს დასვამს თუ არ დასვამს. აქ თემა არის ის, რომ სწორად იყოს ეკონომიკური განვითარება ქვეყანაში. ჩვენ დიდი ხანია ზოგადად ვიყავ, არა მარტო მე, ჩემი ასოციაცია, ბატონი ილა, ზურა ჩუმბეგაშვილი, მენაყოფეები იყვნენ თქვენთან ესა სტუდიაში, ვიცით რომ ფასები გაიზარდა და შესაბამისად აქ საჭიროა კონსოლიდირებულად იგივე რა ვიცი დიდი შეხვედრების მოწყობა ეკონომიკის გუნდთან კონკურენციის სააგენტო ციკლში მეტი კომუნიკაცია გჭირდება, იმიტომ რომ განცხადებების დონე ჩვენ ისედაც გვაქვს კომუნიკაცია, უბრალოდ მინდა რომ ეს იყოს კომუნიკაცია არა თითოეულთან ცალ-ცალკე, არამედ მინდა რომ გავიგოთ სტრატეგია ქვეყნის მიმართულების საით მივდივართ. რა ეკონომიკური პოლიტიკა, რა პრიორიტეტებია,
ქვეყანაში და ამ პრიორიტეტებიდან დაკავშირებული რა შეიძლება გაკეთდეს. იმიტომ რომ ეს ქვეყანა მართლაც ჩვენი მოსავლელია ბიზნეს ხელშეწყობა უნდა და არ ჭირდება ბიზნესთან ისეთი რაღაცები რომ ისრების გადატანა რომ ვიღაც დამნაშავეა რაღაც განცხადებების სახით. ასეთი განცხადებები ჩვენ გაკვეთებული ვართ ძალიან ბევრჯერ წლების განმავლობაში. არა მარტო ჩვენ იყო წლები, როდესაც აი ესეთი დოლარის კურსის ცვალებადობა ხდება, ხორცის ფასების მატება ხდება, აკლება ხდება. შესაძლოა ეს განცხადებები ყოველთვის იყო ასე გაკეთებული და ერთდროულად ეს რატომ არის აქტიური ამ მეშვიდე დასწრებასთან დაკავშირებით ჩვენთვის გაუგებარია, თუმცა ჩვენ ვიცით რომ მაღალ კვალიფიკაციური კადრები მუშაობენ კონკურენციის სააგენტოში, გვაქვს რათა კომუნიკაცია, 3 კვლევა იყო გაკეთებული ხორცის ბაზარზე 2012 წლიდან მოყოლებული. ძალიან კარგად იციან ეს ბაზარი და კიდევ ხო გამოვიდები 8 წლია მონიტორინგის ქვეშ ვარ. მიხარია პირიქით ვიდა ჩვენც ველოდებით ბატონო და დიდი სიამოვნებით გავესაუბრებოდით ბატონო დარსაც ამ თემაზე მათ შორის იმ კითხვების გაჩენის მიზეზებზე რაც მან განცხადებები თქვა წერილობით თუ საჯაროდ უკვე კომენტარის ფორმატში გაგვიზიარა შეჯამებისათვის მინდა ბოლო კითხვა დავსვე სულ 2 წუთი გვაქვს კონკრეტ სააგენტო რომ დაიწყოს მოკვლევა, ანუ თქვენი კომენტარებიდან გამომდინარე, ვერც ვერ მოიკვლევს, რაც შეიძლება კანონის დარღვევას ემსახურებდეს. მე რას ემსახურება ეს ყველაფერი და რას უნდა ველოდოთ, თქვენ დაანონსებული ქონდათ აგვისტოს დასაწყისიდან შესაძლო ფასების ცვლილება. იმ რეალობაში, სადაც დღეს ვართ, 91-ზე იქნება, 88-ზე იქნება, უნდა ველოდოთ თუ არა ფასების ცვლილებას. და დავამატებ, ამ შემთხვევაში პრობლემა ორად რო გავყოთ რა, ერთი არის თქო მოკვლევის საკითხი, ახლა 8 თვეა კურსზე მედისთან, ნუ შედეგების არ გვაქვს ვერ მოიკვლიენ და შეიძლება ამანაც არაფერი შედეგი არ დააყენოს, მაგრამ პრობლემა რომელიც უფრო ის რაღაც მოკვლევა რომ უნდა იწყონ თუ აი ბიზნესი აი კარტელულ გარიგება შეიძლება იყოს კონკურენციასების დარღვევა ეს ამ აზრის გავრცელება ეს თქო საზოგადოებაში საუბრობთ რა უნდა მოიკვლიონ კიდე გასაგებად ხვალსენი ანუ რა კარტელზე უნდა იყოს საუბარი ჩემ ლევანს და ზურავში რა კარტელზე ხა კარგით მანდა სასაცილოა უბრალოდ სატირალი რო არ იყო პრობლემა მოკვლევა არ არის არა ერთის მოცხება ერთის მოცხება გუშინაც თქვენ დღის ამბებში გქონდა სატელეფონო ჩართვა არ ვიყავ თბილისში და აქ არის ესე იგი მიზეზი მოსაძებნი რატომ გაძვირდა პროდუქტი გაძვირდა იმიტომ რომ მე ივა ლევანი და მსგავსი ჩვენი ასოციაციები შევიკრიბეთ და მოდი ამ გაჭირებულ ხალხზე გავაკეთოთ ფული და აუწიოთ ფასები მე გუშინაც თქვი და ცოტა უხეშად მომევიდა ბოდიში მოვიხდი მაგრამ უფრო მისაბამი სიტყვას ვიდრე ეს არის სულელური აზრი მე ვერ ვნახულობ აქ იწერება იხატება მტრის ხატი რომლის ერთ-ერთი შტრიხი მე და ივა ვართ და ლევანი და შემდეგი შტრიხები იქნება კიდე ალბათ იმიტომ კიდე გეუბნით ასოციაცია რომელიც ფაქტობრივად არ არსებობს თქვენისაც ბევრჯერ მეთქვია რომ აღარ ფუნქციონირებს დაპაუზებულები ვართ იმიტომ ვერ მივახციეთ ვერაფერს განა იმიტომ რომ მოგბეს და რამე სალაპარაკო არ აქვს ვერ მივახციე შეაყარა კიდეც ეს უკვე ამ ბეგეზე მე მგონი რა ვიცი თუ ყველა თქვენ ჟურნალისტებისა ჩვენ დაგვაბრალეს რომ აი ჩვენ გამოხდება ეს რომ არის ჯამთელად არის სტაბილურია 2.88 არის სტაბილური თუ 2.88 უნდა ყოფილიყო და სტაბილური და კარგია 2.73 რატო ჩაიდო ბიუჯეტში ან შაშანამ დროს 2.93 იყო და წელს 2.91 დღეს დილას უკვე არის მე 80%-იანი იმპორტით როგორ დავაციო როგორ გავათანაბრო საწვავს რა ვუყო სანამ დავასრულებთ აუცილებლად უნდა გავაკეთო კომენტარი კაი თუ დარგობრივ ასოციაციებზე საუბრობთ და ბიზნესი არაფერ შუაში არ არის განცხადებაში დიპლომატ ჰოლდინგი საერთოდ რა შუაში იყო მაშინ ხო ან დიპლომატ კომპანია იყო ნახსენები ახლა რა შუაში იყო და ეხლა ვაშინებ ბიზნეს აქედანვე მოგიწოდებ ნებისმიერ ბიზნეს ოპერატორს რა როგორც კი რაღაც პრობლემა შეგექნება ძათვარ ნებისმიერ თქვენთაგანაც არ აქვს მნიშვნელობა ეს ასოციაციის წევრია თუ არაწევრი კომპანია ამ კუთხით ძათვარ გამოყვეთ რა თქმა უნდა ეს ღია პროცესები იქნება და თქვენთან ერთად ჟურნალისტებთან ერთად დავესწრები და დავასწრებ უბრალოდ რა ხდება და ამ პროცესებში აუცილებლად ჩავთვალოთ ბიზნეს ომბუდსმენს მივმართოთ წერილობით ვთხოვთ რომ უბრალოდ იცოდეს და საქმის კურსში იყოს და ნებისმიერი ესეთი თემა თუ კი რამე იქნება ყველაფერი უნდა იყოს ღია, გამჭვირვალე თქვენთან ერთად თუ რას ემსახურება პროცესები ნახონ, რომ ბიზნესი ნამდვილად რისხათად არ უნდა წარმოაჩინონ, პირიქით ჩვენ ვართ ის ადამიანები, ვინც დოლარს ქმნის ქვეყნისთვის და ბიუჯეტს ავსებს, რომ ხელფასები აიღონ და კეთილი ინებონ და იმაზე იზრუნონ, როგორ გაგვიმარტივონ ცხოვრება იმ კუთხით, რომ უფრო მარტივად ვაკეთოთ ქვეყანაში ბიზნესი და არა რაღაცა წნეხის ქვეშ და შიშის ქვეშ, რომ აი შენ თუ განცხადებას გააკეთებ, მე დავიწყებ ამაზე რაზე რა განცხადებაზე უნდა დაიწყოთ შესწავლა, რომ სირცხვილია, ხალხის სირცხვილია, გაცილებით სერიოზული პრობლემები გვაქვს, დამერწმუნეთ, შემოძვირფასო მთავრობა და ერთად მივხედოთ ამ საქმეს ჯობია, რომ მეტი პრობლემა
პრობლემის წინაშე არ დავდგეთ და ჩიხში არ შევიდეთ. გასაგებია, მადლობა ივა ჭყონია, ლევან სულაგავა და ზურაბ ბუნჩუბეკაშვილი იყვნენ საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მათ სტუმრობისათვის. ჩვენ ვეცდებით რომ რა თქმა უნდა უფრო ცვლად შევძლოთ საუბარი დახადურთან და იმედია რომ ის აქტუალდება ამ დღეებში სტუდიაში სტუმრობაზეც. კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენ სტუმრებს. ახლა წინ სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. ქართული კომპანიები საკუთარ სამუშაო სივრცეებში მოგზაურებს მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან ეპატიჟებენ და სპეციალურ შეთავაზებებს და მომსახურებას თავაზობენ. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინოვაციების და ტექნოლოგიის სააგენტომ Workfromgeorgia-სთან ერთად ახალი კამპანია წამოიწყო ციფრული ნომადების მოზიდვა საქართველოში. რას გულისხმობს ეს ყველაფერი, რა შეთავაზებით გამოდის ჯიტა და ვისთვის არის ეს შეთავაზება? ამას მოგუყვება ჩვენი სტუმარი ანი გუგუშვილი ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს დონორებთან ურთიერთობისა და საერთაშორისო ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსის პირველი კატეგორიის მრჩეველია ჩვენთან ერთად. ანი მოგესალმები და მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ დილიდან. Spend your summer in Georgia-ს ახალი ეტაპი დავარქვა ამას რომ უყურებდი. რა შეთავაზებაზე არის საუბარი? რა ტიპის სპეციალობის თუ პროფესიის წარმომადგენლებისათვის არის ეს შეთავაზება და როგორ ხდება მათთან კომუნიკაცია ამ ნაწილში და რამდენ დამკვიდრებული პრაქტიკაა მსოფლიოში? ანუ თვითონ რამდენ ეძებენ ადამიანები ასეთ შეთავაზებებს? კეთილი, პირველ რიგში მოგესალმები, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. როგორც უკვე აღნიშნეთ, საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო გახლავთ ის უწყება, რომელიც ეკონომიკის მდგრადი განვითარების პროცესში ქმნის და აჯანყებს ინოვაციების ეკოსისტემას ქვეყანაში და ასევე ეხმარება ინოვაციური იდეების მქონე სტარტაპ კომპანიებს განვითარებასა და გლობალურ ბაზარზე გასვლაში. რა თქმა უნდა, ჩვენი ახალი ინიციატივა, რომელიც Workfromgeorgia-სთან ერთად წამოვიწყეთ, ანუ ციფრული ნომადების მოზიდვის კამპანია საქართველოში. ერთგვარად კავშირში არის რა თქმა უნდა სააგენტოს მიზნებთან. ვიდრე გადავიდოდით დეტალურ აღწერაზე თქვა თუ რას მოიცავს ეს პროექტი, მაყურებელს მოვუყვეთ თუ საერთოდ ის არის ნომადები და საიდან გამოიშვა საერთოდ ეს ტერმინი. ჯერ კიდევ 97 წელს ამერიკამ მწერალმა მანერსმა და იაპონელმა ინფორმაციული ტექნოლოგიების ინჟინერმა მაკიმოტომ დაწერეს წიგნი, რომელსაც დაარქვეს ციფრული ნომადები, digital nomads და მათ აღწერეს ის რეალობა, როდესაც ინფორმაციული ტექნოლოგიებისა და კომუნიკაციების სწრაფმა განვითარებამ გამოიწვია ესეთი ადამიანების საერთოდ წარმოქმნა, რომლებიც მათ დისტანციურად სანამ ანა გადავიდოდეთ აი ამ პროექტის დეტალურ აღწერაზე, ზოგადად რამდენად გავრცელებულია, თქვათ, აი რა პრაქტიკა ამ სოფლიოში, ეს არის თუ არა ერთ-ერთი ტურიზმის მიმართულება, რომ იმუშაონ ადამიანები ამ ქვეყანაში, სადაც ჩადიან, რა შეთავაზება? რა საგადასახადო თქვათ ვალდებულებების წინაშე დგებიან ისინი, ან რა ხდება აი ამ ნაწილში, რამე თქვათ სრულება თუ უწევთ თუ არა რეგისტრაციის გავლან, საბანკო ანგარიშებთან მე საქართველოსთან დაკავშირება აი ამ მოგახსენებთ, მინდა და გადავსულიყავი. ეს ნომადები, ესე იგი, რო აღწეროთ ერთი სიტყვით, ვინ არიან ადამიანები, რომლებიც დისტანციურად მუშაობენ სხვადასხვა ქვეყნიდან საკუთარი საქმიანობების შესასრულებლად, ხო? ესენი ძირითადად არიან IT მიმართულებით, ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულებით მომუშავე პირები, თუმცა რა თქმა უნდა შეიძლება იყვნენ მწერლები და სხვა სფეროს წარმომადგენლები, რომელთაც ასევე შეუძლიათ დისტანციურად მუშაობა, მაგრამ ძირითადად არიან IT სფეროში მომუშავე ადამიანები და ჩვენი დიახ, რომლებიც თავისუფლებას აძლევენ, თქვათ, იმოგზაურონ თავიანთი ხარჯების სხვადასხვა ქვეყანაში. და ალბათ რაღაც გარკვეული პროფესიების მქონე ადამიანები, იმიტომ რომ ყველასთვის ეს არ არის, როგორც თქვი, შეზღუდული, თუმცა ძირითადად არიან უფრო IT სფეროში მომუშავე პირები. ჩვენი ინიციატივა ზუსტად ის იყო და იმიტომაც გაგვიჩნდა იდეა ციფრული ნომადების მოზიდვის საქართველოში, რომ რაღაცნაირად ჩვენს ეკოსისტემასთან მოგვერგო. რატომ უნდა არჩენ მათ საქართველოს? აი რა უპირატესობით შეიძლება რომ მათ დავანახოთ საქართველოში მუშაობის შესაძლებლობა? კი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აქტუალური გახდა ეს ნომადების მოზიდვა საქართველოში იმ დღიდან, როდესაც საქართველოს დაუდგა დღე, როდესაც უნდა მოეზიდა და დაფიქრებული იყო თუ როგორ მოეზიდა ერთ დღეში დაკარგული ტურისტების ოდენობის ადამიანები ქვეყანაში, ხო? და აი მეორე დღიდან ჩვენ უკვე განვაახლეთ ამ პროექტზე მუშაობა, ჩვენ ადრეც გქონდა ამაზე ეს იდეა და Workfromgeorgia-ს წარმომადგენლები მოვიდნენ ჩვენთან ტექნოპარკში და ძალიან გაგვიხარდა
გამხარდა, რომ თურმე ერთი და იგივე დროს სახელმწიფო უწყებამ და კერძო სექტორმა დაიწყო იგივე ერთი და იგივე პროექტზე მუშაობა. ეს იყო ძალიან სასიხარულო, რა თქმა უნდა, და ჩავერთეთ მოკლედ ერთიანად. შეიქმნა პორტალი Workfromgeorgia.com. ეს გახლავთ პორტალი, სადაც ქართულ კომპანიებს, ორგანიზაციებს შეუძლიათ დაარეგისტრირონ თავიანთი სამუშაო სივრცეები და უფასოდ, თქვათ, მიუთითონ რამდენი თავისუფალი სამუშაო სივრცე აქვთ თვითონ ოფისში და უფასოდ გადასცენ, ასე ვთქვათ, დაუთმონ ნომადებს, ხო, ციფრულ ნომადებს, რომლებიც ასევე პორტალის საშუალებით დაჯავშნიან ამა თუ ადგილს. ტურისტული მიზანი აქვს, რა თქმა უნდა, ერთი მარკეტინგული ნაწილი არის მთავარი ამაში, ესე იგი ნომადები არ არიან ჩვეულებრივი ტურისტები, რომლებიც ჩამოდიან რაღაცა გარკვეული პერიოდით და მიდიან. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც აქ თან მუშაობენ, თან ათვალიერებენ ქვეყანას და პარალელურად მუშაობენ. ხო, ანუ ქვეყანას ხედავენ როგორც ტურისტული კუთხით, ასევე ბიზნესის განვითარების კუთხითაც აფასებენ და ისინი შემდგომ, თქვა, თავიანთ ქვეყნებში დაბრუნების შემდგომ თუ არსებობს ძალიან ბევრი ნომადების შიდა თუ გარე დახურული თუ ღია ჯგუფები, სადაც ავრცელებენ და უზიარებენ გამოცდილებას და თქვათ ურჩევენ თუ რომელ ქვეყანაში წავიდნენ. არის რეგისტრირებული კომპანიები. კი, აი მივალ მაგამდე იკითხეთ თუ რატომ უნდა დაინტერესდნენ საქართველოში, ხომ? კონკურენცია ძალიან დიდი არის ნომადების მოზიდვის, ასე ვთქვათ, და რა თქმა უნდა ჩვენც რაღაცათ გვინდა რომ პოზიციონირება გავუკეთოთ ჩვენს ქვეყანას, როგორც არა მხოლოდ ღვინის ქვეყანას, არამედ თქვათ ქვეყანას, სადაც უკვე არის ინოვაციების ეკოსისტემა შექმნილი, არიან ისეთი სტარტაპ კომპანიები, რომელთანაც შესაძლებელია ამ ნომადებმა დაამყარონ სამომავლოდ თანამშრომლობა. ასევე ჩვენ ვიმედოვნებთ პროექტის ფარგლებში, რომ ისინი თქვა დაპარტნიორდებიან, მოიძიებენ ადგილობრივ პარტნიორებს, თუნდაც სამომავლოდ დაიქირავებენ ადგილობრივ პროფესიონალებს, რაც რა თქმა უნდა ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში წვლილს შეიტანს. ჩვენი კუთხით საქართველოს მათთვის მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ არის ქვეყანა, სადაც 365 დღის განმავლობაში 94 ქვეყნის მოქალაქეს არ სჭირდება საერთოდ ვიზა და ისე შემოვლენ თავისუფლად. არის ძალიან სასიამოვნო სამუშაო გარემო, ზომიერი კლიმატური გარემო, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, თქვათ, საქმიანობის ეფექტიანობისათვის. ასევე საერთაშორისო რეიტინგებსაც უყურებენ, რა თქმა უნდა, ხო, როგორც სანამ ჩვენაირ პატარა ქვეყნებში წამოვლენ. საერთაშორისო რეიტინგებიც მეტყველებს, რომ თქვათ doing business-ის მიმართულებით ვიცით, რომ საქართველოს ნომერ მესამეა. ასევე უსაფრთხოების ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა არის მსოფლიოში და რა თქმა უნდა ეს ძველი ჩვენი კულტურა, ისტორია და რა თქმა უნდა ჩვენი მასპინძლობის უნარიანი მქონე ხალხის ფონზე მოკლედ არის ძალიან მიმზიდველი, რა თქმა უნდა. გამახმარება იქნება ძალიან აქტიური და ძალიან ბევრს გასუმასწრებელად და იქნება ბევრი შემდგარი პროექტი, რომელიც საქართველოში დაიბადა, იქნება ეს ქართველების შექმნილი თუ სტუმრობის, რომელიც ამ პროექტის ფარგლებში ჩამოვლეთ ეს ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის და საინტერესო ამბებისათვის. ვილდებით პირველ სტუმრებს, რა თქმა უნდა, პირველ შედეგებს ანი გუგუშვილს, ინოვაციების ტექნოლოგიების სააგენტოს დონორებთან ურთიერთობის და საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის უფროსის პირველი კატეგორიის მრჩეველს მივდობთ სტუდიაში. ახლა კი ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასკენ ვინაცვლებთ 2 კვარტალის ანგარიში წარადგინა ადმინისტრაციამ და საზოგადოებაში არსებული მაღალი ინტერესთან გამომდინარე პრეზენტაციის განმავლობაში ივლისისთვის სტატისტიკური მონაცემებია განსაკუთრებით შეშლილი. მარიამ ადამე იყოფება ადგილზე და განახლებულ მონაცემებს სწორედ ის გაგვაცნობს. მარიამ, დილამშვიდობისა. დილამშვიდობის ანა კიდევ ერთხელ საქართველოში მიმდინარე წელს ივნისში 1,99,474 საერთაშორისო ვიზიტი შედგა, ზრდამ წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 5,8% შეადგინა. ყველაზე მეტი ტურისტი შემოვიდა აზერბაიჯანიდან, რუსეთიდან, თურქეთიდან და სომხეთიდან. როგორც ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ამბობს, პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ევროკავშირის ქვეყნებიდან, საიდანაც ყველაზე მეტი ვიზიტი შედგა გერმანიიდან, საფრანგეთიდან, ლიტვა, ლატვია და პოლონეთიდან. რაც შეეხება იანვარ-ივლისის პერიოდს, 4 მილიონზე მეტი საერთაშორისო ვიზიტი დაფიქსირდა და ზრდამ 7,8% შეადგინა. რაც შეეხება უშუალოდ შემოსავლებს, იანვარ-ივლისის პერიოდში საერთაშორისო ვიზიტებიდან ჯამში საქართველოში შემოვიდა 1,5 მილიარდი და წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 95 მილიარდი დოლარით არის გაზრდილი შემოსავლები. როგორც შეეხო რუსული ტურისტული ემბარგო ტურიზმის სექტორს, უშუალოდ კერძო სექტორს და რა ტენდენციები და მაჩვენებლები ფიქსირდება
უშუალოდ კერძო სექტორში. გიორგი დოლიძე, სასტუმრო ვინსორსის ბიზნესის განვითარების ხელმძღვანელი უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობისა, გიორგი, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხარ. როგორი არის ივლისის სტატისტიკა და რამდენად უკავშირებთ ლარის კურსის გაუფართოებას, ტურისტების რაოდენობის შემცირებას იმ დროს, როდესაც როგორც ნახეთ, ივლისის პერიოდში ზრდა გვაქვს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგეხსენებათ, ვინდამ გრანდი არის სულ ახალი გახსნილი სასტუმრო და 160 ნომრით შემოუერთდა ტურისტულ ბაზარს. გავიხსენით 2 მაისიდან და შესაბამისად, აქედან გამომდინარე, ესე თქვათ, ესეთ ღრმა სტატისტიკაზე საუბარი ახლა ცოტა გამიჭირდებოდა უშუალოდ ჩვენი სასტუმროს კუთხით. თუმცა ზოგადად, რა თქმა უნდა, საქართველოს ტურისტულ ბაზარს რუსეთის ემბარგო შეეხოდა ძალიან დიდი ეფექტის მოახდინა, თუმცა ვფიქრობ, ჩემი პირადი მოსაზრება არა ისეთი მაღალი, როგორი პანიკაც იყო ქვეყანაში ზოგადად შექმნილი. რაც შეეხება ლარის კურსს, ვფიქრობ, ლარის კურსი აქამდე შეინარჩუნებდა ზრდის ტენდენციას, თუმცა ამ კონკრეტულმა პროცესებმა ძალიან შეუწყო ხელი და ესე თქვათ, მისცა კიდევ უფრო დიდი ინერცია ზრდის ტენდენციას. გასაგებია, რომ ახალი გახსნილი ხარ, თუმცა რამდენად იყო რუსულ ბაზარზე დამოკიდებული სასტუმრო და ძირითადად რომელი ქვეყნის ტურისტები ჭარბობენ სასტუმროს? გახსნის დღიდანვე მოგეხსენებათ, მაისის დასაწყისიდან მაისის 10 რიცხვამდე არის რუსეთში ესეთი გამოსასვლელი დღეები და პირველი 10 დღე არის საქართველოსთვის რუსეთის ბაზრიდან ყველაზე მოთხოვნადი. ეს პერიოდი ჩვენთან იყო 100% დაბირთულობა, შემდეგ უკვე შემცირდა თავისთავად, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, არა იმ დონეზე, როგორი პანიკაც არის ქვეყანაში შექმნილი. ანუ კონკრეტულად ჩვენი სასტუმროს სტატისტიკას რაც შეეხება, ივლისში ჰქონდა საკმაოდ კარგი დაბირთულობა და თუ შევადარებთ აგვისტოს ივლისისთვის, აგვისტოში არ ველოდით, თბილისისთვის ზოგადად არის აგვისტო საშუალო სეზონი, ივლისი-აგვისტო, თუმცა მაღალი სეზონის დაბირთულობასაც მივაღწიეთ უკვე აგვისტოს პერიოდში. ძალიან დიდი მადლობა, გიორგი დოლიძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მიმდინარე წლის ივლისის პერიოდში საქართველოში მილიონზე მეტი საერთაშორისო ვიზიტორი დაფიქსირდა და ზრდამ 5.8% შეადგინა. მადლობა მარიამს, ეს განახლებული სტატისტიკური მონაცემები არის ტურიზმის სექტორი და რომელსაც საქმის კურსის ეთერში აუცილებლად უფრო ვრცლად გავშთით, ამას ბექაბაციკაძე უზრუნველყოფს დღევანდელ ეთერებში. წინ გელოდებათ საინტერესო გამოშვებები, რა თქმა უნდა, მუდმივად განახლებადი ამბები BM.GZ-ზე. მე ხვალდით შეხვდებით პირველზე დილის 8-მდე გემშვიდობით, ბედნიერ დღეს გისურვებთ.